გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. დილა მშვიდობის ყველას წარმატებულ შემოსავლიან მშვიდობიან დღეებს და კვირაებს გისურვებ. მე მოგესალმებით TV პირველიდან გიორგი საკაძე ვარ, ეს საქმიანი დილა, რომელსაც ბიზნეს მედია ჯორჯია, ანუ BMG წარმოგიდგენთ. ვიწყებთ ჩვენ საქმიან კვირაებს, დარწმუნებული ვარ, საკმაოდ საინტერესო და დატვირთულიც იქნება, ამის ყველანაირი წინაპირობა არსებობს. შაბათ-კვირას ერთი ამბავიც მოხდა IKEA-ს დამფუძნებელი იანვარ კამპრადი 91 წლის ასაკში აღესრულა. ინფორმაციას ავეჯის წარმოებული შვედური კომპანია თავად ავრცელებს, მათი ცნობით იანვარ კამპრადი საკუთარ სახლში სამხრეთ შვედეთში გარდაიცვალა. იანვარი ძალიან მოენატრება და მას მუდმივად სიყვარულით გაიხსენებენ მისი ოჯახის წევრები და IKEA-ს თანამშრომლები მსოფლიოს გარშემო, ნათქვამია ოჯახის და კომპანიის მიერ გავრცელებულ ერთობლივ პრეს-რელიზში. კომპანია კამპარტს მე-20 საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს მეწარმედ მოიხსენიებს და არც თუ საფუძვლოდ. ბავშვობაში კამპარტი დაკავებული იყო სხვადასხვა პროდუქციის გაყიდვით. ვაჭრობის პირველი გამოცდილება მან 5 წლის ასაკში ასანთის გაყიდვით მიიღო. შემდეგ იგი ვაჭრობდა თავისივე დაჭერილი თევზით, საშობაო ბარათებით, საახალწლო აქსესუარებით და ასე შემდეგ. მას არ მიუღია უმაღლესი განათლება, არ უსწავლია ბიზნესი და არ უკითხავს ამ თემაზე წიგნები, მაგრამ ამის მიუხედავად კომპანია IKEA შექმნა იანვარის პირადი გამოცდილების და დაკვირვების საფუძველზე არის სწორედ IKEA შექმნილი 1953 წელს. მთავარი რაც რომელმაც IKEA-მა 1953 წელს დაიწყო იყო ავტოკალმებით ვაჭრობა. ავეჯის ვაჭრობა კომპანიამ მხოლოდ შექმნა 5 წლის შემდეგ დაიწყო. საინტერესოა, რომ IKEA შეიქმნა მხოლოდ იმისთვის, რომ არ გაფუჭებულიყო ურთიერთობა მომწოდებელთან, რომელიც ითხოვდა ოფიციალურობას ბიზნესში, ფინანსების ნაკლებობას და იანვარის პატარა ასაკის გამო კომპანია IKEA მისი მამის სახელზე დარეგისტრირდა თავდაპირველად. სხვათა შორის სახელწოდებაც IKEA-ს პირველი 200 წარმოადგენს იანვარ კამპარდის ინიციალებს, მესამე ბაბუის კომპანიის სახელის პირველ ასოს, ხოლო მეოთხე უახლოესი სოფლის ეკლესიის დასახელების პირველი ასოს და ინიციალია. 2015-ში ბლუმბერგი კამპრადს 41 მილიარდი დოლარის ქონებას უთვლიდა. 2016 წლის თებერვალში Forbes-მა მსოფლიოში აღიარებული ყველაზე უცნაური მილიარდერი რომელიც იდეაში ყველაფერზე ზოგავდა, ყიდულობდა მეორად ტანსაცმელს. თმა საზღვარგარეთ იკრეჭდა მეტწილად განვითარებად ქვეყნებში, სიაფის გამო. ისე გამოელო საქართველოშიც დაუცველს. სიცოცხლის ბოლომდე მე დაუფარავდი სარქოს, რაფოს ან არტურას თანხებს ამასობაში დარწმუნებული ვარ მოვახერხებდით IKEA-ს გახსნაზე საქართველოში მის დათანხმებას. შვედეთიდან კიდევ არის სიახლეები, რაც ამ შემთხვევაში პირდაპირ კავშირშია საქართველოდან. თელიასონერა ჯეოსელის გასვისებასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. კომპანიის განცხადებაში აღნიშნულია, რომ ისინი დაეთანხმნენ მათი და ტურქსელის მფლობელობაში არსებული კომპანიის, ანუ ჯეოსელის 100%-იანი წლის გასვისებას ილქნეთზე. მოხარული ვარ დავაანონსო კიდევ ერთი ახალი ნაბიჯის გადადგმა სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც ეტაპობრივად ევრაზიის დატოვებას და ნორდიკულ და ბალტიის რეგიონებზე ფოკუსირებას გულისხმობს. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჯეოსელის თანამშრომლებს მათი კონტრიბუციისთვის და ვუსურვო საუკეთესო
კომპანიის განვითარებას შემდეგ ფაზაში აღნიშნავს თელესონერას აღმასრულებელი დირექტორი იოჰან დედელინდი. იქვე აღნიშნულია, რომ ხელშეკრულების გაფორმებამდე მთელი ამ კომპანიაში ჩაატარა საკმაოდ შეწყვეტილი საკმაოდ კაცრი შემოწმება და ძალიან კმაყოფილიც არის შედეგებით. ევრაზიის ბაზრის დატოვების გადაწყვეტილება მთელი ამ 2015 წელს მიიღო და გაასაჯაროვა კიდეც ერთ-ერთ მიზეზად რეგიონის ქვეყნებში კორუფციის არსებობა სახელდებოდა. ევრაზიის ბაზარზე კომპანია ოპერირებს ყაზახეთში, აზერბაიჯანში, უზბეკეთში, ტაჯიკეთში, საქართველოში, მოლდოვასა და ნეპალში. ბაზრის დატოვების სირთულეებზე კომპანიამ არაერთხელ ისაუბრა, მანამდე შვედურ მედიაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თელესონერას აქტივებს ყაზახური კომპანიების კონგლომერატი იძენდა, რომელიც მეტწილად ყაზახეთის პრეზიდენტთან და მის ოჯახთან იყო დაკავშირებული. დღეს კომპანია პარტნიორ ბანკთან ერთად გამართავს პრესკონფერენციას და მეტი სწორედ მაგ დროს გვეცოდინება, ანუ დაახლოებით 3 საათისთვის, როცა ბექა ბაციკაძე საქმის ხურში ჩაგვაყენებს მიმდინარე მოვლენებისა. სილქნეტი ჯეოსელს ყიდულობს სილქნეტის გეგმებსა და 153 მილიონი დოლარის ღირებულების გარიგების დეტალებზე ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა მოლოდინები აქვს დარგობრივი სამინისტროს გარეშე დარჩენილ ენერგეტიკის კერძო სექტორს და რა ეტაპზეა მთავრობასა და ინვესტორებს შორის მოლაპარაკებების საინვესტიციო პროექტებზე. რას გულისხმობს სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა, კანონმდებლების და არასამთავრობო სექტორის შეფასებებით ელენე ჩომახიძე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. გარიგება საშუალებას გვაძლევს შევქმნათ ინტეგრირებული სატელეკომუნიკაციო ოპერატორი, რომელიც ფიქსირებულ და მობილურ ქსელებს ფლობს. გაზრდილი მასშტაბის საერთაშორისო ფინანსურ ბაზრებთან კომპანიის უკეთეს წტომას უზრუნველყოფს, რაც დამატებით ინვესტიციებისა და ახალი ტექნოლოგიების მუდმივი განვითარების საშუალებას იძლევა, ამბობს სილქნეთის დამფუძნებელი და ასევე კომპანია Silk Road ჯგუფის სამეთვალყურეო სექტორის თავმჯდომარე გიორგი რამიშვილი. თავის მხრივ ამ უქმეებზე საკითხავ მასალაში მოხდა ჯეოსელის მიერ გავრცელებული განცხადებაც, რომელშიც ირკვევა, როგორც უკვე ვახსენე, 153 მილიონ დოლარიანი გარიგება 2018 წლის მეორე კვარტალში დასრულდება. საბოლოო შეთანხმების ზალაში შესვლის თარიღის გადაწევა კი დამოკიდებულია მარეგულირებელზე, რომელიც გადაწყვეტილებას სავარაუდოდ ამ წლის მეორე კვარტალში მიიღებს. აქვე მინდა გითხრათ, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია, რომელმაც დაადასტურა, რომ ფორმალური წერილი, ანუ განაცხადი სილქნეთის მიერ ჯეოსელის შესყიდვაზე არ შესულა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია არ იქნება ერთადერთი მარეგულირებელი, რომელსაც მოუწევს ამ ნასყიდობაზე წინასწარი კონსულტაციების დაგეგმვა. ეროვნულ ბანკსაც სერიოზული გარჯა მოუწევს, რომ ამ ნასყიდობის შედეგად, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესია დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ლარის კურსის სტაბილურობას, ანუ უბრალოდ წონასწორობას არ დაემუქროს საფრთხეები, როგორც ეს მაგალითად ბანკი რესპუბლიკას ნასყიდობის შემთხვევაში მოხდა. განსხვავებით იმ ნასყიდობისგან, რომელიც ბაზარზე კონკურენციას გაზრდის და არა შეამცირებს, ეს კონკურენციას გაზრდის და ამაზე სკეპტიკოსები და კომუნიკაციის ბაზრის ნიუანსებში ჩაუხედავები ამბობენ, რომ იმ პირობებში, მაგალითად, როცა მაგთიმ გასულ წელს კავკაზუსში შეიძინა და მინიმუმ +1 პროდუქტში აღმოჩნდა კონკურენტებთან შედარებით, სხვათა შორის საკმაოდ ხარისხიანი ინტერნეტით, რომელმაც შემდგომ, როგორც ყველაფერმა ახალმა ქართულმა ჩაილურის ყალიდალია და მაგთის მიმართ მომხმარებელთა პრეტენზიებიც გაიზარდა. დღეს მაგთი ბაზრის ლიდერია უდაოდ, მაგრამ საკმაოდ საინტერესო მარულა გველის მათ და სილქნეტს შორის ჯეოსელის მიერთების შემდეგ. ზოგადად კონკურენციის გაღრმავებას ხელს რეალურად 3 და მეტი მოთამაშე უწყობს ხელს, თორე ოლიგოპოლიური შეთანხმებები 2-ს კი არა 8 მოთამაშეებშიც გვინახავს სხვადასხვა სექტორში. არც თუ ისე დიდი ხნის წინ. მესამე მოთამაშეს გაჩენის შანსი იყო ბანკი რესპუბლიკას ჩინელების მიერ შეძენის და ბაზის ბანკთან შერწყმის შემთხვევაში, თუმცა ეს შანსი ჩვენმა ქვეყანამ ხელიდან გაუშვა და ამის მიზეზი ბევრია, რომელსაც აუცილებლად დაუბრუნდებით მომავალში. ეხლა კი მოდი კიდევ ერთ მეგაპროექტს მივაქციოთ ყურადღება, სადაც მილიარდი
დოლარის ინვესტირება უნდა მოხდეს. ყოველ შემთხვევაში ამ ფონდმა ეს თემა აუცილებლად უნდა აწიოს ამგვარად. ნესკრა-ჰესია საუბარი და ნესკრა-ჰესის პროექტის განმახორციელებელ სააქციო საზოგადოება ნესკრა-ჰიდროს კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეს, მოკლედ დაინიშნა ჰიუნგში კიმი. კიმი 96 წელს შეუერთდა Key Waters, კორეის წყლის რესურსების სახელმწიფო კორპორაციის საუბარია Korea Water Resources Corporation-ზე, რომელიც არის იდეაში ნესკრას პროექტის მთავარი ინვესტორი. მას შემდეგ ის მუშაობდა საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე Key Water-ში და ძირითადად საზღვარგარეთულ პროექტებში, იგივე როგორც არის ნეპალი და ტაილანდის ფილიალები Key Water-ის. ნესკრა-ჰესის მშენებლობა იდეაში და ყოველ მიზეზს გარეშე 2018 წელს უნდა დაიწყოს. ამჟამად მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები ნესკრას და ნანკრას ხეობაში, ასევე სამუშაოები თემის განვითარების პროგრამის ფარგლებში, რომელიც საკანგებოდ შეიქმნა ნესკრასა და ნაკრას ხეობების მდგრადი განვითარებისთვის ადგილობრივ მცირე და საშუალო საწარმოებში ინვესტირების, ასევე თემის წევრთა უნარების განვითარებისა და სხვადასხვა საშუალებები. წესით ამ კვირაში ასევე ცნობილი იქნება უკვე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის გადაწყვეტილებაც ნესკრას დაფინანსებაზე და ეს იქნება ალბათ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ამ კვირაში გახმაურდება საქართველოსთვის და მისი მოქალაქეებისათვის სილქნეთის მიერ ფინტურის, ანუ ჯეოსელის 153 მილიონ დოლარიან შესყიდვასთან ერთად. ხო, მინდა მადლობა გადაუხადო ექსპერტს ლევან ალფიშვილს, რომელმაც მოსწრებულად შეგვახსენა, რომ ვიდრე ტაქსების რეგულაციას დავიწყებთ და ამაზე ქებაი და დიდებაის მოვთავთ თუ კრულვას თბილისის მერიისას, ვნახოთ ერთი რა სტატუსი აქვს დღეს მოქმედ კანონმდებლობაში ამ თემას. ტაქსი ეკიპირებული უნდა იყოს. პუნქტი A. ტაქსი სამოსაცნობი ნიშნით. პუნქტი B. მძღოლის ფოტოსურათის, სახელისა და გვარის, გადამზიდველის დასახელებისა, მისამართისა და ტელეფონის ნომრის შემცველი ინფორმაციით, რომელიც უნდა განთავსდეს ტაქსის სალონში მგზავრისთვის თვალსაჩინო ადგილზე. მუხლი 4.4. აკრძალულია მგზავრების ჩასხდომა გადმოსხმობა ავტობუსისა და ტაქსის მარცხენა მხარეს განლაგებული კარებიდან. და მუხლი 5.1. ტაქსის მძღოლს ეკრძალება მგზავრთან შეთანხმების გარეშე სხვა მგზავრის გადაყვანა. იქვეა მუხლი 5.9. სალონში ან და საბარგულში დარჩენილი ნივთები მძღოლმა უნდა ჩააბაროს გადამზიდველს ან დაკარგული ნივთების ბიუროს. მუხლი 9.2. ტექნიკური რეგლამენტი ავტოსატრანსპორტო საშუალებებით მგზავრის გადაყვანისა და ბარგის გადაზიდვის წესის დამტკიცებულია, აბა თუ მიხვდებით. მთავრობის 2014 წლის 3 იანვრის მეოთხე დადგენილებით. ანუ რა გვჭება? ჩვენ მთავარი პრობლემა. აღსრულება არსებული კანონებისა და ნორმატივებისა. თეორიაში ტრადიციულად მაგრები ვართ. სიახლეა კიდევ რომ სასჯელ აღსრულების სამინისტრო ბიზნეს სექტორს პენიტენციურ სისტემაში და დაწესებულებებში საწარმოების გახსნის წინადადებით მიმართავს. ამასთან ამ შემთხვევაში ბიზნეს სუბიექტებს, რომლებიც პენიტენციურ დაწესებულებებში საწარმოს გახსნიან, შესაძლოა შეღავათები დაუწესდეთ. შეღავათების დაწესებაზე სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრო იმ ინიციატივის ფარგლებში მუშაობს, რომლითაც მზარდებულები პენიტენციურ დაწესებულებებში დასაქმდებიან. დასაქმების შესაბამისად კი დარჩენილი სასჯელის ვადა შეუმცირდებათ. ამ კანონ პროექტზე ორი მიმართულებით მუშაობთ. ეხლა ვციტირებ სასჯელ აღსრულების სამინისტროს, ერთ-ერთი დასაქმების შესაძლებლობა და მეორე ბიზნესის დაინტერესება. ცხადია, ბიზნესს არ აქვს დიდი დაინტერესება, რომ შექმნა საწარმოები პენიტენციურ დაწესებულებებში, თუმცა თუ კი საკანონმდებლო დონეზე გარკვეული შეღავათები დაწესდება, ისი არაერთი შემთხვევა და პრეცედენტი ევროპულ ქვეყნებში არსებობს, ეს დაინტერესება შეიძლება გაჩნდეს და საუბარია კონკრეტულ საგადასახადო შეღავათების დაწესებაზე, სხვადასხვა უპირატესობის მინიჭებაზე და სხვა მრავალი. მოკლედ, ბიზნესის მოტივაცია შესაძლოა ხელი შეუწყოს იგივე მუშახელის დაბალმა ანაზღაურებამ. სამინისტრო ასევე მუშაობს, რომ საჭიროების შემთხვევაში პირდაპირ ისეთი კომპანიებისგან შეიწყიდოს ის პროდუქცია, რაც სამინისტროს გამართულ ფუნქციონირებას სჭირდება.
მოკლედ ეს არის მექანიზმები, რომელიც სამინისტროს აზრით ხელს შეუწყობს იმას, რომ პენიტენციურ დაწესებულებებში დასაქმების კერები გაჩნდეს და გაიზარდოს და ის მზარდი მოთხოვნები, რომლებიც ექნება მსჯავრდებულებს მხრიდან დასაქმებაზე, ეტაპობრივად დავაკმაყოფილოთ. ეს გახლავთ იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელის თორშები ბატონი დარახველიძის განცხადება პენიტენციურ სისტემაში ბიზნესის ჩართვასთან დაკავშირებით. და ეს არ არის ერთადერთი და საინტერესო ამბავი, რომელიც შემდეგი თითქმის 3 საათის აღარ, მაგრამ 2 საათის და 45 წუთის განმავლობაში გელით ნახოთ საქმიანდილის აროსი. 29 იანვრის დილას ყველაზე საქმიანები იქნებიან. ქეთი კვარცხავა, ნიკა გოგილიძე, მაია ხელაძე და ნათიანი ნიკელაშვილი. მათ გვერდს დაუშვენებენ გიორგი პაპავა, ირაკლი პეტრიაშვილი და ირაკლი ტაბაღუა. დილა უნდა იყოს საქმიანი. გუშინ ტოკიოში ჰაცუბაშოს ფინალური დღე იყო. გუშინ წინ ბაშოზე ბრწყინვალედ გამოსულმა და იმპერატორის თასის ბოლოს წინა დღეს დამბევებელმა ლევან გორგაძემ იმპერატორის თასის ფლობელის რანგში გამართულ ბოლო შეხვედრაში არ უღალატა ტრადიციას და ერთიანად შემართულმა და ბრძოლის ჟიმით შეპყრობილმა შეუპოვრა დამხტური იაპონურ ენდოს წინააღმდეგობა დაძლია და ტოკიოდან მოისროლა. ამის შემდეგ კი დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა და ქართულ ტოჩინოშინს იმპერატორის თასი გადაეცა. შეგახსენებთ, რომ ტოკიოში ჰაცუბაშოს ტურნირზე ბრწყინვალე დიასპარეზა ქართველმა სუმოისტმა ლევან გორგაძემ ბაშოს ბოლოსწინა შეხვედრაში ლევანთან იაპონელი მეგააშირა შეხოზანის ყოველგვარი მცდელობა ფუჭი აღმოჩნდა. ლევან გორგაძე პირველი ქართველი, მესამე ევროპელი და მე-12 არაიაპონელია, ვინც უპრესტიჟულესი იმპერატორის თასის მოპოვება შეძლო. იმედია ბიზნესშიც ისე ვიხეირებთ, როგორც სპორტის უმრავლესი სახეობით ამ ბოლო პერიოდში. ტოჩინოშინს ძალიან ბევრი თასი გადაეცემა. აი გამბაჟება მაგის მარგარი გაუჭირდება თუ ჩამოტანას აპირებს. დაჯილდოება ხვალინდელი ბრძოლის შემდეგ დაჯილდოებაც ამის დასტური იყო. თუმცა თასი არ არის ერთადერთი ჯილდო, რომელიც ქართველმა გოლიათმა მოიპოვა. დავიწყოთ ფინანსური პრიზებით. ქართველი სუმოისტის ხელფასი მკვეთრად გაიზრდება და ეს დამოკიდებული იქნება იმ საერარქიო ტიტულზე, რაც იგი დაწინაურდება. რაც შეეხება ერთჯერადად პრიზს, ეს არის 10 მილიონი იენი, რაც ქართულ ლარში 230,000 ლარი გახლავთ. მას ასევე გადაეცემა ძვირადღირებული საათი და მანქანა, რომელსაც 1 წლის ნორმა ბენზინი მოყვება. აქ ალბათ ყველაზე ბედნიერი სალომე ჭიპაშვილი იქნებოდა. სუმოისტების წესის მიხედვით მანქანის ტარება მათ ეკრძალებათ, შესაბამისად მის მანქანაზე დაждდება მძღოლი, რომელიც აუცილებლად კლუბის წევრი უნდა გახლდეს. ქართველს არც ალკოჰოლური სასმელები მოაკლდება. 1 წლის ნორმა ბრინჯის ლუცსა და საკეს სპონსორი კომპანიები უზრუნველყოფენ. არა ალკოჰოლურზეც ექნება საზრუნი. 1 სული ძროხის წილი რძე და 1 წლის ნორმა კოკა-კოლასაც მიიღებს. ამბობენ, იაპონიაში კოკა-კოლა დეფიციტშია და მასაც თემურჭყონია გაუგზავნისო. თბილისიდან ტოკიოში. ასევე 1 სატვირთო მანქანით რძის პროდუქტები და 1 სული ძროხის ხორციც ელოდება. რა თქმა უნდა, 1 წლის მარაგი ბრინჯიც არ მოაკლდება და ასევე მიიღებს 1 ტონა ბოსტნეულსა და ხილს. 100,000 ქლიავის ჭირი, ბოდიში. 1 ტონა სოკო, მოკლედ და კიდევ უამრავი პრიზიც, რომელიც ტოჩინოშინს წინელოდება და იმედია ვალში იმპერატორის თასის მფლობელთან არც სამშობლო დარჩება. სამშობლო, რომელმაც ახლა მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს ეს პრეცედენტო ფაქტიდან, მათ შორის იაპონიასთან ჩვენი ეკონომიკური ურთიერთობების ამ ქვეყნის უნიკალობაზე და ბიზნესის სარგებლოზე მე მგონი საუბარიც ზედმეტია. რაჭაში კი ამასობაში 50 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია განხორციელდება. ზამთრის კურორტებზე 25 კვების ობიექტი დაჯარიმდა. ჯორჯ სოროსმა Google და Facebook-ი გააკრიტიკა.
სხვა შორის კარგი გაგრძელებაა ტოჩინოშინის წარმატების თემისა. პარასკევს დღის ბოლოს ეს ვერ მოხერხდა ბევრი მიზეზით და ეს ფოტო ტოკიოს ერთ-ერთ პლაზმაზე გადაიღეს და ის ამაყად ამშვენებს იაპონიის დედაქალაქს. ნაბეღლავს, ანუ კომპანია წყალი მარგებელს მინდა წარმატება უსურვო, ისევე როგორც მთელ ქართულ ბიზნესს და რაც შეიძლება მეტი რეკლამა და ეს უკვე აღარ გაუკვირდებათ იაპონელებს ჩვენი ტოჩინოშინის გადამკიდება. ამასობაში დღევანდელი ბიზნეს სიახლეებს კვლავ სალომე მეცხვარიშვილის შემოგთავაზებთ. მე მას მივესალმები. სალომე, წარმატებულ დღეებს, კვირეულს და ორშაბათს გისურვებ. მზადა ხარ, მე მგონი საკმაოდ საინტერესო ამბებისთვის. ნახოთ, რა საინტერესო ამბები გველოდება სულ რამდენიმე წამში. რაჭაში 50 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში მდინარე ჯონოულზე ჯონოული 2 ჰესის მშენებლობა იგეგმება. ამის შესახებ BMG-ს ეკონომიკის სამინისტროში განუცხადეს. სატენდერო პირობების მიხედვით ჰესის დადგმული სიმძლავრე 32 მეგავატია, სავარაუდო წლიური გამომუშავება კი 129 მილიონ კილოვატ-საათში ადგენს. უწყება მშენებლობაზე ტექნიკურ ეკონომიკური კვლევის ჩატარების, მშენებლობის ფლობისა და ოპერირების მიზნით გასული წლის ბოლოს ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა, სადაც მონაწილეობა ერთადერთმა კომპანიამ ჯონოული 2-მა მიიღო და შესაბამისად გამარჯვებულად გამოცხადდა. ქართული წარმოების დრონი 300-დან 2000 ლარამდე ღირს. ინდივიდუალური მეწარმის სტატუსით ზაზა შათირიშვილი დრონებს თავად აწყობს და შეკვეთის არსებობის შემთხვევაში ყიდის კიდეც. როგორც თავად ამბობს, დრონების წარმოება ამ ეტაპზე მისთვის ჰობია, თუმცა გარკვეული შემოსავალი მაინც აქვს. დაახლოებით 10-მდე შეკვეთა შევასრულებ, ამზადებ როგორც სამოყვარულო გასართობი დანიშნულების დრონებს, ასევე პროფესიონალურსაც, რომლებიც შედარებით ძვირიღის სერვისში კამერების მონტაჟიც და დაპროგრამებად შედის, ამბობს ზაზა შათირიშვილი. არაპროფილურ აქტივებთან დაკავშირებით ეროვნული ბანკი დაბალანსებული მიდგომის მომხრია განცხადება საქმის კურსის ეთერში სების ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამ გააკეთა. მისი თქმით, არაპროფილური აქტივების ფლობის შეზღუდვას კანონის ძალა მიეცა და ასევე მეორე ეტაპის რეფორმა, რომელიც მიღებულ ცვლილებებს გულისხმობს, ამკვიდრებს ტერმინს საბანკო ჯგუფები. სწორედ საბანკო ჯგუფის განმარტება მოიცავს ბანკებს და მათთან დაკავშირებულ ფინანსურ ინსტიტუტებს, ეროვნულ ბანკს კი მათზე სრული ზედამხედველობის უფლებამოსილება და ჯგუფების ინფორმაციაზე წვდომის საშუალება მიეცა. მურთაზ კიკორიას თქმით, ცვლილების მიზანი ბიზნესის შეუფერხებელი განვითარებაა. კომპანიებს, რომელსაც ჩვენ დავარქვით საბანკო ჯგუფები, სწორედ საბანკო ჯგუფის განმარტება მოიცავს ბანკს და მასთან დაკავშირებულ ფინანსურ ინსტიტუტებს, მათზე მივიღეთ სრული ზედამხედველობის უფლებამოსილება და ასევე ჯგუფებზე უკვე მათზე მოტარსებულ ჯგუფებიდან ინფორმაციაზე წვდომის უფლებამოსილება. კომერციული ბანკის ადმინისტრატორებს მათ მაკონტროლებელ პირებს, რომ განმარტოთ აქციონერები, სამთავრობო წევრები, ტოპ მენეჯერები და ასე შემდეგ. ვინაიდან მათ აქვს წვდომა სექტორის ინფორმაციებთან. აი ამ ჩანაწერით მათ აეკრძალათ აი ესეთი ინფორმაციის გამოყენება უპირატესობის მისაღებად სხვა სექტორში. მამუკა ბახტაძე საპენსიო რეფორმის უფრო ადრე განხორციელებას ისურვებდა. საქართველოს ფინანსთა მინისტრის განცხადებით, დაგროვებითი პენსიის რეფორმის მიმართ მაღალი ინტერესი არსებობს. მისივე განმარტებით, საპენსიო რეფორმა ყველა წარმატებულ ქვეყანაში გატარდა. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ წარმატებულ ეკონომიკას, სადაც საპენსიო ფონდები არ ფუნქციონირებს. საქართველოსაც აქვს ეს ნაბიჯი გადასათქმელი უფრო მეტიც. მე ვისურვებდი, რომ ეს განხორციელებულიყო გაცილებით ადრე, რაც შეეხება საბიუჯეტო კომპონენტს. ჩვენ 2018 წლის ბიუჯეტში ამ მიმართულებით 80 მილიონი ლარი გვაქვს გათვალისწინებული, განაცხადა ბახტაძე. თბილისში დედაენისა და 9 მარტის სახელობის ბაღების რეაბილიტაცია იგეგმება. თბილისის განვითარების ფონდმა სამუშაოების შესყიდვის მიზნით ტენდერი გამოაცხადა. სარეაბილიტაციო სამუშაოების სავარაუდო ღირებულებად 4,5 მილიონი ლარია განსაზღვრული. დაინტერესებულ კომპანიებს წინადადებების წარდგენა 11 თებერვლიდან შეეძლებათ. გამარჯვებულმა კომპანიამ სარეაბილიტაციო სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 7 თვეში უნდა დაასრულოს.
ზამთრის კურორტებზე 25 კვების ობიექტი დაჯარიმდა. სურსათის ეროვნული სააგენტოს რეგიონულმა სამსახურებმა ცხეთამთიანეთის რეგიონის საკურორტო ზონაში და მაგისტრალზე არსებული 50 ობიექტის სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა, სურსათის ეტიკეტირება, შენახვისა და რეალიზაციის პირობები შეამოწმეს. გადამოწმდა რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორების ბაზაც, სხვადასხვა შეუსაბამობის გამო დაჯარიმდა შემოწმებული კომპანიების ნახევარი. ქართული საჰაერო სივრცის დატვირთვა 13%-ით გაიზარდა. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შპს საქაერო ნავიგაცია ავრცელებს. გაიზარდა როგორც საქართველოს აეროპორტებში მომფრენი და გამფრენი, ასევე სატრანზიტო რეისების რაოდენობაც. ფრენების ზრდის ტენდენცია მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე გვაყენებს და მისი შენარჩუნება კვლავაც რჩება კომპანიის პრიორიტეტად, აცხადებს საქაერო ნავიგაციის გენერალური დირექტორი გოჩა მეზრიშვილი. ცნობილმა მილიარდერმა ჯორჯ სოროსმა IT გიგანტები გააკრიტიკა. მისი განცხადებით, Google-ისა და Facebook-ის მსგავსი ტექნოლოგიური კომპანიები დემოკრატიას საფრთხეს უქმნიან. დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე გამოსვლისას ინვესტორმა აღნიშნა, რომ მსხვილი სოციალური მედია პლატფორმები ინოვაციების განვითარებას უშლიან ხელს, აბკოლებენ და მათი გავლენა ადამიანებზე შემაშფოთებელია. რადგან საზოგადოებრივი აზრის მანიპულირებას ახდენენ, სოროსი ინტერნეტ პლატფორმებისა და აზარტული თამაშების მსგავსებაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ ეს ახალგაზრდებისთვის მავნებელია. ბიტკოინი ღირებულების 90%-ს დაკარგავს, ასეთ პროგნოზს აკეთებს Blackley Advisory Group-ის საინვესტიციო აქტივების მართვის დირექტორი და Wall Street-ის ვეტერანი პიტერ ბუკვარი. ინვესტორი ამბობს, რომ კრიპტოსამყარო კლასიკური sapnis ბუშს წარმოადგენს, რომლის გასყდომის დროც მოახლოებულია. პიტერ ბუკვარის ვარაუდით, ბიტკოინის ფასის 90%-ით გაუფასურების რეალური საფრთხე არსებობს და ეს ამბობს, რომ მას არ გაუკვირდება თუ კრიპტოვალუტა მომავალი წლის განმავლობაში 1 წლის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდება და მისი ფასი $1000-დან $3000-მდე დაეცემა. ბიზნესი ახლების შემდეგ ჩვენს ეთერში ვალუტის კურსის დროა. იანვრის ვაჭრობის შედეგად დოლარი კიდევ გაუფასურდა, ცხადია ლართან მიმართებაში და 2 ლარი და 59 თეთრი შეადგინა. საერთოდ ამოქმეებისას ვინც დააკვირდებოდა 46-48, 2 ლარი და 46 თეთრი 48 იყო სტაბილური ზღვარი, როგორც ეს წვილი პოზიციონირება. სავარაუდოდ დოლარი დღესაც გააგრძელებს გაუფასურებას ლართან მიმართებაში. გამყარდა ევროც, რომლის ღირებულებამაც პარასკევის ბანკთა შორის ვაჭრობაზე 3 ლარი და 10 თეთრი შეადგინა. გაუფასურებულია თურქული ვალუტაც და იგი ლირა 66 თეთრი ღირს, ამაგეროთ აი გამყარდა ფუნტ სტერლინგი, იგი 3 ლარი და 57 თეთრი ფასობს. სების ინფორმაციით და მონაცემებით კი 2017 წლის დეკემბერში საქართველოს ბაზარზე მიმოქცევაში სულ აბა თუ იცოდთ რამდენი 9,55,256 საკრედიტო და სადებეტო ბარათი გავხდათ. ამ სტატისტიკის მიხედვით დეკემბერში საგადახდო საკრედიტო ბარათების რაოდენობა 779,598 ერთეული შეადგინა, საგადახდო სადებეტო ბარათების რაოდენობამ კი 8,258,000. აი რა შეეხება 2016 წლის ანალოგიურ პერიოდს, დეკემბერში ბაზარზე იყო 758,307 საკრედიტო ბარათი და 8,531,000 სადებეტო. მოკლედ, სულ ჯამში 9,289,000 ბარათები დებეტიან, სხვა ტიპის ბარათებიან. მოკლედ, გარდა ამისა, ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში 23 დეკემბერს განხორციელებული ცვლილებების შესაბამისად ფულადი გზავნილების განმახორციელებელი პირი აღარ ითვლება საფინანსო სექტორის დამოუკიდებელ სუბიექტად. რაც შეეხება აღნიშნული კანონის ამოქმედების მომენტისთვის საქართველოს ეროვნულ ბანკში რეგისტრირებული ფულადი გზავნილების განმახორციელებელ პირებს მათ ამ კანონის ამოქმედებიდან 6 თვის ვადაში 2018 წლის 12 ივლისამდე უნდა უზრუნველყონ ეროვნულ ბანკში საგადახდო მომსახურების პროვაიდერად დარეგისტრირება ან
საგადახდო მომსახურების პროვაიდერთან, მათ შორის ცხადია კომერციულ ბანკთან ან მიკროსაფინანსო ორგანიზაციასთან, მომსახურების აგენტის ხელშეკრულების გაფორმება. ზემოაღნიშნული 6-თვიანი ვადის ამოწურვამდე კი ფულადი გზავნილების განმახორციელებელი პირების საქმიანობას ზედამხედველობის მარეგულირებელი საქართველოს ეროვნული ბანკის სამართლებრივი აქტები ცხადია ინარჩუნებს შესაბამის იურიდიულ ძალას. ფულად გზავნილებზე ამის გამო ატყდა ვერ ვიტყოდი რომ აჟიოტაჟი მაინც კითხვები გაჩნდა და ამიტომ სურს რომ განმარტოთ. ეს ახალი რეგულაცია მხოლოდ იურიდიულ პირებს ეხებათ, რომლებიც ფინანსური შუამავლები არიან და არც ერთ შემთხვევაში არ ეხება მოსახლეობას. ეს არ არის ჩემი ნათქვამი, ამის შესახებ საქმის კურსში ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამაც ისაუბრა, ასე რომ მოეშვით ზედმეტ შიშებს, რომელიც ისედაც არ გაკლიათ და სწორად დაგეგმეთ თქვენი შემოსავლებიც და ხარჯებიც. ამასობაში არანაკლებ ზუსტი პროგნოზის, კიდევ ერთი პროგნოზის დროა, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და მასაც დღეს სალომე წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEO Development. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ტყის მეორე ნახევრიდან ზოგან წვიმა, მთაში თოვლი. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგიერთ რაიონში ნალექი, უმეტესად თოვლის სახით და ნისლი. დასავლეთ საქართველოში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ხარი. რაც შეეხება ქალაქებში არსებულ ტემპერატურას, სოხუმში მცირე წვიმა და ჰაერის ტემპერატურა +7 გრადუსი იქნება. ბათუმშიც მცირე წვიმას ელოდებიან და ჰაერი 8 გრადუსამდე გათბება. ქობულეთში კი +7 გრადუსი დაფიქრით სცილდება. ფოთში მცირე წვიმა და ჰაერის ტემპერატურა +8 გრადუსი იქნება. ქუთაისში უმეტესწილად უნალექო ამინდი და ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება. ზუგდიდში უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი და ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ოზურგეთს, მცირე წვიმა, ჰაერის ტემპერატურა +9 გრადუსი. ონშიც უნალექო ამინდი და ჰაერის ტემპერატურა 2 გრადუსი იქნება. გორში უმეტესად უნალექო ამინდი, ჰაერის ტემპერატურა +3 გრადუსი. ცხინვალში ტემპერატურა 2 გრადუსამდე გათბება. მარნეულში მცირე თოვლი და ნისლი არის. მოსალოდნელი ჰაერის ტემპერატურა +3 გრადუსი იქნება. რუსთავში მცირე თოვლი და ნისლი ასევე და 3 გრადუსი სითბო. ახალციხეში უმეტესად უნალექო და ამინდი და ჰაერის ტემპერატურა +1 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ბორჯომს, უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი და ჰაერის ტემპერატურა 2 გრადუსი იქნება. ბაკურიანში უმეტესად უნალექო ამინდი და ჰაერის ტემპერატურა -3 გრადუსი. ახალქალაქში უმეტესად უნალექო ამინდი და ასევე -3 გრადუსს ელოდებიან. სტეფანწმინდაში უმეტესად უნალექო ამინდი და ჰაერის ტემპერატურა 0 გრადუსი იქნება. რაც შეეხება თელავს, მცირე თოვლი და ნისლი აქაც არის მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა +2 გრადუსი იქნება. თბილისში უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი, მცირე თოვლი და ნისლიც არის მოსალოდნელი, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, ჰაერის ტემპერატურა კი +4 გრადუსი იქნება. სალომე, შენ და ჩვენს მაყურებლებს მუდმივად პლუსში ყოფნას ვუსურვებთ ტელეკვირის განმავლობაში, დამთელობის შემოსავლების ყველა სხვა მიმართულებით. ჩვენ მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე, მცირედი შესვენებას და უნდა დავიწყოთ საკმაოდ საინტერესო საუბარი. უსტავის ახალარჩეული, რაღა ახალარჩეული, მაგრამ მაინც მერი ირაკლი ტაბაღუა უკვე საქმიანი დილის კულისებშია და სულ რამდენიმე წუთში მარიამ ადამიანთან ერთად დავიწყებთ მასთან საუბარს. დაგველოდეთ არ გადაარდეთ TV პირველზე რეკლამაც საინტერესო. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები.
მონტაჟ ჯორჯია, ჩვენ მართავთ ენერგიას. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. დედამიწის ზედაპირის 71% წყლით არის დაფარული. თუმცა სასმელად ვარგისი მხოლოდ 1%-ზე ნაკლებია. სასმელ წყალზე მსოფლიოში ყოველ მე-9 ადამიანს არ მიუწვდება ხელი. არასწორი მოხმარებისა და სხვა მიზეზების გამო 2025 წლისთვის ეს რიცხვი 3-ჯერ გაიზრდება. სწორედ ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება ეს უმნიშვნელოვანესი რესურსი გავფლანგოთ. დაზოგე წყალი. გაუფრთხილდი გარემოს. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/20. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. ახალი სამუშაო კვირა მორიგი ინიციატივებით და აქტუალური თემატიკით. ელექტრონული მუსიკა, არტიმის ცხოვრებაში, სპორტი, ჟურნალისტიკა და მუსიკათმცოდნეობა, ტურიზმი და ღვინის ეზო ნომერი 1. თიკა დუღაშვილი, მის პროფესიულ კრეატივზე ნარატივით ორშაბათს. ასევე ბევრი საინტერესო მიმდინარე საქმე. შედეგიანი დაუღალავი შრომა იურისპრუდენციაში, პროფკავშირების იურისტი რაისა ლიპარტელიანი გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ღვანცა ლახიძესთან ერთად. Silknet-ი ჯეოსელს ყიდულობს ინტერნეტის გეგმებსა და 153 მილიონი დოლარის ღირებულების გარიგების დეტალებზე ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა მოლოდინები აქვს დარგობრივი სამინისტროს გარეშე დარჩენილ ენერგეტიკის კერძო სექტორს და რა ეტაპზეა მთავრობასა და ინვესტორებს შორის მოლაპარაკებების საინვესტიციო პროექტებზე. რას გულისხმობს სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა, კანონმდებლობის და არასამთავრობო სექტორის შეფასებებით ელენე ჩომახიძე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. პირველად, TV პირველის ეთერში, ექსკლუზიურად, ტერორიზმის საქმის ფიგურანტი, საქართველოში გადაადგილების მარშრუტი, თბილისი კირნათი, თბილისი შილდა თბილისი. TV პირველის შილდას ტყეში, რა მასალები ამოიგეს ტერორიზმში ბრალდებულების მიერ გაკეთებული სამალავებიდან, მისთვის ჭირდებოდა ჩატაროს და მის ჯგუფს სამედიცინო იარაღები, მედიკამენტები და ნივთები, რომელზეც ამ დრომდე არაფერი ხსენიათ. ამ დინარეზე გადასვლის შემდეგ დაახლოებით 1 კილომეტრში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა სპეციალურ ორმოებს მიაკლიეს. გინდა რა მიზნით გაიარა მარშრუტი, რომელიც ტერორიზმის საქმეში ერთ-ერთ საკვანძო ეპიზოდად ითვლება, რატომ უკრძალავენ ანატოლი ბერძენიშვილის ოჯახს ჟურნალისტებთან საქმის დეტალებზე საუბარს. პირველად, TV პირველის ეთერში, სპეცოპერაციის აქამდე უცნობი დეტალები, ზუსტად 2 საათზე ხის ამბებში.
გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. რუსთავის მერი პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატი ირაკლი ტაბაღოვა მოსახლეობამ ადგილობრივმა მოსახლეობამ ცხადია 2017 წლის 21 ოქტომბერს გამართული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგად საკრებულოსთან ერთად აირჩია. სხვა შორის ირაკლი ტაბაღოვამ ამორჩეველთა ხმების 53%-ზე მეტი მიიღო და ეს არჩევნების პირველივე ტურში გამარჯვებას ნიშნავს. მას მხარი რუსთავის 19500-ზე მეტმა ამორჩეველმა დაუჭირა, თუმცა ვიდრე ახალდარჩეულ მერს პირდაპირ ეთერში უმასპინძლებდეთ, მარიამ ადამია შეგვიჭა ერთგვარად რუსთავის მერის ბიოგრაფიის მნიშვნელოვან დეტალებს და გზას აღნიშნულ პოზიციამდე. გიორგი დილომშვიდობისა, ჩემს მიერ მოპოვებული ინფორმაციით რუსთავის ახლადარჩეული მერი 1992 15 წლებში უმაღლეს სასწავლებელში სწავლის პარალელურად მუშაობდა ერთ-ერთ სამშენებლო ფირმაში ბროკერად, დამამთავრებელ კურსზე კი რუსთავის საგადასახადო ინსპექციაში ინსპექტორად. მოგვიანებით საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში გადაინაცვლა და გაიარა როგორც საფეხური რიგითი თანამშრომლიდან დეპარტამენტის უფროსობამდე. 1995-16 წლებში იყო ქალაქ რუსთავის მერიის ეკონომიკური რეფორმების შტაბის აღმასრულებელი მდივანი, ხოლო 2012 წლიდან ბოლო დრომდე ეკავა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსის მოადგილის თანამდებობა. დღეს კი უკვე რუსთავის მერის თანამდებობას იკავებს და გეგმებსა და გამოწვევებზე საუბრობთ საქმიანი დილის სტუდიაში ვსტუმრობთ. დილომშვიდობისა, ბატონო ირაკლი, მადლობა რომ არაფერი, ნორმალურად უბრალოდ ბიოგრაფია ისეთი, რომ დეტალებში ძალიან გაგვიზრდებოდა ალბათ არგუცებოდა. მადლობა მოწვევით. მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის. ბატონო ირაკლი, პირველ რიგში პოლონეთის ვიზიტით მინდა დავიწყო, ახლახანს ჩამოვდანდით და რა შედეგებით დაგვიბრუნდით, რომ შევაჯამოთ ვიზიტი? ვიზიტი ნამდვილად გეტყვით, რომ იყო ძალიან შთამბეჭდავი, იმიტომ რომ მოგვიწია პოლონეთის ისეთ ქალაქებში გაგეგმილი ვიზიტები, ეს იყო გაეროს განვითარების პროგრამების ფარგლებში, თან ახდამა სერვისების განვითარების აგენტოს წარმომადგენლები და ეს თლიანი პროცესი მოიცავს პოლონეთის სხვადასხვა მოდელებს ქალაქებში, რევიტალიზაციის პირობებში, თუ როგორ შეძლო დამოუკიდებლად ქალაქებმა მიიღო ის გადაწყვეტილებები და განევითარებინა თავის ქალაქები. აქ არის ძირითადი მიმართულებები თვითმმართველობებზე, ჩართულობა მოსახლეობის, თუ როგორ გეგმავს საქმიანად მოსახლეობის ჩართულობა, ურბანულ განვითარებას, კულტურულ, სოციალურ, სპორტულ და ასე შემდეგ და თვითონ წყვიტავს ესე ვთქვათ მოსახლეობის დიდი ნაწილი სტრატეგიას, ქალაქის განვითარების რამოდენიმე წლიან პერსპექტივას და აი ამ პერსპექტივებში და აი ამ კონკრეტულ მოცემულობებში ხდება ქალაქის განვითარება და განცდა იმისა, რომ მოსახლეობა არის თავიდან ბოლომდე ჩართული და მათი ეს ინტერესი იმისა, რომ ეტაპობრივად ხდება ყველა პროცესის განვითარება, ძალიან ახლოს მდგომი ქალაქები იყო რუსთავთან, პრინციპში როგორც მოგეხსენებათ ისტორიულად რუსთავი ახალი ქალაქად იწოდება ესე, იმიტომ რომ 70 წლიანი ისტორია აქვს მისი ახალი აღმოსნების განვითარების, თუმცა წინ უსწრებს ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეოთხე საუკუნის და 2000 წლიანი ისტორია, რომელიც არსებობს, ცოცხლობს არის ისტორიულ ჩანაწერებში. და მსგავსება ამ ქალაქებისა თუ როგორ მოახდინა ამ პირობებში 21 საუკუნეში დაძლევა და ეტაპობრივად განვითარება იყო მნიშვნელოვანი დეტალები და მე ვფიქრობ ქალაქისთვის ძალიან ესე ვთქვათ მოგვიანებით თუ არა პოლონეთში ბატონ ირაკლი ისეთი ქალაქები რომლის განვითარებაც ამ შემთხვევაში იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება რუსთავისთვის და არის თუ არა კონკრეტული გადაწყვეტილება რომელიმე ქალაქთან თქვა დაძმობილების და უფრო აქტიური
სხვა ტიპის ურთიერთობის შესახებ, მათ შორის ეკონომიკური. მასშტაბებიდან გამომდინარე არის ქალაქები, რომელთანაც შეიძლება გარკვეული მაგალითების ამხება, ესე ვთქვათ, ლოდს აქვს თავისი სტრატეგია და განვითარების გეგმა, მოსახლეობასთან ურთიერთობის და ჩართულობის თუ რა პროცესი გაიარა, ნუ იქ იყო გამოცდილება აუცილებლად გასაზიარებელი, ამიტომ არის გარკვეული ეტაპები, როდესაც დროის გარკვეული ესე ვთქვათ, დაკარგვა მოუწიათ, იმიტომ რომ მათთვისაც ეს ახალი ეტაპი იყო და შეიძლება ესეთი პირობების ამოღება, რომელიც ვთქვათ, ამ დროში ჩიამცირებს და თავისთავად მაგალითი საუკეთესო იქნება იმ ხსევებისა. უფრო ახლოს მდგომი შეიძლება ჩავთვალოთ ლუბლინი და სტალოვა ბოლა ესეთი, რომელიც ერთ-ერთი სამრეწველო ქალაქია და იქ კომპლექსურად ხდებოდა ძირითადი აქცენტი გაკეთებული არის განათლებაზე და სწავლაზე. დაწყებული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებიდან დამთავრებული პროფესიულ გადამზადებამდე სკოლებზე და ჩვენ მე მგონი დროის დაკარგვის ამბავში ჩემპიონები რეგიონში კი არა სოფლიოში. ბატონო ირაკლი, თქვენ ახსენეთ ჩართულობა, ასე ვთქვათ, მოსახლეობის ჩართულობა ქალაქის მმართველობაში. ძირითად შემთხვევაში ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენი ჩართულობა გამოიხატება მხოლოდ არჩევნებში. აი ამ შემთხვევაში რა ტიპის მაგალითების მოყვანა შეგიძლიათ, რასაც გაიცანით თქვენ პოლონეთში? აი რანაირად ერთვებიან პოლონელები, ასე ვთქვათ, საკუთარი ქალაქის მართვაში? რისი გადმოტანა ჩვენ შეგვიძლია დღეს? ჩვენ დღეს რისი გადმოტანა შეგვიძლია და ძალიან კარგი მაგალითები იწყება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, საბავშვო ბაღებში, სადაც არის სპეციალური ფორმები, სპეციალური მიმართულებები, დაღოლებები თუ ბავშვს როგორ წარმოუდგენია თავისი მომავალი ქალაქი და თავისი მომავალი ქალაქის ხედვა. სადაც ეს ნამუშევრები ეს ხატვით იქნება, თხრობით იქნება გადმოცემული, ამის ანალიზი ხდება კრებსითად და გარკვეულწილად თავისებურ ესე ვთქვათ ნიშას იკავებს აი ამ ქალაქის სტრატეგიულ განვითარებაში. მოყვება იქ სკოლის ასაკის ბავშვები, ჩართული არიან მასწავლებლები, სკოლის დირექტორები, რა თქმა უნდა, უფრო დიდ ქალაქებში იქ გარკვეულწილად ის პრობლემა, რაც შექმნა მოსახლეობის ჩართულობიდან კუთხით, იქ დაყოფა მოხდა ზონებად, მუნიციპალიტეტებად და მოახდინეს ამ მუნიციპალიტეტების ცალ-ცალკე განვითარების სტრატეგიების შემუშავება, იმიტომ რომ მოსახლეობის აზრი ძალიან დიდ ნაწილად და ბევრ ნაწილად გაიყო და უბრალოდ ამ პროცესში ცოტა შეფერხებები ჰპოვეს მათ და კაი გამოცდილებები გაგვიზიარეს იქ კოლორიტი ადამიანები სამედიცინო სფეროდან, იგივე სხვადასხვა მიმართულებით სამართალდამცავი ორგანოების კუთხით, უბრალოდ მოქალაქეები, ხელოვნების მუშაკები და მათი აზრის გაზიარება და შეჯამება მოხდა და უფრო შემცირება მოხდა ამ კონტინგენტის, მაგრამ მათზე ესე ვთქვათ გარკვეულწილად მათ აზრებს და იდეებს განსაზღვრავდა ხალხი და ხალხიდან წამოსულ თემებს ახმოვანებდა. უბრალოდ კარგად შეჯერებული და გააზრებული თქვენ ეულ სტრატეგიაზე მინდა დაუბრუნდეთ. თქვენ რა ძირითად პრობლემას გამოყოფდით რუსთავში და როგორია მოგვარების თქვენეული ვერსია და გეგმა? აქ ჩვენეულ ვერსიასთან დაკავშირებით მინდა და ჩემი ესე ვთქვათ წინასაარჩევნო ერთ-ერთი დაპირებაც იყო მოსახლეობის აქტივობა და ჩართულობა ამ პროცესებში, იმიტომ რომ თვითონ მოქალაქეს ძალიან ბევრი საკითხის გადაწყვეტა შეუძლია და ეს ჩართულობა თავისთავად მოიცავს და ურთიერთობა მუნიციპალიტეტთან შემდგომ კარგ სტრატეგიას და შემდგომ კარგ განვითარებას განცდა იმისა, თუ რას ვაკეთებთ, რატო ვაკეთებთ და რა მიზანს ემსახურება ეს. შესაბამისად, დაგეგმილი გვაქვს იგივე აი ამ პროგრამის ფარგლებში, გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში ორი ახალი სერვის ცენტრის მშენებლობა დეტალები ზუსტდება და ჩვენ გვინდა ეს სერვის ცენტრი თავისი სერვისების მოსახურებით ხალხთან ურთიერთობის ესეთი სტარტაპით დავიწყოთ მოსახლეობის ამ ჩართულობა, იმ იდეების გავრცობა ყველა ასაკში, ესე ვთქვათ და მოვახდინოთ შეჯამება დასახვა ქალაქის სტრატეგიის თუ რა გვინდა ხვალ და ზეგ. აუცილებელია ეს მიმართულება, იმიტომ რომ განცდა არ უნდა კონდეს მოსახლეობას იმისა, რომ რაღაც ეტაპზე კონკრეტული დაპირები და კონკრეტული საქმით მოდის ადამიანი და არ იყოს ის, რომ სტრატეგია ქალაქის განვითარების რამოდენიმე წლიანი იქნება ალბათ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველა პროექტში რომელ პროექტებშიც ჩვენ დეტალურად ჩავიხედეთ, ჩემი პოლონეთის ვიზიტი ახსენეთ თქვენ,
ნებისმიერ მიმართულებით გრანტი, სხვადასხვა ორგანიზაციები, როდესაც არსებობს ქალაქის ესეთი სწორად, კარგად გამიზნული მოსახლეობის ჩართულობით გეგმები, ხდება დაფინანსება. სტრატეგია არსებობს ბატონო ირაკლი? სტრატეგიას, რა თქმა უნდა, სამრეწველო ზონა, რუსთავი და სტრატეგიულად ძალიან კარგი ადგილმდებარეობა აქვს, უბრალოდ იქ მუნიციპალიტეტის ჩართულობაც აუცილებელია ინფრასტრუქტურის მოწყობის კუთხით, თვითონ ქალაქშიც არსებობს ძალიან კარგი თავისუფალი სივრცეები. ამ კუთხით დაწყებული გვაქვს მუშაობა, ქონდა რამოდენიმე საქმიანი შეხვედრა და ესე ვთქვათ, ჯერ გადაწყვეტის პროცესია და კარგი იქნება ალბათ ამ კუთხით თუ ავირჩევთ, გვაქვს ძალიან კარგად ორგანიზებული და იხვეწება და იმატება სხვადასხვა მოდუსი არის ესეთი პროფესიული გადამზადების სასწავლებელი, სადაც ერთობლივად შეიძლება ბიზნესს შევთავაზოთ როგორც კვალიფიკაციური კადრები გადამზადების კუთხით, ისე სხვადასხვა მიმართულებები, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ჩართულობას აუცილებელი იქნება, იმიტომ რომ ძირითადი მრეწველობის განვითარება თუ ჩვენ პოლონური მოდელი ვახსენეთ, იყო ეკონომიკური ზონები, თავისუფალი ეკონომიკური ზონები, სადაც გარკვეული ტიპის შეღავათები არსებობს გადასახადებთან მიმართებაში და რაც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მიმზიდველი ფაქტორია ბიზნესისთვის. თქვენ რამდენად ხართ ხელმისაწვდომი მარტივად და ღია მოსახლეობისთვის? მაქსიმალურად ვცდილობ იყო ღია, აი ყველანაირი კომუნიკაციის საშუალებით ჩემთან დაკავშირება, ნებისმიერი ესე ვთქვათ მოწოდება მოსახლეობასთან ძირითადი შეხვედრები მუნიციპალიტეტების მიხედვით გვაქვს დაყოფილი, რომ იმ ადგილზე ხდება 10 მუნიციპალიტეტია რუსთავში და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობით ორგანოებში ხდება ვიზიტი და მოსახლეობასთან შეხვედრა და მაქსიმალური, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ბევრ სიახლეს იღებ, კარგი მიმართულებით შეძლებიან, არის ბევრი პრობლემა, რომელიც შეიძლება რაღაც მარტივად გადაწყვეტეს და უშუალო საუბრებითაც ძალიან ხშირ კარგ გადაწყვეტილებამდე მისულობთ. ძირითადი გამოწვევები მაინც რა დაგვხსნათ, ბატონო ირაკლი? აი მაგალითად ერთ-ერთი ჩვენი მუდმივი მაყურებელი ახლა წერს, რა გეგმებია იგივე რუსთავში სანიაღრო ექსელის მოსაწყობად. აქ არ არის საუბარი წინამორბედების საქმიანობის მხოლოდ შეფასებაზე. მე მაინტერესებს გამოწვევები, მე მაინტერესებს თქვენი გეგმები, საქმიანი რას აპირებთ? მამასთან მიმართებაში ჩვენ თუ დავიწყებთ იგივე ბიზნესთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ამ დასაქმებასთან დაკავშირებულია და დასაქმება ერთ-ერთი გამოწვევა ქალაქისთვის. რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ ეს ინფრასტრუქტურულ პროექტებთან მიმართებაში არის ეს სანიაღრო სისტემის მოწყობა და ამ სანიაღრო სისტემის მოწყობა 2 წლის განმავლობაში უკვე მესამე წელია ყველა ინფრასტრუქტურულ პროექტში საგზაოში იდება გარკვეულწილად სატენდერო პირობებში, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე მოხდა ამ სანიაღრო წრების ესე ვთქვათ არ სათანადოდ არ მოვა ჩაწყობა და შესაბამისად პრობლემები შეიქმნა. ჩვენ საქმიანი ურთიერთობები და კომუნიკაციებში ვარ ძალიან კარგად ჩართული რუსთავ წყალთან, რომელმაც გარკვეულწილად უკვე წლის ბოლოს, წლის დასაწყისთვის ძალიან კარგი ესე ვთქვათ ინვესტიციები განახორციელა, მოიზიდა ის ტექნიკა, რომელიც აუცილებელი იყო იმ სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩასატარებლად ქალაქში არსებულ წყლის მილებთან დაკავშირებით გარკვეული ბიუჯეტის გამოიყო და ჩვენ შეთანხმებულად ვაპირებთ იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებში მათ ჩართვა, სადაც მოხდება ჩვენი სამუშაო შესრულება, რაც თვითმმართველობას აქვს. დიდი საკუთრებაა, ხო? დიახ, საკუთრებაა, მაგრამ ურთიერთობა და კომუნიკაციები აუცილებელია, მე ვთქვი, იმიტომ რომ ქალაქსაც აქვს თავისი გარკვეული მოთხოვნები მოსახლეობის დაკმაყოფილების კუთხით და რაღაც ავალდებულებიც არსებობს რუსთავის მიმართ, რომელსაც უნდა შეასრულოს აუცილებლად. ბატონო ირაკლი, თქვენ როგორც მარიამმა წარგადგინათ, ასე ვთქვათ, საკმაოდ სუყე ეკონომიკური გამოცდილება გაქვთ და სავარაუდოდ არ გაგიჭირდებათ ინვესტორების დარწმუნება, რომ რუსთავში მოიტანონ ინვესტიციები. რაიმე კონკრეტულ შედეგებზე თუ შეგვიძლია ამ შემთხვევაში საუბარი. უახლოეს მომავალში რა გეგმებია ამ მიმართულებით, მით უმეტეს ახსენეთ, რომ დასაქმება ერთ-ერთი გამოწვევა. მოდი ბარემ ჩემი კითხვას რო დავზოგო, სალომეს კითხვას შეუერთდები. აპირებს თუ არა ირაკლი ტაბაღოვა თავის გუნდთან ერთად და ექნება თუ არა რუსთავს, როგორ თქვა, რაღაცა გამორჩეული ნიში. ბატონო ირაკლი, რაც მგონია რომ ყველა ახალ არჩეული მერის მთავარი გამოწვევაა. ძალიან განსაკუთრებით ამ არჩევნებზე თვითმმართველობაზე რჩეული ადამიანები, რომლებიც ძირითადად დედაქალაქში იყრიდნენ თავს და მუშაობდნენ, გადაინაცვლეს რეგიონებში. ჩემი მთავარი კითხვა მათთან არის ყოველთვის ეს, რა არის ის მთავარი, რითაც აპირებთ რომ
გამოარჩიოთ თქვენდამი კუთვნილი რეგიონი. თან ძირითადად ეს სიახლეებზე ორიენტირებული იქნება, მე სიმართლეს გეტყვით, გულწრფელად გეტყვით და ინოვაციებზე ორიენტირებული იქნება, იმიტომ რომ ეს სისტემა, რასაც ჩვენ ნერგავთ გაეროს განვითარების პროგრამებთან ერთად გარკვეულწილად წარმოადგენს იმ გამოცდილ ევროპულ ქალაქების მოდელებს, რომელთანაც შეიძლება რაღაც ახალი და კარგი წამოვიღოთ და ეს სიახლეები დაკავშირებული იქნება, რა თქმა უნდა, მოსახლეობასთან და ახალგაზრდობის ჩართულობასთან. ჩვენ ახალგაზრდთა მიმართებაში ბიუჯეტშიც პროგრამაც გავაჩინეთ, რომელიც ნებისმიერი ესე ვთქვათ, საერთაშორისო გრანტის მოზიდვის მიზნით ახალგაზრდა შეუძლია ისარგებლოს ჩვენს ბიუჯეტში გათვალისწინებული თანხით, თანადაფინანსებით. არის წინადადებები შეხვედრები, რამოდენიმე კონკრეტული ესე ვთქვათ, თანხმობას განვაცხადეთ და შეტანილია პროექტები, ველოდებით მათ გამარჯვებას და შესაბამისად ჩვენს კონკრეტულ ბიზნესთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, დაწყებულია და უკვე მიმდინარეობს ესე ვთქვათ, ერთ-ერთი სასაწყობო მეურნეობის მშენებლობა, დაახლოებით 300,000 ამერიკულ დოლარზეა ინვესტიციის რაოდენობა და მიმდინარეობს გადამამუშავებელი ქარხანა, რომელიც მომავალში გამოუშვებს ესე ვთქვათ, საგზაო მოხმარებისთვის ხმარება ბიტუმი, ესეთი პროდუქტი და ძალიან ესეთი მსხვილი კომპანია და რაღაც ესეთი ინვესტიციების მოცულობა დიდია. ეხლა კონკრეტულად არ მინდა ეს თანხები დავასახელო, მაგრამ პროექტები გაცემულია, მუშაობა დაწყებულია და ეტაპობრივად მოხდება მთლიანად აი ამ ახალი ქარხნის მშენებლობა, რომელიც ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო უნდა იყოს ამიერკავკასიის რეგიონში. ჩემი ინფორმაციით ახალგაზრდების მიმართულებით რომ წავიყვანოთ თემა, ერთ-ერთი მთავარ გამოწვევა დასახელებენ ახალგაზრდებისთვის გასართობი ადგილის ნაკლებობას, თუნდაც კინოთეატრის არსებობა რომ იყოს შესაძლებელი. ამ მიმართულებით თუ კი მუშაობთ და კიდევ ერთი საკითხი, რამდენადაც ვიცი, რუსთავის სტუდენტები ვერ სარგებლობენ საზოგადოებრივ ტრანსპორტში სტუდენტური ბარათებით. ეს რამდენად არის მოგვარებადი ამბავი? ეს მართლაც სერიოზული გამოწვევა კინოთეატრთან დაკავშირებით ჩემამდე არ დავმალავიყო რამოდენიმე ესე ვთქვათ ადგილი ქალაქში გაჩენილი, სადაც ხდებოდა სტატისტიკური მაჩვენებლების მოპოვება, იმიტომ რომ ბიზნესია, ბიზნეს უნდა შესთავაზო კონკრეტული რაოდენობა, კონკრეტული შემოსავალი, რა შეიძლება გაჩნდეს, რომ კინოთეატრი რუსთავში არსებობდა და გარკვეულწილად არ იმუშავა, ამას ვიტყოდი მე და ჩვენ თუ ახალ გამოწვევებს და მოთხოვნებს გავითვალისწინებთ, უნდა შევქმნათ ის გარემო, რომელიც გარემოც უზრუნველყოფს ბიზნეს გადმოდგას ნაბეჯი და კინოთეატრი არსებობდეს რუსთავში. გვაქვს რამოდენიმე მინიშნება, ზუსტად აი ახალგაზრდობის ჩართულობით გამოვყოფ ფარდს, გვაქვს ეს სივრცე და ვაძლევ საშუალებას აი ამ კუთხით იმუშაონ ყოველგვარი ესე ვთქვათ საარენდო თანხის გადახდისგან გათავისუფლებით და თუ ექნება კონკრეტული ის მონაცემები და ციფრები რისთვის ბიზნესს დავაინტერესებთ, მე ვაძლევ მათ ჩემს პირობას, რომ კინოთეატრი იქნება რუსთავში და დავიწყებთ რაღაცა იმ ეტაპიდან, რომელიც დღეს გვაქვს ფიზიკურად. ეს გადახდის ბარათები. ბარათთან დაკავშირებით ჩვენ დავიწყეთ სიმართლე გითხრათ მუშაობა და ბაზის შექმნა სტუდენტებთან დაკავშირებით რამდენიმე მიმართულების ახალგაზრდებს შევხვდით, რომლებიც დაკავებული არიან, ასე ვთქვათ, სხვადასხვა საქმიანობით და არიან სტუდენტები, არიან სოციალურად დაუცველები და ფიზიკურად უჭირთ ტრანსპორტირება და არიან სტუდენტები, რომელსაც შეიძლება გადაადგილების პრობლემა არ ჰქონდეთ. ამიტომ ჩვენ ამ ბაზასთან მიმართებაში და მოლაპარაკებებთან მიმართებაში თანხმდებით ალბათ იმაზე, რომ დავეხმაროთ და დავაფინანსოთ ის სტუდენტები და გავაჩინოთ ის ტრანსპორტის საშუალება. მე ვფიქრობ, ალბათ აქ უნივერსიტეტების და ინსტიტუტების ჩართულობას აუცილებელი იქნება რაოდენობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იყო გარკვეული ინსტიტუტების ესე ვთქვათ მზაობა, როდესაც გარკვეულწილად აფინანსებდნენ მგზავრობის ღირებულებას ნაწილობრივ თავის სტუდენტებისა და ეს ჩვეულებრივად
ნორმალური ფორმა და ამაშიც მუნიციპალიტეტი რო ჩაერთოს უფრო მეტი შეღავათი ექნება და მეტი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, მაგრამ აქცენტი უნდა გაკეთდეს აუცილებლად იმ ადამიანებზე, რომელსაც ესე ვთქვათ მოსწრება თულები აქვს მაღალი და ქალაქმა აქედან უნდა მიიღოს სარგებელი შემდგომი მისი განვითარებისა და არა ისე რომ მოხდეს დაფინანსება ყველას და ყველაფრის. ჩვენი აზრი ესეთია და ამ შემთხვევაში ჩვენ სტუდენტებთან მოლაპარაკების დროს ესე ვთქვათ ჩვენი აზრების თანხმდრა მოხდა. დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა რუსთავის მერს ირაკლი ტაბაღუას სტუმრობისთვის. იმეც ვიტოვებ მუდმივად ჩაგვაყენებ საქმის კურსში რუსთავში მიმდინარე პროცესებისა. ცხადია არ ჩვენ დავაკლებთ ყურადღებას. ამასობაში იწურება სტაჟირების ვადები და BMG-ს ამერიკული გუნდი მშობლიურ საბუდარას, ანუ ზოვრეთის პირველ ნომერს უბრუნდება. მათი ტკბობა ზეგიდან ამ ეთერში უკვე შეგეძლებათ, მანამდე კი მოდი მათი ნამუშევრით დავტკბეთ, რომელიც ანა ვაპიაშვილმა, ეკა ბაშარულმა და თამუნა ქემერტელიძემ მოამზადეს. საქმიანი მაყურებლებისთვის ამჯერად ფლორიდიდან, ჯექსონვილიდან, ქალაქი, რომელიც შტატებში ფართობით ნომერ პირველი არის. ჩვენი მასპინძელი კი WJCT ადგილობრივი საზოგადოებრივი მაუწყებელი. ისინი დაფინანსებას მხოლოდ 10% იღებენ ბიუჯეტიდან. ბევრი საინტერესო ხდება ამ კარს მიღმა და მოდით ერთად ნახოთ. მასპინძლობას და გიდობას აქ ჩვენ Karen Higgins-ი გაგვიწევს, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში ჩვენი მასპინძელი იყო. Hello Karen. Hi, welcome. This is our main on-air studio. ეს არის რადიო სტუდია, ჩვენი რადიოს მთავარი სტუდია, საიდანაც დილის და შუა დღის გადაცემები გადის. აქედან მოუწყებლობენ ток-შოუებიც. ხმის ინჟინრები აი ამ კომპიუტერიდან მართავენ ეთერს. ყველაფერი დიჯიტალიზებულია. Which keeps the radio station running throughout the day. ძალიან საინტერესო კორიდორია, სხვათა შორის, სადაც შეხვდებით რადიოს კიდევ ერთ განყოფილებას, სადაც ბევრ მუსიკალურ დისკს ერთად ნახავთ და ეს უკვე Relax Radio. This is the studio of our music director. ეს არის Relax Radio-ს მუსიკალური რეჟიმის სტუდია, ძალიან ბევრი ჩამწერით და CD დისკით. მე მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ოთახია. კარენი გავაცილეთ სამუშაო პროცესი მთელ რადიოში რომ არ ჩავშალოთ და ზოგადად მთლიან საზოგადოებრივ მაუწყებელს, ხოთა შორის ეს რადიო 65%-ს ავსებს შემოსავლებისას მთელი საზოგადოებრივი მაუწყებლებისა და ამიტომ შევხვდეთ ახლა კიდეც ნინას, რომელიც როგორც გიორგი ამბობს, და აქცია BMG, ანუ წამოგვიყვანა ამერიკაში. ნინა, გამარჯობა, როგორ ჩაიარა ამ კვირამ პრინციპში, თითქმის დასრულებული არის, რა შედეგს ვიღებთ? ძალიან მოხარული ვარ, რომ მე მომეცა საშუალება თქვენთან ერთად წამოსულიყავი ჯექსონვილში. ორი სიტყვით გეტყვით ჩვენი პროგრამის შესახებ, რომ 2010 წლიდან ხორციელდებით, აირექსი ახორციელებს და დაფინანსებული არის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ. თქვენთან ერთად მეც მომეცა საშუალება, რომ გავცნობოდი, როგორ მუშაობს საზოგადოებრივი მაუწყებელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასევე მენახა ადგილობრივი კერძო ტელეკომპანიისა და გაზეთის მუშაობის მეთოდები, გქონდა საინტერესო შეხვედრები მენეჯმენტის, ახალი ამბების წარმოების, გაყიდვების თემებზე და ჯერ კიდევ არ დამთავრებულა კვირა, ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული. ალბათ მივხვდით, რომ ძალიან დატვირთული ერთი კვირა იყო და ძალიან საინტერესო, ასე რომ ჩვენ აქ არ ვასრულებთ, შევხვდებით. From the studios of NBC12 and ABC25. ეს უკვე First Coast News-ის newsroom-ია, სადაც ჟურნალისტები დილიდან ჯერ აი ამ კუთხეში დაფასნა გეგმავენ მთელი დღის გამოშვებას და შემდეგ უკვე რამდენიმე საქმეს ერთდროულად ითავსებენ. რობოტიზებული კამერები სტუდიის განუყოფელი ნაწილია და მართალია ჩვენი პროდიუსერები უკვე დიდი ხანია, რაც ამ სტატუსით არიან აქ წარმოდგენილები, მაგრამ მე მგონი წამყვანის კაბის გადასარევად მოერგეს, როგორ მოგეწონათ ერთკვირიანი ვიზიტი. საოცარი იყო მართლა და პირველი რაც აქ ჩამოსვლის თვალში ხდება, ეს არის ხარჯების ოპტიმიზაცია. მინდა ჩვენს უკან მუშაობენ ჟურნალისტები, რომლებიც არ არიან მხოლოდ ჟურნალისტები, ითავსებენ კამერამენის, მემონტაჟის, გრაფიკოსის, ცხოველის, ყველაფრის, რომ ერთი ადამიანი აკეთებს ყველაფერს. მე მგონი კარგია ეს, რომ დავნერგოთ რა სიტყვაში. სარევი და ჩვენ ახლა ვართ First Coast News-ის სტუდიაში შესანიშნავში აბსოლუტურად, იმიტომ რომ აქ არის რობოტიზებული კამერები. ასევე აქვს შესანიშნავი პროგრამა, რომელიც Associated Press-მა
შექმნა სპეციალურად ტელევიზიებისთვის და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ოცნებობ, რომ ჩვენ შევძლოთ ამ პროგრამის გამოყენება ჩვენი გაეცემების დამზადებისთვის და დიდი მადლობა აირექს და მედია პარტნიორობის პროგრამას რომ მოგცა ეს შესაძლებლობა რომ ჩვენ ამ ვიყავთ ახლა დღეს ამს. მაგრამ დარჩენას არ ვაპირებთ. BMG-ს გუნდის წევრებს სულ მალე დაუბრუნდებით. NBC 12 and ABC 20. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუკლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. BMG King David წარმოგიდგენთ. ახალი სამუშაო კვირა მორიგი ინიციატივებით და აქტუალური თემატიკით. ელექტრონული მუსიკა, არტიმის ცხოვრებაში, სპორტი, ჟურნალისტიკა და მუსიკათმცოდნეობა, ტურიზმი და ღვინის ეზო ნომერი 1. თიკა დუღაშვილი, მის პროფესიულ კრეატივზე ნარატივით ორშაბათს. ასევე ბევრი საინტერესო მიმდინარე საქმე. შედეგიანი დაუღალავი შრომა იურისპრუდენციაში, პროფკავშირების იურისტი რაისა ლიპარტელიანი გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. სილქნეტი ჯეოსელს ყიდულობს სილქნეტის გეგმებსა და 153 მილიონი დოლარის ღირებულების გარიგების დეტალებზე ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში.
რა მოლოდინები აქვს დარგობრივი სამინისტროს გარეშე დარჩენილ ენერგეტიკის კერძო სექტორს და რა ეტაპზეა მთავრობასა და ინვესტორებს შორის მოლაპარაკებების საინვესტიციო პროექტებზე. რას გულისხმობს სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა? კანონმდებლების და არასამთავრობო სექტორის შეფასებებით ელენე ჩომახიძე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. სიკვდილი ჩვენს გზებზე. როგორ კარგავთ ადამიანებს? დიდი ტრაგედიებით დასრულებული ავტოსაგზაო შემთხვევები. რა იწვევს საბედისწერო შეცდომებს? ობიექტური და სუბიექტური მიზეზები. სიჩქარის გადაჭარბება არის ძირითადი მიზეზი, რაც ავტოსაგზაო შემთხვევის დროს არის ფატალური, იმიტომ რომ ის კლავს. უსაფრთხოების სტანდარტების გზებზე. ნასვამი მძღოლები, ღერძულა ხაზის გადაკვეთა, მობილურ ტელეფონზე საუბარი, მანევრირება, გასწრება, სიჩქარის გადაჭარბება, მართვის მოწყობის გამოცდა. ხალხის პოლიტიკის ექსპერიმენტი გზებზე. ახლა ჩვენ წინ მიმავალი სულწევს დარღვევა იმისთვის, რომ ზოლიდან ზოლში გადავის და ორი ნაკადის შერწყმა ხდება, ის უბრალოდ აი აქ ხდება ხოლმე ავტოსაგზაო შემთხვევები, რომელიც იმოძრავეთ პირდაპირ და მხოლოდ მარცხნივ და იმავე წამსვე იქვე არის იმოძრავეთ პირდაპირ და მარჯვნივ. ერთმანეთთან წინააღმდეგობაში. ერთმანეთთან ბუნებრივია წინააღმდეგობაში. აქ ვერ უხევს, ხო და უკან. ხო, და უკან გამოვიდა. რა პასუხისმგებლობა გვაქვს თითოეულ ჩვენგანს? მძღოლები, მგზავრები, ქვეითები, სახელმწიფო, რა უნდა შეიცვალოს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კუთხით? პრობლემა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს ეხება. ზუსტად მაშინ, როდესაც ჩემთვის, როგორც ქვეითისთვის, აქ გადასვლა ნებადართულია, შუქნიშანი მწვანე სუნთებს, აი ამ ქუჩიდან ზუსტად ჩემი მიმართულებით მომავალ ავტომობილებს. ვისი გზა არის, ვისი უპირატესობა, ვის ეგრძალება, ჩახვევა, ამოხვევა, ეს დაურეგულირებელია. ჯერ ხდება ზებრა, დახაზული და მერე ხდება საგზაო ნიშანი, რომ ზებრა გადასასვლელია. ეს ეხლა რომ მოიაროთ მთელი ევროპა, ასეთ რამეს ვერ ნახავთ. რას აკეთებს სახელმწიფო? ცვლის თუ არა ვითარებას პროგრამა, კულათა სისტემა, ჭკვიანი კამერები და უკონტაქტო პატრულირება. დღეს საღამოს 8-ზე სტუდიაში იკრიბებიან სტუმრები, რომლებიც საგზაო უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობენ. მძღოლები, ასევე ადამიანები, რომელთაც ოჯახის წევრები დაკარგეს. ისინიც, რომლებიც სიკვდილს შემთხვევით გადაურჩნენ. ხალხის პოლიტიკა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პრობლემის შესახებ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ცხოველების ავეჯის შემდეგ ჯორჯიან პროდუქტი ახალ მიმართულებაში შედის. ურეკში სანაპირო ზოლის განახლება იგეგმება. სოფლიოში ყველაზე დიდი სმარტფონების ბაზარი მცირდება. ცხოველების ავეჯის შემდეგ ჯორჯიან პროდუქტი ახალ მიმართულებაში შედის და გამომშრალი ხორცის პროდუქტების წარმოებას იწყებს. როგორც კომპანიის დამფუძნებელი აცხადებს, ამჟამად ქარხნის მშენებლობა მიმდინარეობს. ცხოველების ავეჯის მსგავსად, პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტზე გავა, პროექტი აწარმოეს საქართველოში ფარგლებში განხორციელდება და მისი ღირებულება 2,5 მილიონი იქნება.
ურეკში სანაპირო ზოლის განახლება იგეგმება. მუნიციპალური განვითარების ფონდმა ურბანულ დაგეგმარებასა და ლანდშაფტურ დიზაინზე ტენდერი უკვე გამოაცხადა, რომლის საერთო ღირებულება 212,000 ლარია. პროექტის ფარგლებში ბულვარის პარალელურად სანაპიროს პირველი და მეორე ზოლის ქუჩების რეკონსტრუქციაც მოხდება. მოეწყობა ასევე ტროტუარები, გადასასვლელები, სანაპიროზე ჩასასვლელი საფეხმავლო გზები და ორზოლიანი ველობილიკი. ბილაინი 90,000 ლარით დაჯარიმდა საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ ჩატარებული მონიტორინგისას. ბილაინის მიერ სააბონენტო ნომრის გაცემა მომხმარებელთან სათანადოდ გაფორმებული ხელშეკრულების გარეშე განხორციელდა. დარღვევას წარმოადგენს აღნიშნული, შესაბამისად მარეგულირებელი აღნიშნავს, რომ სააბონენტო ხელშეკრულების სათანადოდ გაფორმების ვალდებულების დარღვევის გამო ბოლო 1 წლის განმავლობაში კომპანიას მიეცა გაფრთხილება. ამასთან ერთად კომისიამ კომპანია დააჯარიმა კიდეც. ღვინის მწარმოებელი კომპანია შუხმან ვაინსი ქართული ბალზამიკოს გამოშვებას აპირებს, როგორც კომპანიის ხელმძღვანელი ნუცა აბრამიშვილი აცხადებს, ახალი პროდუქტი ბაზარზე მიმდინარე წელს გამოჩნდება. მისი თქმით, კომპანია ასევე აგრძელებს ყურძნის წიფწის ზეთის გამოშვებას, რომლის წარმოებაც გასულ წელს დაიწყო. შუხმან ვაინს სურს პროდუქცია ექსპორტზე გაიტანოს. მოსკოვთან და კრემლთან დაკავშირებულმა Facebook ჯგუფებმა 129 ღონისძიება დაგეგმეს Facebook-ის მეშვეობით ამერიკაში, რომელიც 300,000-ზე მეტმა ამერიკელმა ნახა. საუბარია 2015-2017 წლებზე. CNN-ის ინფორმაციით, ძირითად შემთხვევებში საუბარი იყო ისეთ ღონისძიებებზე, რომელიც ამერიკელებს ქუჩაში გამოსვლისკენ მოუწოდებდა. Facebook-ს არ აქვს ინფორმაცია რეალურად ჩატარდა თუ არა აღნიშნული ღონისძიებები, თუმცა საინტერესოა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ამავე ანგარიშებიდან დაგეგმილი იყო ურთიერთსაწინააღმდეგო აქციები ერთსა და იმავე დღეს, ერთსა და იმავე ადგილზე და ერთსა და იმავე დროს. ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა მაგალითად ჰიუსტონში, ტეხასში. სოფლიოში ყველაზე დიდი სმარტფონების ბაზარი მცირდება, რამდენიმე წლიანი ზრდის შემდეგ ჩინეთში სმარტფონების გაყიდვები იკლებს. ბოლო წლების განმავლობაში ბაზრის შემცირება პირველად სწორედ გასული წლის ბოლოს დაფიქსირდა და გაყიდვებმა 4%-ით იკლო. რაც ძალიან ცუდი სიახლე აღმოჩნდა სმარტფონების მწარმოებლებისთვის, როგორიცაა Samsung-ი და Apple-ი. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ჩინური ბაზრის ზრდა იმაზე სწრაფად შენელდა, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. კომპანია RMG-მ ტექნიკურ უნივერსიტეტთან გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ტექნიკური უნივერსიტეტის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის საგანგებო ჩერჩეულ კომისიასთან ერთად გასაუბრება გამართა. გასაუბრებაზე მისული 100 სტუდენტიდან კომპანია 11 მათგანში არჩენს და მათ 1 წლიან სტიპენდიას დაუნიშნავს. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები კომპანია RMG-ს წარმომადგენლებთან შესახვედრად ემზადებიან. კომპანია ტექნიკური უნივერსიტეტის სამთო-გეოლოგიური ფაკულტეტისა და ქიმიური ტექნოლოგიისა და მეტალურგიის ფაკულტეტის საუკეთესო მოსწრების სტუდენტებისთვის გასაუბრებას საგანგებოდ შექმნილ კომისიასთან ერთად მართავს. გასაუბრების შემდგომ შეირჩევათ 11 სტუდენტი, რომლებიც RMG-სგან 1 წლის განმავლობაში სტიპენდიას მიიღებენ. ჩვენ კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდა მოტივირებული პროფესიონალი კადრების მოზიდვა, ვინაიდან ჩვენი საწარმოო სიმძლავრეების გადახალისების პროცესი ყოველდღიურად ხორციელდება და მოთხოვნა ახალი კადრებისა ჩვენ კომპანიაში დღითიდღე იზრდება. RMG-სთან ერთად კომისიის წევრები ტექნიკური უნივერსიტეტის ლექტორებიც არიან. როგორც ისინი ამბობენ, შეხვედრაზე მოსული სტუდენტებისთვის თავისი პროფესიიდან გამომდინარე RMG-სთან თანამშრომლობას განსაკუთრებული დატვირთვა აქვს, რადგან მათი პროფესიული განვითარებისთვის პრაქტიკული სწავლება უმნიშვნელოვანესია. დღევანდელი შეხვედრა იმითაა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ თვითონ RMG-ის წარმომადგენლები თავაზობენ იმ პროგრამებში დახვეწას, რა მიმართულებითაც კურსდამთავრებულნებმა მათთან უნდა იმუშაონ. აი დღევანდელი შეხვედრა კიდევ იმითაცაა გამორჩეული, რომ დღეს ხდება სტიპენდიანტები, ასე ვთქვათ, სტიპენდიას უნიშნავენ ჩვენი ფაკულტეტის წარმომადგენლებს, აგრეთვე მეორე ფაკულტეტის არის აქვს სამთო-გეოლოგიის ფაკულტეტი, მათ სტუდენტებსაც. 1 წლიან სტიპენდიასთან ერთად სტუდენტებს საშუალება ექნებათ გაიაროს საწარმოო პრაქტიკა უკვე ადგილზე, RMG-ის ობიექტებსა და საწარმოებში, რაც მათ საქმიანობის სპეციფიკის უკეთ გაცნობაში დაეხმარებათ. როგორც სტუდენტისთვის და როგორც ამ უნივერსიტეტის სტუდენტისთვის პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის RMG-ის გამოწყება.
ხდება და მე ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი განვითარება რა მოყვება ამას ძალიან ბევრი აქ იყო საუბარი ბევრი შეხვედრები ყოფილა თუმცა ესეთი სერიოზული და ესეთი სახის აქამდე ჯერ არ შემდგარა ტექნიკურ უნივერსიტეტსა ზოგადად ნებისმიერ კომპანიას შორის ევანდელი ეს ჩვენი შეხვედრა ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა სტუდენტისთვის იმიტომ რომ უფრო მეტად ჩართულები ვიქნებით კონკრეტულად ამ სფეროში გეოლოგიაში უფრო მეტად დავინტერესდებით და უფრო მეტ ცოდნას მივიღებთ გარდა იმისა რაც აუდიტორიებში გვაქვს მიღებული RMG-მ აღნიშნული აქტივობა ტექნიკურ უნივერსიტეტთან 2017 წლის დეკემბერში გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე განახორციელა, რაც კომპანიის საქმიანობაში ახალგაზრდების რესურსის მაქსიმალურად გამოყენებას ემსახურება. აქტიური და ახალი ამბების შემდეგ დროში ემილ ავდალიანი გვამოგზაურებს. უახლოეს წარსულს თუ გადავხედავთ და მათ კადრებად წარმოვიდგენთ, რუსთაველის გამზირსა და თავისუფლების მოედანს იშვიათად თუ გავცდებით. ადგილს, სადაც დღეს დედაქალაქის საკრებულოა განთავსებული, არანაკლები ისტორია აქვს. თავისუფლების მოედანი ნომერი 2. საქალაქო სახლი, ანუ ემილ ავდალიანის დღევანდელი ვიდეო ბლოგის მორიგი სერია საქმიანი მაყურებლებისთვის. ილამშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ქალაქ თბილისის თვითმმართველობის ისტორიაზე. ეს შენობა, რომელიც ჩემს უკან დგას, თანამედროვე საკრებულოს შენობა, იყო ზუსტად ის ადგილი, სადაც მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში ყველა ქართველი მრეწველი იკრიბებოდა და მსჯელობდა იმაზე, თუ რა სჭირდება ქალაქს, რა სჭირდება ქვეყანას. საკრებულოს ისტორია იწყება 1870 წლის 12 ივნისით, როდესაც რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე მეორემ საკუთარი დეკრეტით ბრძანება გასცა, რომ რუსეთის იმპერიაში ძალიან ბევრ ქალაქში აღმოცენილიყო თვითმმართველობა. თბილისი იყო ერთ-ერთი ქალაქი, სადაც აი ესეთი ინსტიტუტი შეიქმნა. რა თქმა უნდა, ეს ინსტიტუტი არ გავდა ზუსტად იმას, თუ რა იყო ევროპაში. ევროპაში მეტად თავისუფალი იყო თვითმმართველობა, ხოლო რუსეთში უფრო მოგზალებული უფლებები. მაგრამ ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, რადგან ზუსტად ამით შეეძლო უკვე ქართულ ბურჟუაზიას, ახლად შექმნილ ქართულ ბურჟუაზიას თავისი წვლილი შეეტანა ქვეყნის განვითარებაში. თუმცა საკრებულოში მოსახვედრად შენ გჭირდებოდა ძალიან ბევრი ხმა. ამავდროულად ისიც უნდა ითქვას, რომ მაშინდელი მოსახლეობა ქალაქ თბილისისა იყო დაახლოებით 100,000 კაცზე მეტი. მათგან მხოლოდ დიდრებს, საშუალო ფენის წარმომადგენლებს და ნაკლებად მომპოვებელ პიროვნებებს შეეძლოთ ხმის მიცემა ამა თუ იმ ადამიანისთვის. ქალაქის თვითმმართველობის ორგანოები თავდაპირველად ამ შენობაში არ იყო განთავსებული. პირველი შენობა, სადაც ხედავთ თვითმმართველობას, ეს იყო ის შენობა, რომელიც არის თანამედროვე თავისუფლების მოედნის მეტროსთან არსებული 1820-იან წლებში აგებული, ხოლო საბჭოთა კავშირში, როგორც სამხედრო პროკურატურის შენობა ცნობილი ნაგებობა. ხოლო თანამედროვე საკრებულოს შენობაში გადასვლა მოხდა მხოლოდ 70-იანი წლების შემდეგ, დაახლოებით 80-იანი წლების დასაწყისში. აი ამ შენობაში არის ყველაფერი ის მოთავსებული, რაც ასოცირდება ქართულ მრეწველობასთან, რადგან დავით სარაჯიშვილი, აკაკი ხოშტარია, მანთაშევი, არამიანცი და სხვა მეწარმეები მოღვაწეობდნენ ზუსტად აი ამ შენობიდან და ხელმძღვანელობდნენ იმ საინტერესო პროცესებს, რომელიც მიმდინარეობდა ქალაქში. გზების გაყვანა, ხიდების გაყვანა, ახალი უბნების აშენება და ზოგადად ქალაქის კეთილმოწყობა. ყველაფერი ეს წყდებოდა ამ შენობაში. მადლობა ემილ ავდალიანს და ყველას, ვინც შრომობს ამ არაჩვეულებრივ რუბრიკაზე. ეხლა კი გადავინაცვლოთ საკპატენტისკენ, სადაც ძალიან ბევრი სიახლეა, თუმცა საკპატენტის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გოგილიძის მოწვევის მიზეზი არ არის მხოლოდ ის სიახლეები, რასაც უწყება მის ხელმძღვანელთან და გუნდთან ერთად გეგმავენ 2018-ში. მე ერთგვარად მინდა მაინც 2017 წლის მონაგარიც შევაფასოთ, თქვათ რას მივაღწიეთ, რა გამოწვევები რჩება და ალბათ ამიტომაც უპრიანი არის წელს ნიკა გოგილიძის პირველი ვიზიტი საქმიან დილაში დილამშვიდობის. როგორ შევაფასებდით 2017-ს? ნიკა, ანუ ჯამში რამდენად პოზიტიური იყო ეს სისტემის განვითარებისთვის და ვიცი რა თვითკრიტიკული შეფასება, რა გამოწვევები დარჩა, რომელსაც 2018-ში გეგმავთ
შეავსოთ და სიახლეებზე მე უკვე გადავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად შევაფასებთ წელს როგორც ძალიან წარმატებულს, რამდენიმე მიმართულებით. ერთი ეს არის, რომ მივიღეთ ახალი ცვლილებები კანონმდებლობაში და ევროკავშირთან დავასრულეთ, ასე ვთქვათ, ჰარმონიზაცია თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებში, მაგრამ ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდება, იმიტომ რომ ეს კანონმდებლობა ყოველთვის განიცდის ცვლილებებს. ძალიან წარმატებული ვიყავით საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ 17 წელი იყო ჩვენთვის კოორდინატორობის წელი ინტელექტუალური საკუთრების ორგანიზაციაში ცენტრალური ევროპის და ბალტიისპირეთის ჯგუფში, ანუ გადავედით 15-ში, 16-ში და 17-ში უკვე ვიყავით კოორდინატორები, რაც გულისხმობდა რომ მთელი წლის განმავლობაში 18 ქვეყანას ჩვენ უწევდით კოორდინირებას და 18 ქვეყნის სახელით ჩვენ გამოვიდოდით, ასე ვთქვათ, გაეროს პლატფორმაზე ამ სფეროში. ამასთან ერთად 2017 წელი იყო პირველი წელი, როდესაც პირველი ქართველი წავიდა და ინტელექტუალური საკუთრების ორგანიზაციაში პირველმა ქართველმა დაიწყო მუშაობა ჩვენი გუნდიდან, ასე ვთქვათ, უკვე გადავიდა და აღარ არის ჩვენი გუნდის წევრი, არის სოფლიო ორგანიზაციის გუნდის წევრი, რაც ასევე დიდი წარმატებაა საქართველოსთვის, იმიტომ რომ მაღალ პოზიციაზე რამდენადაც მახსოვს. კი, საკმაოდ მაღალ პოზიციაზე, ეს არის P3-ის თანამდებობა, რაც არის, ოფიცერი იქნება იურიდიულ საკითხებში, უფლებების აღსრულების კომიტეტში, ძალიან, ასე ვთქვათ, კარგია, ჩვენთვის სასიხარულო, ზოგადად სასიხარულო არის ის, რომ იქ პირველმა ქართველმა დაიწყო ამ მუშაობა, ასევე ძალიან ხმა და ჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა ამ წლის განმავლობაში ჩვენ ყველა პარტნიორთან, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და მათთან ერთად უამრავი პროექტი დავუგეგმეთ, რამაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ექსპერტიზის ხარისხის გაზრდა გამოიწვია, რამაც სტატისტიკურ მაჩვენებელს შევხედოთ, განცხადების ზრდა გვაქვს 6000-მდე განაცხადი უკვე სასწავლო ნიშნებში და გვაქვს კლება გასაჩივრებების, ანუ 4%-იანი გასაჩივრების ზღვარი ქონდა 2016-ში და 2017-ში 2.5%-ზე ჩამოვიდა, რაც ნუ ახლა არ არის ცალსახად მაინც და მაინც მარტო ექსპერტიზის ხარისხის აწევის ბრალი, მაგრამ რა თქმა უნდა ამის მნიშვნელობაც ამ ნაწილში არის, რა თქმა უნდა. გამოწვევად რჩება რამდენიმე მიმართულება. პირველი ეს არის უფლებების აღსრულების ნაწილი, სადაც ყოველწლიურად ჩვენ ვაუმჯობესებთ, როგორც ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან აღსრულების ნაწილში სტატისტიკას, ასევე კერძო დავებში, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ფაქტია ყველა ხედავთ, რომ კონტრაფაქციული საქონელი პრობლემას წარმოადგენს საქართველოში და მეორე ეს არის ყველაზე უფრო ისეთი მტკივნეული, ასე ვთქვათ, ეს არის კლება გამოგონების სფეროში განაცხადების განსაკუთრებით ადგილობრივი განაცხადებისაც. ანუ ჩვენთან შემოსული საპატენტო განაცხადები არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმი, რითიც შეიძლება შეფასდეს ქვეყანაში საინოვაციო საქმიანობა როგორ მიმდინარეობს. ნუ ეს აშკარად ხედავთ, რომ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო, არა მარტო ჩვენ უწყებას, არამედ ყველა უწყებას ერთად, რომ როგორმე შევძლოთ ამ სიტუაციის გამოსწორება და საგამომგონებლო საქმიანობა საქართველოში კვლავ, ასე ვთქვათ, დაუძრათ და კვლავ კონდეს მატება ამ კუთხით. ადგილობრივ ბაზართან ჩვენ ამაზე ბევრი გვისაუბრია, რამდენად ჩამოყალიბდა უფრო მომხმარებელი? ნიკა, ანუ მე მაინტერესებს რამდენად ამაღლდა სტატისტიკა რაღაცა მიმართულებით გვაჩვენებს, რომ ისინი გაცილებით მეტ ყურადღებას აქცევენ ამ მიმართულებას და მეხანძრის პრინციპით მუშაობა აღარ მიდის, მაგრამ მეორეს მხრივ თქვენ თვითონ როგორც უწყების ხელმძღვანელი რამდენად კმაყოფილი ბრძანდებით იმ დინამიკით, რომ როგორ იზრდება ცნობადობა და მნიშვნელობა პატენტისა. განსაკუთრებით კმაყოფილები ვართ ჩვენ უფლებების მფლობელების ნაწილში. ანუ უფლებების მფლობელებში აშკარად არის პროგრესი, რომ მათ იციან უკვე რა უფლებები აქვს და იციან, რომ ამ უფლებების დაცვა შეიძლება და უფრო მეტონიზებას მიმართავენ უფლებების დაცვის კუთხით. მომხმარებლების მხრიდან რაც შეეხება, არის სფეროები, სადაც გვაქვს ამ კუთხით აშკარადად თვალსაჩინო გაუმჯობესება, რაღაც გარკვეულ საქონელთან მიმართებაში, მაგრამ არის გარკვეული საქონელი, სადაც ჯერ კიდევ ქვეცნობი, ანუ გაუცნობიერებლად ხალხი შეიძენს კონტრაფაქციულ საქონელს. თუმცა ერთი ნაწილი ეს არის არა მარტო საქართველოში, ნებისმიერ სოფლის ნებისმიერ ქვეყანაში, როდესაც გამიზნულად შეიძენ კონტრაფაქციას, ამ ცუდი არ არის, ასე ვთქვათ, არ ვიძახე მაინც ამის დანაშაული, უბრალოდ არის ეს ნაწილიც, რომელსაც ურჩევნია რომ ესე გააკეთოს, ამ ნაწილს ვერ ჩვენ და ვერ სოფლიო ჯერჯერობით ვერ ვხერხებთ. დანარჩენთან გარკვეული პროგრესი გვაქვს და ჩვენ კვლავ აგრძელებთ ამ კუთხით მუშაობას, რომ ცნობიერება გავზარდოთ როგორც უფლების მფლობელებში, ისე მომხმარებელში, ვინც მოიხმარს ამ უფლებებით დაცულ პროდუქციას სხვადასხვა სფეროში, რომ მათ მინიმუმ იცოდნენ კონტრაფაქციულს კედულობენ და უფლებების დარღვევის თუ არა. ნიკა 2017 ასევე იყო კერძო სექტორის რამდენიმე წარმომადგენლისთვის განსაკუთრებული წელი, მათ ძალიან ბევრი დავა მოიგეს, საერთაშორისო ასპარეზზე რახან მსოფლიო ახსენეთ, ამაში
პირდაპირ თუ ირიბად საკპატენტი ფაქტია რომ ჩართული იყო აი რამდენიმე кейსის შესახებ რომელსაც გამოარჩევდი შარშანდელი წლიდან. კი, ანუ შარშან ჩვენ განსაკუთრებით ასე ვთქვათ დაძაბული წელი ჰქონდა ჩინეთის ბაზართან მიმართებაში, იმიტომ რომ შარშან როგორც იცით გაფორმდა თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმება ჩინეთთანაც და უკვე დაიწყო ჩვენი კერძო მეწარმეების ინტერესი ჩინეთის ბაზარზე და აღმოაჩინეთ რომ რამდენიმე კომპანიის სასაფლაო ნიშანი და რამდენიმე კომპანიის რამდენიმე რეგისტრირებული გეოგრაფიული აღნიშვნა ჩინეთში რეგისტრირებული იყო სხვა ჩინური კომპანიების სახეზე, რომლებიც რეალურად წარმოადგენდნენ შიგნით დისტრიბუტორს ამ კონკრეტული საქონლისას. ჩვენ ორი დავამოვიგეთ ჩინეთში, ეს იყო ნაბეღლავის ერთ-ერთი და ერთი კერძო კომპანია, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც კერძო კომპანია მიდავა და წარმატებით დაასრულა თავისი, ასე ვთქვათ, საქმე, ეს იყო ბადაგონის საქმე. ამ ორივე შემთხვევაში ჩვენ შევძელეთ, რომ ერთ შემთხვევაში დაგვებრუნებინა სასაქონლო ნიშანი უკან, ხოლო მეორე შემთხვევაში დაგვებრუნებინა რეგისტრირებული გეოგრაფიული აღნიშვნა უკან. ეს იყო ბოლო ორი, ასე ვთქვათ. მანამდე ჩვენ წლის განმავლობაში ძალიან ინტენსიური პროცესები ჰქონდა სხვა გეოგრაფიულ აღნიშნებთან დაკავშირებით, როგორც არის ხვანჭკარა, კინძმარაული, ჭაჭა და ნაბიჯ-ნაბიჯ, ასე ვთქვათ, თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმების მოლაპარაკების ფარგლებში ვახერხებდით, რომ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, გადმოგვეტანა უკან საქართველოს სახელზე. ეს კარგი მაგალითი იყო, ჩემი აზრით, როგორც სახელმწიფოსთვის ისე კერძო სექტორისთვის ორი მიმართულებით, ერთი რომ დავას ყოველთვის აქვს აზრი და მეორე რომ ყოველთვის შევდივართ წინასწარ დავის garaში შევძლოთ, რომ წინასწარ დავიცვათ ჩვენი უფლებები, რომ მე ესეთ ასე ვთქვათ გრძელვადიან და ძვირ პროცედურებში არ შევიდეთ. ეხლა იგივე პროცესები 2018-ში იგივეა ესტონეთში. ესტონეთში, ხო, ძალიან უცნაურია რომ ევროკავშირის ქვეყანაში, მაგრამ ფაქტია, ძალიან მოკლედ მოყვები რა ხდებოდა ასე ვთქვათ ესტონეთის ბაზარზე, ესტონეთის ბაზარზე საქართველოს საელჩომ და სხვადასხვა ასე ვთქვათ დაინტერესებულა პირებმა აღმოაჩინეს, რომ ერთ-ერთი კომპანია ბაზარზე ყიდდა ღვინოს, ხვანჭკარას და კინძმარაულის მიმსგავსებულს იმიტირებულს, სადაც ეწერა ვთქვათ ხვანჭკარი და კინძმალი და ასევე ეს ეწერა ქართული შრიფტით და ეს იყო ქართული ღვინის დახზე. ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვითანამშრომლობთ ამ კუთხით ევროკავშირთანაც და ესტონეთის ხელისუფლებასთანაც და რასაც მივახციეთ ასე ვთქვათ ამ თანამშრომლობის ფარგლებში არის ის, რომ ქართული წარწერები ამ პროდუქციას მოშორდა, თუმცა ეტიკეტი და ლათინური წარწერები ისევ რჩება იმ მიზეზით, რომ 2006 წელს ეს ნიშნები დაურეგისტრირებია ამ კომპანიას თავის სახელზე ესტონეთში. ჩვენ მივაჩნია რომ ეს რეგისტრაცია არის უკანონო და 2018-ში გეგმავთ რომ უკვე რაც დარჩა სასამართლოს წესით მოვითხოვოთ ამ ნიშნების ბათილაცნობა და კვლავ ასე ვთქვათ იმ სტატუს-კვოს აღდგენა, რაც უნდა ყოფილიყო თავიდანვე ესტონეთში და ევროკავშირის ბაზარზე. დავების მიღმა ინსტიტუციური მოწყობის ან რაიმე კონკრეტული გზავნილი 2018 წლისთვის, ხომ არა გაქვთ კერძო სექტორისთვის და მომხმარებლებისთვის, რომელსაც გამოარჩევდით მიღმა გამოწვევებისა, რაზეც ნიკა უკვე ისაუბრეთ, რაც თქვენს გეგმაშია 2018 წელს. 2018 წელს ორი ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება და ორი მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ მინდა რომ თქვა. ერთი რომ ყოველწლიურად ზაფხულში უკვე ყოველწლიურად იდგა ასე ვთქვათ ტრადიციად საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს კონტრაფაქციის წინააღმდეგ, სადაც სამი წლის მონაცემებს თუ გავდავხედავთ მეოთხეჯერ ტარდება ახლა 100 მეტი მონაწილეობს ამ კონფერენციაში, როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები, ისე სამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ეს არის პლატფორმა კერძო და საჯარო დიალოგის ძალიან კარგი, როგორც უკვე ვნახეთ, იმიტომ რომ აქ განიხილება ყველა ის პრაქტიკული და პრობლემური საკითხი, რაც ინტელექტუალურ საკუთრების სფეროში არსებობს და მას ესწრებიან არა მარტო ქართველები და არა მარტო ქართული კომპანიები, არამედ საერთაშორისო კომპანიები, უცხოური კომპანიები, უცხოური საპატენტო უწყების წარმომადგენლები, საერთაშორისო ექსპერტები და ასე შემდეგ. და კიდევ უფრო მოუწოდებთ კერძო სექტორს, რომ მოვიდნენ და თავისი პრობლემები აქ დააყენონ ამ კონფერენციაზე, იმიტომ რომ აქ არის ყველა როგორც საერთაშორისო წრეებიდან, ისე სამთავრობო წრიდან, ვისაც ეხება ეს საკითხი და ერთობლივ ფარგლებში, მრავალი მაგიდის ფარგლებში შეგვიძლია ეს ყველაფერი განვიხილოთ. მეორე ეს არის ჩვენი სასწავლო ცენტრი, რომელიც დასრულდება მარტში, თავიდან ბოლომდე ინტელექტუალური საკუთრების სოფლიო ორგანიზაციის პროექტი, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენთან უკვე მომზადდება და დასრულდება კვალიფიციური ტრენინგებით, რომელთაც ექნებათ ინტელექტუალური საკუთრების სოფლიო ორგანიზაციის სერტიფიცირება როგორც ტრენერების და ეს ტრენინგ ცენტრი აპირებს 2018 წელს მთლიანად ფოკუსირება გააკეთოს კერძო სექტორზე და მეწარმეებზე, უამრავ სხვადასხვა პრაქტიკულ, ასე ვთქვათ, კურსს და პრაქტიკულ სემინარს შესთავაზებს მათ და ჩვენ მოხარული იქნებით თუ ისინი მიიღებენ მონაწილეობას ამ ცენტრის წარმატებად, რომელსაც იმას შეცვლა თებერვალში მაგალითად ამ ცენტრის ექსპერტები მიდივართ და აზერბაიჯანში ჩვენ ინტელექტუალური საკუთრების სოფლიო ორგანიზაციის სახელით უკ მართავთ ალბათ. იქ უტარებთ ტრენინგს, როგორ აწვან კურსები ამ ცენტრში. ანუ ეს ცენტრი არის ძალიან კვალიფიციური ცენტრი, უკვე დააბრუნდა. ეს იქნება თბილისში, ვაკის ოფისში ჩვენთან, მაგრამ შეიძლება გქონდეს თქვა გასვლითი ან სხვა რაოდენობა დიდი იქნება ხალხის სხვაგანაც ღონისძიებები და ამ ცენტრმა უკვე დაამტკიცა რომ აქვს გამოცდილება, იმიტომ რომ შარშან ჩატარდა ინტელექტუალური საკუთრების ამ ორგანიზაციასთან ერთად გეოგრაფიულ აღნიშნულებში საერთაშორისო კურსი, უცხოელი საჭირო მოხელეები გადავამზადეთ და 2 წელია ევროპელ
იურიდიულ ფაკულტეტის სტუდენტთა ასოციაციის ელსას საზაფხულო სკოლა ტარდება საქართველოში, ჩვენ ვუტარებთ მათ ინტელექტუალურ საკუთრების სფეროში და 16 ევროკავშირის ქვეყნების 36-40 მოსწავლე ყოველ წელს ჩამოდის და ჩვენთან იღებს სწავლას ინტელექტუალურ საკუთრების დარგში. წარმატებები. დიდი მადლობა. ნიკა გოგილიძე, საკვატენტის ხელმძღვანელი, წარმატებები საქართველოს საკმაოდ რთულ გამოწვევებშიც, რომელიც 2018 წელს ელის, მათ შორის საკმაოდ საინტერესო ამბავი მოყვა საკვატენტის ხელმძღვანელმა ესტონეთთან მიმართებაში. ყველა ამ ინფორმაციას და ასე ჰაილაითებს, რაზეც ნიკოლოზ გოგილიძე საუბრობდა, თქვენ სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე ნახავთ. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. შეიძინა ბინა Green Hill Residences დასრულებულ კომპლექსში. მისამართი საბურთალო უნივერსიტეტის 5. გადმოდი ჩვენთან. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას. საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანისფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო.
პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. ახალი სამუშაო კვირა მორიგი ინიციატივებით და აქტუალური თემატიკით. ელექტრონული მუსიკა, არტიმის ცხოვრებაში, სპორტი, ჟურნალისტიკა და მუსიკათმცოდნეობა, ტურიზმი და ღვინის ეზო ნომერი 1. თიკა დუღაშვილი, მის პროფესიულ კრეატივზე ნარატივით ორშაბათს. ასევე ბევრი საინტერესო მიმდინარე საქმე, შედეგიანი დაუღალავი შრომა იურისპრუდენციაში, პროფკავშირების იურისტი რაისა ლიპარტელიანი გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. სილქნეტი ჯეოსელს ყიდულობს სილქნეტის გეგმებსა და 153 მილიონი დოლარის ღირებულების გარიგების დეტალებზე ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა მოლოდინები აქვს დარგობრივი სამინისტროს გარეშე დარჩენილ ენერგეტიკის კერძო სექტორს და რა ეტაპზეა მთავრობასა და ინვესტორებს შორის მოლაპარაკებების საინვესტიციო პროექტებზე. რას გულისხმობს სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა, კანონმდებლების და არასამთავრობო სექტორის შეფასებებით ელენე ჯომახიძე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. პირველად, TV პირველის ეთერში, ექსკლუზიურად, ტერორიზმის საქმის ფიგურანტი, საქართველოში გადაადგილების მარშრუტი, თბილისი კირნათი, თბილისი შილდა დულისი. TV პირველის შილდას ტყეში, რა მასალები ამოიღეს ტერორიზმში ბრალდებულების მიერ გაკეთებული სამალავებიდან, მისთვის ჭირდებოდა ჩატარებს და მის ჯგუფს სამედიცინო იარაღები, მედიკამენტები და ნივთები, რომელზეც ამდროინდ არაფერი ხსენიათ. ამ დინარეზე გადასვლის შემდეგ დაახლოებით 1 კილომეტრში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა სპეციალურ ორმოებს მიაკვლიეს გინდა რა მიზნით გაიარა მარშრუტი, რომელიც ტერორიზმის საქმეში ერთ-ერთ საკვანძო ეპიზოდად ითვლება, რატომ უკრძალავენ ანატოლი ბერძენიშვილის ოჯახს ჟურნალისტებთან საქმის დეტალებზე საუბარს. პირველად TV პირველის ეთერში სპეცოპერაციის აქამდე უცნობი დეტალები ზუსტად 2 საათზე ხის ამბებში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
რეკლამის შემდეგ ელენე ჩომახიძის და მისი რუბრიკის დროა კომპანია BLC-სთან ერთად ხოთშურის ელენეს დღეს ჩემთვის და მე მგონი საზოგადოებისთვისაც დარწმუნებული ვარ გამორჩეული სტუმარი ყავს. თან ალეკო ბულქვაძემ ზუსტად ერთი კვირის წინ საკმაოდ აწია ტონალობა და მნიშვნელოვანი განცხადებები გააკეთა სახელმწიფო შეჯიბრებებთან დაკავშირებით. საკუთრებით დასამახსოვრებელი იყო მისი გზავნილები. მოდი მეც აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ძალიან გაუტევატყობ. ამიტომ დაველოდოთ ელენე ჩომახიძეს და მის რუბრიკას. გიორგი, გამორჩეულ სტუმართან დაკავშირებით აუცილებლად უნდა დაგეთანხმოთ, ცხადია შენ მართალი იყავი, თუმცა მანამდე სანამ ჩვენს სტუმარს წარვადგენ, მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ჩვენ ვაგრძელებთ წინა კვირის მსგავსად საინტერესო სტუმრების და რესპონდენტების შემოთავაზებას თქვენთვის. ცხადია იურიდიული ფირმა BLC-სთან ერთად და დღეს სწორედ აღნიშნული ფირმის კიდევ ერთი პარტნიორი და იურისტი ქეთი კვარცხავა გსტუმრობს. ძალიან დიდი მადლობა ქეთი იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და საკმაოდ საინტერესო თემას შევეხებით დღეს, რაც შეეხება გავლენას ბიზნესზე, გულისხმობ შრომითი კანონმდებლობის კუთხით. რა გავლენა აქვს აღნიშნულ კანონმდებლობას დღევანდელ კერძო სექტორის საქმიანობაზე და პირველ რიგში თანმიმდევრულად რომ მივყვეთ, მოდით ვისაუბროთ უშუალოდ შრომით კანონმდებლობაზე. დღეს თქვენ რა აზრის ხართ და რა კუთხით არის ესე რომ ვთქვათ გამოწვევები, რა კუთხით რჩება დღესაც? დიდი მადლობა. პირველ რიგში უნდა ითქვას თუ რას ვთავაზობთ ინვესტორს ზოგადად და რა ადგილი უჭირავს ამ ყველაფერში შრომის კანონმდებლობას. საქართველო, როგორც მოგვეხსენება, არ არის დიდი ქვეყანა. ანუ არ ვართ მოსახლეობით რაღაც ძალიან დიდი მოსახლეობის მქონე ქვეყანა, სადაც დიდი ბაზარი ელის, ვთქვათ, ინვესტორს. არც ბუნებრივი რესურსები გვაქვს ესეთი გამორჩეული, რომ რაღაცით მოვიზიდოთ ამ მხრივ. ძალიან რთული, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური ტერიტორია გვიჭირავს. არაერთგვაროვანი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს დიდ მეზობელთან, რუსეთთან, შესაბამისად ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვაყენებთ ინვესტორს და ბევრ რაღაცაზე უნდა იფიქროს, ასე ვთქვათ, როდესაც საქართველოს ბაზარზე ფიქრობს. შესაბამისად ჩვენ უნდა შევუქმნათ მას ისეთი პირობები და ისეთი, ვთქვათ, გარემო, რომელიც მისთვის იქნება ინტერესის აღმწვრელი, ასე ვთქვათ, ამ რეგიონში და კერძოდ საქართველოში ინვესტიციის ჩასადებად, იმიტომ რომ ქვეყნები ძალიან ბევრია, საშუალებები უამრავი, აღმოსავლეთ ევროპაშიც მათ შორის თანხის ჩადების, ანუ თუ ინვესტორს სურს რაღაც ინვესტიციის დაბანდება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, საქართველოზე პირველი არჩევანი ნამდვილად არ მოვა. აღძრავთ ამ ინტერესს ეს რა მდგომარეობა გვაქვს? დიახ, ამ მხრივ საკმაოდ რთულია მდგომარეობა. ეს არ არის რომელიმე, ვთქვათ, ხელისუფალზე საუბარი ან რაღაცაზე ზოგადად რთულია საქართველოში, ასე ვთქვათ, ისეთი ბიზნეს გარემოს ჩამოყალიბება, რომელიც კონკურენტუნარიანს გახდიდა საქართველოს სხვა ქვეყნებთან მიმართებით ბიზნესის, ვთქვათ, ინვესტიციების თვალსაზრისით. თუმცა რაღაცნაირად ხერ ხდება ეს. ძალიან კარგია, ძალიან გაცილებით მეტი შეგვიძლია ჩემი აზრით და მეტი გვინდა, რა თქმა უნდა. ეხლა შრომის კანონმდებლობას აქვს ერთ-ერთი უნიშნელოვანესი როლი, რადგან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი, ასე ვთქვათ, საინვესტიციო გადაწყვეტილების მიღების არის დასაქმების ელემენტი, ანუ არის თუ არა საკმარისად კვალიფიციური კადრები და რა არის შრომის ანაზღაურება და რამდენად, ასე ვთქვათ, თავისუფალია შრომის ხელშეკრულების დადება და მისი შეწყვეტა. ჩვენთან არ არის ეს ცალსახადა ერთგვაროვანი. ამაში საქართველოს კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, როლიც არის და არის ასევე სასამართლო ორგანოების როლიც, რადგან არ არის ერთგვაროვანი პრაქტიკა ჩამოყალიბებული. ანუ მაგალითად სამსახური და გათავისუფლების შემთხვევაში ადამიანის არ არის ერთგვაროვანი პრაქტიკა, ანუ ვერ გამოიცნობ, ასე ვთქვათ, ერთ შემთხვევაში რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, მეორე შემთხვევაში რა გადაწყვეტილებას. და საერთოდ პროცესი ერთ და იგივე შემთხვევაში თუ არა, ამაზეც მინდა რომ ვუძლებოთ თემა, საერთოდ ხაზი გავუსვა. ეს საერთოდ მეორე თემა, შრომის დავების შედარებით უფრო სწრაფად იხილება, მაგრამ ეს კიდე სხვა თემაა. შრომის დავებში შეიძლება ეს იმდენად აქტუალური არ იყოს, როგორც სხვა დავებში, მაგრამ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია თანმიმდევრულობა. ანუ სასამართლოს არ აქვს თანმიმდევრული პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით. ვერ იტყვი, ვთქვათ, რომ ერთი და იგივე შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა გადაწყვეტილება მიიღოს
სხვადასხვა მოსამართლე. მე სანამ პრაქტიკაზე უშუალოდ გადავიდოდეთ სასაუბროთ, აუცილებლად მინდა რომ დაუბრუნდეთ კანონმდებლობას, იმ კანონებს, რაც დღეისათვის გაწერილია და ცხადია მინდა ვისაუბროთ ბიზნესის ინტერესებზეც აღნიშნული კანონიდან გამომდინარე. ცხადია ადამიანის უფლებები, რომ უზენაესი უფლებებია და ამის დასაცავად ყველა უნდა შრომობდეთ და ვიბრძოდეთ ყოველდღიურად, ნუ გასაგებია, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. აღნიშნული უფლებების დაცვა და ის რეგულაციები, რაც არსებობს, რამდენად თანხმედრაშია ზოგადად ბიზნესის ინტერესებთანაც, იმიტომ რომ ეს უკანასკნელით ცხადი არ უნდა დავივიწყოთ, იმიტომ რომ ბევრი რამ არის დამოკიდებული ამ ბიზნესის ინტერესების დაცვაზე. Ну, რამდენიმე ელემენტი, რომელიც საჭიროა გამოიყოს, როცა შრომის კოდექსზე ვსაუბრობთ, არის პირველ რიგში სამსახურიდან დათხოვნის, ვთქვათ, პირობები, რამდენად წინასწარ განსაზღვრულია ეს პირობები, რამდენად სწორად არის განსაზღვრული ეს კანონში. კანონი საკმაოდ ზოგადია ამ თვალსაზრისით და ითხოვს დასაბუთებულ, ანუ იყოს დასაბუთებული გათავისუფლება სამსახურიდან ადამიანს. ანუ დამსაქმებელს არ შეუძლია უბრალოდ აიღოს და რაღაცა უმიზეზოდ გაათავისუფლოს ადამიანი. თუმცა, როდესაც ლაპარაკია უკვე დასაბუთებულობაზე, ანუ ეს ტესტი უნდა ჩაატაროს სასამართლომ. ამიტომ ვერავერიდებით ვერც. მივდივართ ისევ სასამართლომდე. ვერ ავწდებით სასამართლოზე საუბარს, რადგან კანონმდებელმა არჩია ზოგადი ფრაზეოლოგით შემოფარგლა კანონში. რაც ერთის მხრივ არ არის ცუდი და მეორეს მხრივ არ არის კარგი. ანუ ერთის მხრივ არ არის ცუდი, რადგან სასამართლოს დისკრეცია ენიჭება და ამ შემთხვევაში თუ ასე ვთქვათ დამსაქმებელი შეძლებს დასაბუთებას, ან რომელიმე მხარე, ამ შემთხვევაში დასაქმებული ან დამსაქმებელი შეძლებს დასაბუთებას, ასეთ შემთხვევაში იქნება გადაწყვეტილება მიღებული შესაბამისი, მაგრამ მეორე მხრივ სასამართლოს ვთქვათ თავისი როლის აღქმა ამაში ცოტა გაუჭირდა ჩემი აზრით და ალბათ საჭიროა რაღაც ერთიანი გაიდლაინის შემუშავება, ერთიანი მიდგომის შემუშავება, რომ ყველა ვიცოდეთ რაზეა ლაპარაკი. არის ასე ვთქვათ სასამართლოს აქვს შემუშავებული მიდგომა, ვთქვათ სახელმწიფო სამსახურებიდან, ანუ სახელმწიფო თანამდებობებიდან, სამსახურებიდან ადამიანების დათხოვნის შემთხვევაში რა მიდგომა აქვს. ჩვენც ამას ვკითხულობთ, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის წარმომადგენლები და ცოტა არ იყოს და შევშფოთებულ მდგომარეობაში ვრჩებით, რადგან ძალიან რთულია საერთოდ ადამიანის დათხოვნა სამსახურიდან. შეიძლება ისე გამოვიდეს, რომ წლების ხელფასი გქონდეს გადასახდელი იმის გამო, რომ ერთ შემთხვევაში გვახსოვს, როგორც სახელმწიფო უწყებების მხრიდან არის კომპანიების პარადოქსული სიტუაციები, როცა რამდენიმე კომისია სახეზე, სახელმწიფო ორგანოებში არის უკვე დანიშნული ახალი თანამდებობის პირები, ახალი პირები, თანამშრომლები და იმავე თანამდებობაზე აღადგენენ ძველს, იმას ვეღარ უშობენ და ორმაგი ხელფასების გადახდამით. შემთხვევა ახსენდება უბრალოდ იუსტიციის სამინისტროსთან მოგებული დავა ორი ყოფილი თანამშრომლის, ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რა პროცესები მიმდინარეობს, და ძალიან ბუნდოვანია მათი ბედი მიუხედავად იმისა, რომ რეალურად მათ მოიგეს, ანუ სამინისტროს მოუგეს, ხო, პროცესი და გაიმარჯვეს. მარტო სამინისტროზე არ არის საუბარი, საუბარია კერძო კომპანიებზე, სადაც შეიძლება მოხდეს ისე, რომ კომპანიაში დასაქმებული იმ თანამშრომლის დასაქმების, ვთქვათ, აუცილებლობა აღარ არსებობდეს, არც ეკონომიკური აუცილებლობა, არც ვთქვათ, უკეთესი კადრები არსებობდეს ბაზარზე და ასე შემდეგ. განსაკუთრებით ეს ვთქვათ, აქტუალურია პენსიონერების თემა. ძალიან არაპოპულარულია, მაგრამ ძალიან აქტუალურია, რადგან გასაგებია, რომ ქვეყანაში ძალიან რთული პირობებია შექმნილი პენსიონერებისთვის, არ არის საკმარისი პენსია და ასე შემდეგ. მაგრამ ის რომ ვერ ათავისუფლებ ადამიანს თუ წლოვანების გამო თუნდაც ის რაღაცა 100 წლის იყოს და ამ დროს ვერ საქმდება ახალგაზრდა ადამიანები ბაზარზე, რომლებიც ძალიან ბევრია, უნივერსიტეტებს ამთავრებენ უკეთესი, ვთქვათ, განათლებაც აქვთ, აქტუალური უბრალოდ შეიძლება იმ პენსიონერებსაც ძალიან კარგი განათლებაც აქვთ, ძალიან კარგი გამოცდილებაც, მაგრამ ახალგაზრდებსაც სჭირდებათ ასე ვთქვათ ჯაჭვური პროცესია, პრინციპში სერიოზული პრობლემებამდეც მივყავართ ამას. ერთი მხრივ რომ ადამიანებმაც რაღაც რა უნდა ქნან, იმიტომ რომ პენსიის რაოდენობა ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რაღაცა ერთიანი გეგმა უნდა იყოს შემუშავებული. ეს აუცილებლად უნდა იყოს შემუშავებული ამაზე გეგმა, იმიტომ რომ სხვანაირად ქვეყანა წინ ვერ წავა. ელემენტარულად ქვეყანაში საჭიროა ახალი კადრების შემოდინება, ბიზნესისთვის არის საჭირო ის, რომ ახალი კადრები შემოიყვანოს და კომპანიაში არ ჩარჩეს, ასე ვთქვათ, არსებული ძველი კადრები
განახლებული ახალი სიცოცხლე ზოგადად ყველაფერს ძალიან სჭირდება. თუმცა ჩვენ როდესაც საუბრობდით სასამართლოზე და თქვენ ახსენეთ რომ ასე თუ ისე პროცესები როდესაც შრომითი დავები წარმოიქმნება მიდის სასამართლომდე, შეგვიძლია მოვიშველიოთ ქალბატონი ელზა ჯგერენაიას განცხადებაც, რომელიც მან გასულ კვირას ჩვენს ეთერშიც დაადასტურა, ის რომ მიმდინარე წლიდან სავალდებულო იქნება შრომის ინსპექციის ფარგლებში შრომითი ურთიერთობების ინსპექტირება და გარკვეულწილად რეგულირება. ანუ თუნდაც ის ხელშეკრულებები, რომლებიც დაიდება მხარეებს შორის, დასაქმებულსა და დამსაქმებულს შორის, გადაიხედება და შემოწმდება სახელმწიფოს მხრიდან. ამას ძალიან ისეთი რეაქცია მოყვა, უარყოფითი რეაქცია მოყვა ბიზნეს ასოციაციების მხრიდან, კერძო კომპანიების მხრიდან, თუმცა იყვნენ ცხადია მომხრეებიც. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად ლოგიკურია და რაციონალურია? შრომის ინსპექციასთან შეხება 99 წელს, როცა მუშაობდი ერთ-ერთ ბანკში და თანამშრომლები როცა მოვიდნენ და ვერაფერი ვერ ნახეს, ბოლოს ესე იგი პრეტენზია გამოთქვეს იმაზე, შტებსელებს რატომ არ აწერიათ, თითები არ შეყონ თანამშრომლებმა. ანუ შესაბამისად ჩემი და შრომის ინსპექციის ასე ვთქვათ მოლოდინი შრომის ინსპექციისგან ძალიან რთულია და ალბათ ბევრი იმ ადამიანის მოლოდინიც იგივეა, ვინც შეესწრო ვთქვათ იმ მდგომარეობას, რაც იყო 2000-იანი წლების დასაწყისშიც კი ამ თვალსაზრისით. ამიტომ ძალიან საშიშია ჩემი აზრით ასეთი ორგანოების ჩამოყალიბება. მით უმეტეს მე აუცილებლობას ამისას ვერ ვხედავ. არსებობს სასამართლო, სადაც შეიძლება არსებობენ პროფკავშირები, რომლებმაც შეიძლება ამაზე ხმა ემაღლონ, არსებობს სასამართლო სახელმწიფო სტრუქტურის ახლიდან ასე ვთქვათ ჩარევას ბიზნესის საქმიანობაში, დასაბუთებულობას ამის ნამდვილად ვერ ვხედავ. ანუ თქვენ გულისხმობთ უშუალოდ უსაფრთხოების კუთხით თუ ზოგადად არა მარტო უსაფრთხოების კუთხით, usაფრთხოების კუთხით ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს. საკვების უსაფრთხოებაზე არ გვაქვს წესიერი რეგულაციები შემოღებული. რას შრომის უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ? ანუ ამ შემთხვევაში თუ სანქცირება სწორი იქნება და სასამართლოსთვის მიმართვა პროფკავშირების მხრიდან ან დაინტერესებული ორგანიზაციების მხრიდან იქნება სწორი, იმ ასე ვთქვათ დამსაქმებლების მიმართ სანქციების გატარებაც თავისუფლად შესაძლებელია დღესაც დღევანდელი კანონმდებლობის, ვინც არ ღვევს ასე ვთქვათ შრომის უსაფრთხოების პირობებს და ასე შემდეგ. და შრომის უსაფრთხოების პირობებზე ცალკე ნორმებია შემოსატანი. ანუ შრომის ინსპექცია რო შემოვა, ის ხო ცალკე ვერ ფუნქციონირებს. დისკრეციას მათ ჩვენ ვერ მივცემთ. ხო, სასამართლო სხვა არის, მათ მიმართ სხვა სტანდარტი არსებობს, მაგრამ შრომის ინსპექცია სხვა არის. შრომის ინსპექციას დისკრეციას თუ მისცემს სახელმწიფო, ეს იქნება ძალიან დიდი შეცდომა. ხო, ჯერჯერობით ამაზე საუბარი არის, მაინც ყველა პროცესი მიდის ისევ სასამართლომდე, მაგრამ ისწორედ შესაბამისად, რა გვინდა ახლა ახალი ორგანო შექმნა, ხო? მით უმეტეს როცა ბოლო წერტილი იქ არის, ანუ ეს არის ორგანო, რომელსაც ან უნდა მაშინ შევქმნათ ძალიან დაწვრილებითი კანონმდებლობა, რომ ის არ გასცეს რაღაც ფარგლებს და მოაქციოს ჩარჩოებში თავისი საქმიანობა, ან უნდა მივცეთ მაშინ ისეთი დისკრეცია, რომლის მიცემაზეც მე მაგალითად ძალიან წინააღმდეგი ვიქნებოდი. საუბარი იყო დასაქმებულის პასუხისმგებლობაზეც, საკუთარ უფლებებზე. აი ამ ნაწილშიც მე ვხედავ ამ პრობლემას, რომ ხშირად საერთოდ ძალიან, ესე რა ვთქვათ, უხეშად ზერელეთ ხდება, გადახედოთ თუნდაც კონტრაქტის რაღაც პირობები შეიძლება ვთქვათ იყოს, რაც არ მოგწონდეს, არ გინდოდეს. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ზრდასრული ადამიანები, ქმედუნარიანი პირები, ორი ადამიანი ერთმანეთს შორის აფორმებს კონტრაქტს. ამ შემთხვევაშიც ესეც იკვეთება ნამდვილად, რომ ხშირად შემდეგ პასუხისმგებლობის გადაბარება ხდება ვიღაც სხვაზე, რომ აი მე რაღაცა არ მაწყობდა, რაღაცა არ მინდოდა და ამისთვისაც არსებობს სასამართლო. ეს მეორე თემაა, იმიტომ რომ დასაქმებული ამ შემთხვევაში უნდა გაეცნოს, რა თქმა უნდა, პირობებს ეს ზრდასრული, მაგრამ სტანდარტი საერთოდ არის ისეთი, მთელ მსოფლიოში ეს არის საქართველოს სტანდარტი, მარტო რომ დამსაქმებელზე უფრო მეტი პასუხისმგებლობა ისედაც. ანუ დამსაქმებელმა ყველა ვარიანტში, რადგან მას უფრო სხვა პოზიცია უჭირავს, ხო ამ შემთხვევაში, მას უფრო მეტი გავლენა აქვს დასაქმებულზე დასაწყისში მით უმეტეს, ვიდრე ვთქვათ დასაქმებულს მასზე, ხო? ანუ მეორე თემაა, რომ დასაქმებულს თავისუფლად შეუძლია შრომის პირობების განსაზღვრის. ჩვენთან ესეთი აღქმაა, რომ ამაგინა თუ არა უნდა დაემორჩილო იმას, რასაც თავაზობენ. არ არის ეს აუცილებელი. ყველამ უნდა ვიცოდეთ ჩვენი შრომითი უფლებები, ეს ნებისმიერი მე მგონი ვალდებულებაც არის, რომ ყველამ ვიცოდეთ რა რისი უფლება გვაქვს, რისი არ გვაქვს და რაზე შეგვიძლია, რომ ესე რა ვთქვათ, მოვთხოვოთ პასუხი დამსაქმებელს. ძალიან კომპლექსური საკითხია და ცხადია, უნდა დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას ქვეყანაში, მოახლოეს თვეები
წლებში თუ წლების განმავლობაში როგორ შეიცვლება ასე რომ ვთქვათ მაინც ახალი ინსტიტუტია თუნდაც შეიძლება ეს ინსპექცია ზოგადად შრომითი უფლებების დაცვა და ასე შემდეგ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მობრძანდით და ვისაუბრეთ ამაზე საინტერესო ნარატივის შემოგთავაზეთ ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა როდესაც თქვენ ხართ ჩვენთან ერთად სტუდიაში იმიტომ რომ საინტერესო ვიცი რომ საინტერესო საუბარი გველის ასე რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მე მაყურებელს შევახსენებ რომ იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი და იურისტი ქეთი ხვერცხავა გსტუმრობდა ჩვენ ცხადია მიუყვებით ამ თემებს რომლებიც ჩვენს რუბრიკაში იწყება და მომავალ კვირასაც საინტერესო რესპონდენტ შემოგთავაზებთ და საინტერესო თემით დაგიბრუნდებით მადლობა ელენა ჩომახიძეს თავისი ძალიან საინტერესო რუბრიკისთვის და BLC-ის ამ რუბრიკაში კოლაბორაციისთვის. ახლა კი სავალუტო მიმოხილვის დროა. გასული კვირა რომ მიმოვიხილოთ. გასული კვირის ბოლო სავაჭრო დღეს დოლარი დაეცა ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ. ეს ვარდნა ერთი კვირის უდიდესი ვარდნა იყო ივნისის თვის შემდეგ. ერთი კვირის განმავლობაში დოლარის ინდექსი რაც 6 ძირითადი ვალუტის მიმართ შეწონილ ფასს აღრიცხავს 1.74%-ით დაეცა. ახლა დოლარი 3 წლის ყველაზე დაბალ მაჩვენებელზეა და ამერიკული ვალუტის კიდევ უფრო გაიაფება გამოიწვია ხაზინის დივნის კეთილგანწყობილმა კომენტარმა იაფი ვალუტის მიმართ. 4 შაბათს სტივენ ნუჩინმა დავოსში გამოსვლისას განაცხადა რომ სუსტი დოლარი კარგია ვაჭრობისთვის. პირდაპირ ციტატა. დოლარი ოდნავ მომჯობინდა მომდევნო დღეს 5 შაბათს, როცა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკული ვალუტა გაძლიერდება, რაც ნუჩინის სიტყვებს პირდაპირ ეწინააღმდეგება. ამას ტრამპმა საკუთარი განმარტებაც დაურთო, ხაზინის მდივნის სიტყვები ინვესტორებმა კონტექსტიდან ამოგლიჯესო, რაც რბილად რომ ვთქვათ, არალოგიკურად ჟღერს, თუმცა ნუჩინის სიტყვებს ამერიკის მთავრობისგან გაправება ბჭყალებში ნამდვილად სჭირდება. მისი კომენტარი აღიქმება როგორც ამერიკის ტრადიციული სავალუტო პოლიტიკის ცვლილება. სუსტმა დოლარმა შეიძლება მართლაც წაახალისოს ექსპორტი, თუმცა აგრეთვე ესაა რისკი, რომელიც მთელი რიგი ამერიკული აქტივების მიმართ დობას შეარყევს ამერიკის სახაზინო ბაზრის ჩათვლით. ნებისმიერ შემთხვევაში ტრამპის სიტყვები საკმარისი არ აღმოჩნდა დოლარისთვის ზრდის ტრენდის დასაბრუნებლად. ნაწილობრივ ეს იმის ბრალიცაა, რომ პარასკევს, როგორც მანამდე დაგიანონსეთ, ამერიკის მეოთხე კვარტლის ეკონომიკური ზრდის ანგარიში გამოვიდა. ანგარიში აჩვენებს, რომ მეოთხე კვარტლის მონაცემებსაც თუ გავითვალისწინებთ, 2017 წელს ამერიკის ეკონომიკა 2.6%-ით გაიზარდა, რაც ნაკლებია, ვიდრე საპროგნოზო მაჩვენებელი 3%. მანამდე 3 თვით ადრე კი პროგნოზის 3.2% იყო. ზრდის მოსალოდნელზე გაცილებით დაბალმა მაჩვენებელმა დამატებითი წნეხით დაამძიმა დოლარი. რაც შეეხება კონკრეტულ სავალუტო წყვილებს, იაპონური იენის მიმართ დოლარი 4.5 თვის მინიმუმზეა და 1 დოლარი 108.5 იენი ღირს. იენს დოლარის ზოგადი შესუსტების გარდა სხვა ამბებიც დაეხმარა. იაპონიის ეროვნული ბანკის მმართველმა ჰარუჰიტო კუროდამ განაცხადა, რომ ბანკი იაპონიის ეკონომიკური ზრდის საშუალო ტემპებში, მაგრამ მაინც მდგრად გაგრძელებას მოელის. აქვე იაპონელები ინფლაციის მოლოდინებზე გააფრთხილა. ინფლაციის სიგნალი სავალუტო ინვესტორებისთვის პოზიტიური ნიშანია, მოგეხსენებათ, რადგან ფიქრობენ, რომ ეს გამოიწვევს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, ანუ ვალუტის ხელოვნურად გაძვირებას. რაც შეეხება გირვანქა სტერლინგს, მისი ფასიც გაფრინდა დოლარის მიმართ. ამის მიზეზი ეკონომიკური ზრდის მიმართ კარგი მოლოდინები და ბრეგზიტის პროცესის შეუფერხებლობის მიმართ ოპტიმიზმია. ახლა ერთი გირვანქა სტერლინგი დოლარი და 41.5 ცენტი ღირს. ევროც გაძვირდა დოლარის მიმართ პარასკევს. 5 შაბათს მისმა ფასმა 3 წლის უმაღლეს ნიშნულსაც კი მიაღწია დოლარის მიმართ და 1 ევროს ფასმა დოლარსა და 25 ცენტზე მეტი შეადგინა, თუმცა პარასკევს 1 ცენტით გაიაფთა და ამ მომენტისთვის ოდნავ აღემატება დოლარსა და 24 ცენტს. ისიც სათქმელია, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა მარიო დრაგიმ ამერიკის ხაზინის მდივნის კომენტარები დოლარის გაიაფების მართლ მიზანშეწონილობის შესახებ დააკრიტიკა და თქვა, რომ ასეთი საუბარი არღვევს სავალუტო ომებისგან თავის დასაცავად მოგონილ ხანგრძლივ საერთაშორისო შეთანხმებებს. დრაგის თქმით, გაცვლითი კურსის ბოლოდროინდელი მერყეობა გაურკვევლობის წინაპირობაა და მონიტორინგი სჭირდება, თუ რა გავლენას იქონიებს ფასების სტაბილურობაზე მოკლევადიან პერსპექტივაში. სხვათა შორის, ევროპელი რეგულატორის პრეტენზიის მხოლოდ ვიწრო პროფესიულ ახირებად განხილვაც არ ღერს. ევროპას აქვს მიზეზი, თუ რატომ უნდა აწყობდეს ახლა შედარებით ძლიერი დოლარი. საქმე იმაშია, რომ უფრო ძლიერი ევრო ართულებს ევროპის ცენტრალური
ცენტრალური ბანკის ამოცანას მიაღწიოს ევროს ინფლაციის მიზნობრივ ნიშნულს ამერიკიდან უფრო იაფად იმპორტირებული პროდუქტი თუ სერვისი კი ბაზარზე უფრო იაფ საცალო ფასს ნიშნავს. ეს წინააღმდეგობაში მოდის ევროპის ცენტრალური ბანკის გეგმებთან, რაც შეეხება მიმდინარე კვირაში მოსალოდნელ ამბებს, ინვესტორები გამორჩეულ ყურადღებას დაუთმობენ ფედერალური სარეზერვო ბანკში დაგეგმილ შეხვედრას. ეს ხდომა ბოლო იქნება ჯენეტ იელენის ლიდერობით და ხელმძღვანელობით, შემდეგ კი იგი საკუთარ თანამდებობას ჯერომ პაუელს გადაულოცავს. ამასთანავე პარასკევს შტატების შრომის ბაზრის მონაცემები გამოვა იანვრისთვისთვის, რაც სავარაუდოდ გავლენას მოახდენს ფასზე. ევროპაში 4 შაბათს გამოვა ევროზონის ინფლაციის მონაცემები, მოკლედ ევროდოლარის სავალუტო წყვილისთვის ძალიან საინტერესო კვირა გვერის წინ, რომლის რეზუმირებასაც მომავალ პარასკევს 2 შაბათს უფრო სწორად შემოგთავაზებ. მას შემდეგ რაც პარასკევს უკვე კრიპტოსავალუტო ბაზარს მიმოვიხილავთ გულდასმეთ. ასია, მადლობა შეთას, მეტი რეკლამა გიდით დავეპიროთ და დავთქვით ახლა მოკლე ბლოკი გვაქვს რეკლამის და შემდეგ უკვე საკმაოდ საინტერესო სტუმრები ემზადებიან ჩვენთან შესახვედრად. ირაკლი პეტრიაშვილი და გიორგი პაპავა და ქეჩაპიჩაძე წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო თემას, რომელიც უმუშევრობას ეხება ჩვენს ქვეყანაში. დაგველოდეთ, არ გადავიდეთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარდი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ტელეპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC. შენი ფინანსური მრჩეველი. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. BMG King David-ი წარმოგიდგენთ. ახალი სამუშაო კვირა მორიგი ინიციატივებით და აქტუალური თემატიკით. ელექტრონული მუსიკა, არტიმის ცხოვრებაში, სპორტი, ჟურნალისტიკა და მუსიკათმცოდნეობა, ტურიზმი და ღვინის ეზო ნომერი 1. თიკა დუღაშვილი, მის პროფესიულ კრეატივზე ნარატივით ორშაბათს.
ასევე ბევრი საინტერესო მიმდინარე საქმე. შედეგიანი დაუღალავი შრომა იურისპრუდენციაში, პროფკავშირების იურისტი რაისა ლიპარტელიანი გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. სილქნეტი ჯეოსელს ყიდულობს სილქნეტის გეგმებსა და 153 მილიონი დოლარის ღირებულების გარიგების დეტალებზე ელენე გოგბერაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. რა მოლოდინები აქვს დარგობრივი სამინისტროს გარეშე დარჩენილ ენერგეტიკის კერძო სექტორს და რა ეტაპზეა მთავრობასა და ინვესტორებს შორის მოლაპარაკებების საინვესტიციო პროექტებზე. რას გულისხმობს სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა, კანონმდებლობის და არასამთავრობო სექტორის შეფასებებით ელენე ჩომახიძე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში, ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. სიკვდილი ჩვენს გზებზე. როგორ კარგავთ ადამიანებს? დიდი ტრაგედიებით დასრულებული ავტოსაგზაო შემთხვევები. რა იწვევს საბედისწერო შეცდომებს? ობიექტური და სუბიექტური მიზეზები. სიჩქარის გადაჭარბება არის ძირითადი მიზეზი, რაც ავტოსაგზაო შემთხვევების დროს არის ფატალური, იმიტომ რომ ის კლავს. უსაფრთხოების სტანდარტები გზებზე. ნასვამი მძღოლები, ღერძულა ხაზის გადაკვეთა, მობილურ ტელეფონზე საუბარი, მანევრირება, გასწრება, სიჩქარის გადაჭარბება, მართვის მოწყობის გამოცდა. ხალხის პოლიტიკის ექსპერიმენტი გზებზე. ახლა ჩვენ წინ მიმავალი უწევს დარღვევა იმისთვის, რომ ზოლიდან ზოლში გადავის და ორი ნაკადის შერწყმა ხდება, ის ზუსტად აი აქ ხდება ხოლმე ავტოსაგზაო შემთხვევები, როგორც იმოძრავეთ პირდაპირ და მხოლოდ მარცხნივ და იმავე წამსვე იქვე არის იმოძრავეთ პირდაპირ და მარჯვნივ. ერთმანეთთან წინააღმდეგობაში. ერთმანეთთან ბუნებრივია წინააღმდეგობაში. აქ ვერ უხდებს ხო და უკან. ხო, და უკან წამოვიდა. რა პასუხისმგებლობა გვაქვს თითოეულ ჩვენგანს? მძღოლები, მგზავრები, ქვეითები, სახელმწიფო, რა უნდა შეიცვალოს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კუთხით? პრობლემა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს ეხება. ზუსტად მაშინ, როდესაც ჩემთვის, როგორც ქვეითისთვის, აქ გადასვლა ნებადართულია, შუქნიშანი მწვანე სუნთებს, აი ამ ქუჩიდან ზუსტად ჩემი მიმართულებით მომავალ ავტომობილებს. ვისი გზა არის, ვისი უპირატესობა, ვის ეკრძალება, ჩახვევა, ამოხვევა, ეს დაურეგულირებელია. ჯერ ხდება ზებრა დახაზული და მერე ხდება საგზაო ნიშანი, რომ ზებრა გადასასვლელია. ეს ახლა რომ მოიაროთ მთელი ევროპა, ასეთ რამეს ვერ ნახავთ. რას აკეთებს სახელმწიფო? ცვლის თუ არა ვითარებას პროგრამა, კულათა სისტემა, ჭკვიანი კამერები და უკონტაქტო პატრულირება. დღეს საღამოს 8-ზე სტუდიაში იკრიბებიან სტუმრები, რომლებიც საგზაო უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობენ. მძღოლები, ასევე ადამიანები, რომელთაც ოჯახის წევრები დაკარგეს. ისინიც, რომლებიც სიკვდილს შემთხვევით გადაურჩნენ. ხალხის პოლიტიკა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პრობლემის შესახებ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. უმუშევართა რაოდენობა მომდევნო თვეების განმავლობაში სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება. სახელმწიფო სტრუქტურების რეორგანიზაციის შედეგად სამსახურის გარეშე, ბოლომდე და დეტალურად დათვლილი ჯერ არ არის, მაგრამ სავარაუდოდ რამდენიმე ათასი ადამიანი დარჩება. ყველაზე მასშტაბური შემცირება წინასწარი ინფორმაციით კულტურისა და სპორტის გაერთიანებულ სამინისტროში იგეგმება. ასევე ცნობილია, რომ ხარჯების ოპტიმიზაციის მიზნით შემცირებები თვითმმართველ ორგანოებშიც იგეგმება და ხორციელდება. სწორედ ამ თემაზე ვაპირებთ ახლა სტუმრებთან ერთად საუბრის გაგრძელებას. მე
მივესალმები გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარეს ირაკლი პეტრიაშვილს და ილიაუნის ბიზნესის სკოლის ასოცირებულ პროფესორს გიორგი პაპოვას. დიდი მადლობა ბრძანებისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის და ასევე სიტყვას ამ შემთხვევაში გადავცემ თემიდან გამომდინარე თათია ჩაფიჩაძეს, რომელმაც აღნიშნულ თემაზე იმუშავა და სწორედ ის იქნება ერთგვარი მოდერატორი ჩვენი საუბრისა. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ბატონ ირაკლისთან გადავალ პირველი კითხვით. ზუსტად რამდენიმე დღის წინაც გამოეხმაურეთ ამ ფაქტს და ახსენეთ, რომ სახელმწიფომ უნდა მოახერხოს ერთგვარი კომპენსირება ან შემდგომი დასაქმება. უფრო ვცლად რომ განმარტოთ, რას გულისხმობთ შემდგომ დასაქმებაში, ან რა ტიპის კომპენსირებაზეა საუბარი, თქვენ როგორ ხედავთ საკითხის განვითარებას? მოგესალმებით, დილამშვიდობისა. ბედნიერ კვირას გისურვებთ. დიახ, რა თქმა უნდა, გარკვეული პასუხისმგებლობა სახელმწიფოს ეკისრება ამ პროცესებთან დაკავშირებით, როდესაც გასაგებია, რომ შეიძლება ხდებოდეს სამინისტროების შერწყმა, რეორგანიზაცია, არაფერი აქ, ესე ვთქვათ, უცხო არ არის და თუ ცივილიზებულად წარიმართება პროცესი 21 საუკუნის შესაბამისად წარიმართება პროცესი ნორმალური პროცესია, მაგრამ იმ დროს, როდესაც ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს აწერტილიდან, რა წერტილზე უნდა მივიდეთ B-მდე, C-მდე, რას ნიშნავს დაუშვათ შემცირება თანამშრომლების, რამდენად გამჭვირვალეა პროცესი, საბოლოო მიზანი რა არის, თუ ეს ხარჯების შემცირება არის, ამ შემთხვევაში და ასოცირების ხელშეკრულების თანახმად აღებული ვალდებულებაა, ეს ვთქვათ ბიუროკრატიული ხარჯების შემცირებასთან დაკავშირებით, ეს რატომ იწყება თანამშრომელთა შემცირებით, რა საჯარო სექტორი კარგად ემსახურება მოქალაქეებს და ამით კმაყოფილია საზოგადოება ამ მომსახურებით და შესაძლებლობა გვაქვს რომ იქ შევამციროთ კონტინგენტი. შემდეგი შეკითხვა გახლავთ ის რომ რატომ იზრდება სახელმწიფო ბიუჯეტი 16 მილიონით თუ შემცირებაზეა საუბარი 16 მილიონით ბიუჯეტი იზრდება და მილიარდ 400 მილიონი ზოგადად ხელფასებზე გაგდის, ანუ კიდევ უფრო ზრდიეთ და ამ დროს იმ უმუშევრობის პირობებში რაც ქვეყანაშია ალტერნატივას ამ ადამიანებს არც გადამზადების სახით, არც კომპენსაციის სახით, ანუ გათენდა დილა და დამთავრდა ამ ადამიანების ცხოვრება, უნდა იზრუნონ, როგორ გაუმკლავდნენ ყოველდღიურ თუ ყოველთვიურ, ესე ვთქვათ, გამოწვევებს, სოციალურ გამოწვევებს, რაც მათ წინაშეა და აბსოლუტურად მომზადებელები ხდებიან, წარმოდგენაც კი არა აქვთ, ვინ მცირდება და ვინ არ მცირდება. უბრალოდ ერთჩვენიერ დღეს გაიგებენ, რომ ეს ხალხი არის შესამცირებელი. მე მინდა გამოხმაურო და საკმაოდ საინტერესო სტუმარი ყავდათ წინა ბლოგში, აი ეს ეგრეთ წოდებული ველური კაპიტალიზმის პრინციპები, ეს ეგრეთ წოდებული შრომის ბაზარმა უნდა დაარეგულიროს ყველაფერი და სახელმწიფოს არანაირი პასუხისმგებლობა არ ეძება კერძო ინვესტორებთან, კერძო დამსაქმებებთან დაკავშირებითაც გარკვეული გზავნილია, გარკვეული მესიჯია სახელმწიფოს მხრიდან, როგორ უნდა მოექცეს დასაქმებულ ადამიანებს და პლუს კიდე ეს დაუმთავრებელი რიტორიკა იმასთან დაკავშირებით, რომ არანაირი რეგულაცია არ უნდა ქონდეს, შრომის ინსპექცია, რა თქმა უნდა, არ უნდა მუშაობდეს არც შრომის უფლებებზე, არც შრომის უსაფრთხოებაზე და წარმოიდგინეთ, როგორი ავტორიტეტი ექნება ბიზნესს და ზოგადად როგორც დამსაქმებლებს და სახელმწიფოს როგორც დამსაქმებელს ამ სიტუაციაში, რომ რეალურად ჩვენ რას ვამბობთ, რომ ის მწირი საკანონმდებლო უვარგისი შეიძლება ითქვას სივრცეც კი არ უნდა იყოს დაცული და ბიზნესს აქვს იმის შიში, რომ იმისი გაკონტროლება ხდებოდეს სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან. დასაქმებულ ადამიანს იმ დროს, როდესაც უნდა იყოს სიტყვაზე შეამცირე, ხო დაუშვათ 6 მილიონი ლარით დაუშვათ აი ამ თანამშრომლების ხელფასიდან გამომდინარე. 4 მილიონი ლარია მხოლოდ რასაც ხარჯავს სახელმწიფო დასაქმების პროგრამებთან დაკავშირებით. მუნიციპალურ პროექტები იქნება ეს თუ დაუშვათ სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები. ბუნებრივია მე არა ვარ ახლა იმის მომხრე რეალურად რომ სახელმწიფო ქმნიდეს სამუშაო ადგილებს, მაგრამ მის სტიმულირებას, გარკვეულ პასუხისმგებლობას გარდამავალ პერიოდში, როდესაც ამ უმუშევრობის მაღალი პროცენტის დროსაც კიდევ უფრო გეზრდება უმუშევართა რაოდენობა, ხო? გარკვეული პასუხისმგებლობა სახელმწიფოს უნდა ეკისრებოდეს და ამ კუთხით ბუნებრივია ეს უპასუხისმგებლობა გარკვეულწილად სტიმულია ბიზნეს სექტორისთვისაც. პირადად თქვენთვის და გაერთიანებული პროფკავშირებისთვის ბუნდოვანია ხედვა, გეგმა ხელისუფლებისა, რომელიც ანუ ერთის მხრივ იძახის, რომ
ამას ახდენს უფრო ეფექტური მმართველობისთვის, ნაკლები ბიუროკრატიისთვის. თქვენ ამას უპირისპირებთ კონკრეტულ თანხებს, რაც ბრძანეთ, იგივე 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამომდინარე და შესაბამისად ციტირებ თქვენ ამბავს, თქვენ ვერ დაინახეთ ის გზა რაღაცა A პუნქტიდან B პუნქტამდე. ეს არის ხო, თავი და ბოლო. ბიუჯეტის მეორე ვერსიას გულისხმობთ, ანუ ბოლო ვერსიას. დიახ, ბოლო ვერსიას. ანუ საუბარია 8 ადამიანის შეკვეცაზე ჯამში, ხო? არა, მაგას დაემატა მე. ბიუჯეტიდან ბიუჯეტის მეორე ვერსიას, ხო, ანუ 8 ადამიანის შეკვეცაზეა ყველა სამინისტროს საუბარი და თქვენ გონიათ, რომ ახალ ადამიანებს აიყვანენ და ის ადამიანები დასაქმდებიან თუ ამ 8 ადამიანებზე გვაქვს ახლა საუბარი? არა, კულტურისა და სპორტის სამინისტროდან საბოლოო ჯამში გადანაწილდებიან სადღაც ეს ადამიანები. სადღაცაა და აი არ ვიცი. ანუ ბიუჯეტის მეორე ვერსიას თუ ვადარებთ, სხვაობა არის 8 ადამიანი, რომელიც შეიცვალა. რაც შეიცვალა ყველა სამინისტროში დასაქმებულების. თუ კონკრეტულ სიპებს გულისხმობთ, ეს შესაძლებელია, მაგრამ აი ამიტომ მინდოდა დაზუსტება. დიახ, საბოლოო ჯამში საჯარო სექტორში სიპიც მიბმული იყო. ამ საჯარო სექტორთან ჯამში მცირდება 1500 ადამიანი. 1500-დან 1200 მოდის კულტურის და სპორტის, ესე ვთქვათ, სამინისტროზე. რეალური, ანუ ძალიან ის გაიზარდა იგივე საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევის მიხედვითაც ბოლო წლებში იზრდება სიპების რაოდენობა, დასაქმებულთა რაოდენობა და ამის გამდომებით ვსაუბრობთ, რომ უზარმაზარი ბიუროკრატია გვაქვს და ჩვენაირი ზომის ქვეყნისთვის შეუძლებელია ამ ხელახარჯების გაწევა. ამიტომაც ვსვამ ამ შეკითხვას, რომ საჯარო სექტორის მომსახურები გასაგებია, რომ ვიღაცა აკრიტიკებს, რომ იზრდება დასაქმებულთა რაოდენობა. მე გეკითხებით თქვენ, გეკითხები მოქალაქეებს, საჯარო სექტორის მიერ მომსახურებას, რასაც იღებს საზოგადოება, ამით კმაყოფილია თუ უკმაყოფილოა? როგორც ჩემთვის ცნობილია, ზოგადად უკმაყოფილოა. ესე იგი, ან შესაბამისი კადრების გადამზადებაა საჭირო, ან საჭირო კადრების პოვნაა საჭირო და ასე შემდეგ და ასე. ამიტომ არის პროცესი გაუმჭირვალე ჩემთვის, რომ არ ვიცით საბოლოო ჯამში რა ხდება და რას ემსახურება, რა მიზანს ემსახურება ეს შერწყმა ეფექტურ მართვას, ეფექტური მართვა თუ არის და ხარჯების შემცირება თუ არის, ეფექტური მართვის პროექტი უნდა დაიდოს, ეს ერთის მხრივ და მეორე, ხარჯების შემცირება გითხარით, რომ არ მცირდება. პირიქით იზრდება 16 მილიონი ლარით მეტი ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან უნდა წავიდეს საჯარო მოსამსახურების ხელფასებზე. აქედან გამომდინარე ამცირდება პლუს კიდე შემცირების დროს ამ ადამიანებს არ აქვთ რეალურად განცდა და არ აქვთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით ვინ რჩება და ვინ მიდის, რა კრიტერიუმებით, რა კვალიფიკაციით არ გახლავთ ჩართული მესამე სექტორი პროკავშირები ამ პროცესში. ეს არის მისი უშუალო დამსაქმებლის მიღებული გადაწყვეტილება, თუნდაც თვითმმართველობები რო ბრძანეთ, თვითმმართველობებთან დაკავშირებით კონკრეტულ მაგალითს გეტყვით დაუშვათ კახეთის ერთ-ერთ ესე ვთქვათ რაიონში, სადაც მე მოვედი ახლა გამგებლად და აქედან გამომდინარე მე ჩემი ახლობელი მიყავს დასასაქმებელი. აი ამ მოტივით უთხრეს და ბოლო-ბოლო მიზეზი ხო უნდა ჩაწერო, რატომ მიშვებს სამსახურიდან. იმიტომ რომ გულიანად არ მუშაობდი არჩევნებზე ჩვენ სასარგებლოდო. ეს არის საჯარო მოხელის უმაღლესი საჯარო მოხელის განცხადება და ამის გამო ადამიანს ანთავისუფლებს სამსახურიდან. როდესაც ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებაზე ვსაუბრობთ, ეს უსამართლობა საბოლოო ჯამში ვერ სარქველდება, საბოლოო ჯამში ერჩვენიერ დღეს იფეთქებს და ბიზნესისთვისაც, სახელმწიფოსთვისაც, სტაბილურობისთვისაც, რაც ყველაზე მეტად აწყობს, ესე ვთქვათ, ბიზნეს გარემოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს, სწორედ ამ სტაბილურობას აზიანებს და პოლიციების რაოდენობა რაც არ უნდა გავზარდოთ და რაც არ უნდა ხა პოლიციური სახელმწიფო შევქნათ, ამ ხალხის უკმაყოფილება საბოლოო ჯამში ვერავინ და ვერაფერი ვერ უპირისპირდება. დღეს თუ ხვალ, ეს არის უბრალოდ დროის ამბავი. ამიტომ სამართლიანად მიღებულ გადაწყვეტილებას გამჭირვალე პროცესებს, მოქალაქეების ჩართულობას, როდესაც რეფორმას იღებს ჩემს მაგივრად რომ წყვეტს ვიღაც დაუშვათ, ეს ამა თუ იმ სექტორში რა არის გასაკეთებელი, ამაზე ამ ქვეყნის მოქალაქეებმა დიდი ხანია თქვენს უარი კრემლში არ უნდა წყდებოდეს, მე როგორ უნდა ვცხოვრობდე ხვალ, ხო? ამიტომ გარემო უნდა იყოს ისეთი, რომ ჩვენი ჩართულობით, მოქალაქეების ჩართულობით უნდა ხდებოდეს გადაწყვეტილება და სად მიდის საბოლოო ჯამში კონკრეტულად ამ პროექტის შედეგად სახელმწიფო, ხო? ეს უნდა ვთქვათ. არ შეიძლება რომ შრომის ინსპექციის საჭიროებასთან დაკავშირებით ევროპაში ვსაუბრობდეთ და აქ ყველაფერს ვაკეთებდეთ, რომ უბრალოდ ქაღალდზე გქონდეს ეს ყველაფერი ევროპელების თვალის დასახვევად და არა ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობისთვის საჭიროებას რომ ვერ ხედავს თქვენი რესპონდენტი 785 ადამიანია საბოლოო ჯამში გარდაცვლილი და მაშინ როდესაც მასთან ეგრეთ წოდებულ სტემცელთან დაკავშირებით ნეგატიური მაგალითი მოიყვანა და უამრავს ესეც მოიყვანა შრომის ინსპექცია
ინფექციის, ესე ვთქვათ, სასარგებლოდ რომ არ მეტყველებს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამ წელსაც 27 წლის ბიჭი რომ გადმოვარდა მშენებლობიდან გარდაიცვალა, სახელმწიფოს ამაზე პასუხისმგებლობა არ ეკისრება, რომ მან არ შექმნა შესაბამისი გარემო, შესაბამისი რეგულაციები და ხვალ მისმა ოჯახმა რითი უნდა იცხოვროს და თვითონ რითი გაიტანოს თავი. ამაზე ვალდებულება მოხსნილი აქვს აბსოლუტურად უყურეს. გიორგისაც ვკითხოთ, თქვენ როგორ ხედავთ ბატონ გიორგი, რა საფრთხეების შემცველი შეიძლება იყოს და ზოგადად როგორ აფასებთ სამინისტროებიდან, სტიპებიდან თანამშრომლებთა რაოდენობის შემცირებას, რისთვის იქნება ეს კარგი და რა საფრთხეები ახლავს კიდევ ერთხელ? დიახ, ანუ პირველ რიგში ჩემთვის მისასალმებელია თვითონ მიმართულება იმისკენ, რომ ოპტიმიზაცია მოხდეს სახელმწიფოს უწყებებში და შემცირდეს ადამიანთა რაოდენობა. მეც ვიზიარებ იმ ნაწილს, რომ კომპენსაცია შესაძლებელია რომ გაიცეს, ეს იქნება ესე ვთქვათ, თუნდაც უფრო მეთხნიანი თანამშრომლებზე, რომლებიც იქნებიან დათხოვილი სამსახური. აქ თავარი პრობლემა არის ის, რომ რეალურად ერთი და იგივე ფაქტებისგან სხვადასხვა, ანუ დასკვნების ნაწილში არ ვეთანხმები ამ შემთხვევაში ჩემ ოპონენტს, იმიტომ რომ თუ საქმეს ვერ გვიკეთებს სახელმწიფო, ამის გამოსავალი არ არის, რომ მეტი ადამიანი დავასაკოთ. თუ ადამიანებს არასწორი ნიშნით უშვებენ კახეთში და მეც მაქვს იმის მაგალითი, რომ ადამიანი აიყვანეს არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ გაათავისუფლეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფრო მეტი ადამიანი უნდა დავასაკოთ. პირიქით უნდა შევამციროთ რაოდენობა, რომ რაც შეიძლება ნაკლები თავისუფლება დაუტოვოს სახელმწიფოს მსგავსი ტიპის დასაქმების. ჩვენ ვახსენეთ კულტურისა და გრძელი სახელწოდების სამინისტრო, სადაც კი გაწერილი ბიუჯეტით წელს 1000 რაღაცა ადამიანი ცირდება, მაგრამ თუ ნახავთ 2016 წელს, რეალურად 2017-ში ეს ადამიანები გაიზარდა თითქმის იმავე რაოდენობით, რამდენითაც ახლა მცირდება. ყოველ შემთხვევაში ბიუჯეტის ციფრებში ესე წერია. სინამდვილეში ანუ არის თქმა მინდა, რომ ეს ადამიანები დავასაქმეთ გაიზარდა 2016-ში 926%. საქართველოს მინდა მიდი, ანუ 7250 ადამიანი იყო ამ სამინისტროში დასაქმებული, შემდეგ გეგმით ავიდა რომ 1262-ზე რამდენად ეს შესრულდა ზუსტად არ ვიცი და ეხლა ისევ ჩამოდი 7000-ზე და როდესაც საუბრობთ რომ სახელმწიფო 4 მილიონ ლარის მეც არ ხარჯავს დასაქმებაში, რეალურად ეს ჩემთვის სახელმწიფოს მიერ ხალხის დასაქმებაში დახარჯული ფულია, რომელსაც ადამიანები ჯერ აყავს, მერე უშვებს და მერე ამ პროცესშიც გამჭვირვალობა არ ვიცით და შესაბამისად ეს არის თავარი мотиваცია ჩემთვის, როდესაც გვაქვს ესეთი მაგალითები, რომ სახელმწიფო ბიუროკრატია შევამციროთ, რომ უფრო ნაკლები რესურსი დაუტოვოთ სახელმწიფოს იმისთვის, რომ მსგავსი ტიპით ასაქმოს, იმისთვის, რომ მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებელ სტარტაპების პროგრამა აკეთოს, იმისთვის, რომ ერთი პერიოდი პენსიონერების დასაქმებას გვირდებოდეს პრემიერ-მინისტრი, გავიდეს ერთი წელი და ახლა სტუდენტების დასაქმებას გვირდებოდეს და ასე შემდეგ უამრავ პროგრამაში იფიქრებდნენ და ხანდახან აი მართლა შეგრძნება მაქვს ხოლმე, რომ რაღაცა იმ დღეს თავში დაარტყა ვიღაცას და გადაწყვიტა, რომ ეს პროგრამა გაასაჯაროს, დაელოდოს მერე რეაქციას და იმის მიხედვით გადაწყვიტეს. ამიტომ აქ მე ძალიან დიდ კრიტიკას სახელმწიფოს არ ვაპირებ, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ შეამციროს თანამშრომელთა რაოდენობა. თუმცა კრიტიკა იმ მიმართულებით არის გასაკეთებელი, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრ სამინისტროში შემცირებულია თანამშრომელთა რაოდენობა, მაგრამ შრომის ანაზღაურება გაზრდილია. ანუ აქ თავარია, რომ ჯამური შრომის ანაზღაურება არ იყოს გაზრდილი, თორემ 100 კაცს გადაუხდის მილიონს თუ 200 კაცს გადაუხდის 500.000, ეს არ შეიძლება პროგრესად ჩაითვალოს. თუ ეს თანხები ჯამური იმიტომ არ არის შემცირებული, რომ აპირებენ კომპენსირებას, მაშინ კი ბატონო თანახმაურა, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც გაუშვებენ რაღაც პერიოდი კომპენსაცია გასცენ, მაგრამ თუ ვისაც გაუშვებთ არაფერს არ მიცევთ და ვისაც დავტოვებთ ხელფასებს გაუზრდით, ეს ძალიან მოკლე პერიოდში ჩემი განსახედიდან ცალსახად მიუღებელია და ძალიან ასევე მინდა შევეხო შრომის ინსპექციას და ზოგადად შრომის კანონმდებლობის გამგაცრობას. ჩვენს ქვეყანაში უნდა გავაკეთოთ არჩევანი. რა მიმართულებით მივდივართ? გვინდა იმ საქართველოში დასაქმებულია 750,000 ადამიანი, ტრაგედია რომ აქედან 260,000 ადამიანი სახელმწიფო სექტორში მუშაობს ყოველი მესამე, მაგრამ იმ 760-ის ზევით სამუშაო ძალაში მარტო 1,250,000 ადამიანი ან უმუშევარია, ან თვით დასაქმებულია. ის დასაქმებული, როგორი დასაქმებულია, შეგიძლიათ ჩახვიდეთ და NDI-ის კვლევით მაგალითად ოჯახების ნახევარს 500 ლარია ნაკლები აქვს შემოსავალი. ხა იმათ ჩვენ თუ დასაქმებული შეგვიძლია და რაღაც მატკეთილდღეობაზე ვისაუბროთ, კი ბატონო ვისაუბროთ, მაგრამ მე ამჯერად და ჩვენ ამ ადამიანებს უნდა მივცეთ საშუალება დასაქმების თუ იმ 500,000 ადამიანს, რომელიც უკვე მუშაობს, იმათ შევქმნათ უკეთეს პირობები. თუ ჩვენ გავამკაცრებთ მოთხოვნებს, რომლითაც ის 500,000 ადამიანი შეიძლება უფრო მეტად დაცული ყავდეს, ჩვენ რეალურად ისედაც მცირე შანსს უკლავთ იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს შრომის ბაზარზე სამსახურს ეძებენ და
მე ბევრი ადამიანი მინახია, ვინც სამსახურს ვერ პოულობს და არც ერთი მათგანი არ რჩევის, რომ აი სამსახური რო დავიწყო, მე იქ რაღაც მაღალი რისკები მექნება. როცა ინვესტიციებზე ვლაპარაკობთ და ინვესტორების დამოკიდებულებას შრომის ინსპექცია, არ ამგონია ჯეოსელი ან ბანკი რესპუბლიკა საქართველოსთან, იმიტომ გასულიყო ბაზრიდან, რომ მის თანამშრომლებს პირობები არ ქონდა. სხვა მიმართულებით არის ქვეყანაში ეკონომიკური რეფორმები გასტარებელი, რომ უფრო მიმზიდველი იყოს აქ ინვესტირება, ადამიანების დასაქმება და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარ გამოწვევას რას ხედავთ ამ მომენტში, რა უნდა იყოს ისეთი, რომ მიმზიდველი იყოს და თქვათ რისკები არ იყოს ისეთი. ერთი რასაც მინდა ხაზი გავუსწრო არის, რომ ჩვენ ბოლოს ამკვე რამდენჯერ რო ამბობ, არ ვიცი, მაგრამ გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსში თავრობისზე რაც არის დამოკიდებული, თითქმის ყველაფერში ვართ გაუარესებული, იქნება ეს გამჭვირვალობა მათ გადაწყვეტილებებში, ფავორიტიზმი ქვია, სასამართლოს მიმართულები და ასე შემდეგ. ჩვენ თუ არ გვექნება სასამართლო და მუდმივად იმას ვისმენთ, უცხოელი ინვესტორი როგორ ჩივის იმაზე, რომ შეიძლება მის მიმართ მიკერძოებული ნეგატიური კუთხით გადაწყვეტილებები მიიღოს სასამართლოს, მაშინ არაფერი არ ეშველება ამას, რაც არ უნდა ან შრომის კანონმდებლობა გავამკაცროთ, ან მიწის გაყიდვა აუგზავნოთ, ან ასე შემდეგ. თავარი პირველი არის ალბათ მაინც სასამართლო, სადაც ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია და ზოგადად სამართლიანობის თუნდაც აი აბსოლუტურად ვეთანხმები ამ აყვანა გაშვებაში სამსახურში. არანაირი ობიექტური კრიტერიუმები ჩვენ არ ვიცით, როგორ აყავთ ან როგორ უშვებენ თანამშრომლებს საჯარო უწყებელია. სტატისტიკიდან გამომდინარე, მინდა გაგიზიაროთ, ესე იგი 1500 არის ადამიანი ბოლო მონაცემით, რომელიც უნდა გათავისუფლდეს და მინდა რომ ბატონმა ირაკლი პეტრიაშვილმა შემისწოროს თუ რაიმე შემეშლება უწყებების მიხედვით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ რა წინასწარი ინფორმაცია გვაქვს. 1200 მოდის აი ამ გაერთიანებულ სამინისტროზე, ეს არის კულტურისა და სპორტის სამინისტრო. კიდევ ერთი გაცხადებული რაოდენობა რაც იყო ვიცე-პრემიერისგან დიმიტრი კუმსიშვილისგან, რომელმაც ბრძანა რომ გაერთიანებული სამინისტროდან საუბარია ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობა და არა, უკაცრავად გარემოს დაცვის ნაწილი, დიახ, 80 კაცამდე იქნება მან შემცირებული, აი მე დანარჩენს უკვე არ ვფლობ. შეიძლება ირაკლის აქვს. ადგილობრივი ეს შედის 1500-ში? არა, შედის 1500-ში. ეს არის 344-ზე, დიახ, ჯამში რამდენია ბატონო? 3144. ეს არის ის დაახლოებით რაოდენობა, რომელსაც თქვენ ელით რო წელს გათავისუფლეთ. საბოლოო ჯამში უნდა იქნეს განთავისუფლებული, მაგრამ აქ გეთანხმებთ აბსოლუტურად 2017 წლის გეგმით ეწერა 116717 ადამიანი, რეალურად რამდენი იყო დასაქმებული ეს არ ვიცით და 2018-ში არის 113613, აი 3000 რაღაც ადამიანი, რომელიც ბატონო ირაკლი აღნიშნა. თუმცა თუ რეალურად შესაძლებელია იგივე ეკონომიკის სამინისტროში 500 კაცის ნაცვლად 400 ადამიანს იგივე საქმე გააკეთოს აბსოლუტურად და არ იყოს აუცილებლობა რომ ამდენ ადამიანს დამატებით თანხა უხატოთ. რაში აი რას მინდა იცით მე აქციოთ ყურადღება თქვენ ჩემმა ოპონენტმაც ის პოლიტიკური პასუხისმგებლობა დაუშვათ ეფექტურად იმუშავებს თუ არა ეკონომიკის სამინისტრო 400 ადამიანით თუ 399-ით ბუნებრივია არის ის პოლიტიკური პასუხისმგებლობა რაც იმ კონკრეტულ მინისტრს მთავრობას ეკისრება და ამაშიც თუ უფრო გამჭირვალე იქნებოდა პროცესები და დაგვანახებდნენ რომ აი დღევანდელი სახე დღევანდელი ეფექტურობა არის ეს და რეორგანიზაციის შემდეგ ვიღებთ ამას კი ბატონო თქო მე ამას ვამბობ არანაირი საწინააღმდეგო ამ კუთხით არ შეიძლება იყოს იმიტომ რომ სახელმწიფო სამსახური საჯარო სამსახური ეფექტურად ემსახურებოდეს ადამიანს მე ვსაუბრობ სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე როდესაც ვსაუბრობთ რომ შრომის კანონმდებლობა შრომის ინსპექცია ამ ადამიანების ესე ვთქვათ დასაქმების პროგრამებში მე არ გულისხმობ იმას რომ სახელმწიფო ასაქმებს განათლებას იძლევა და განათლების მიცემა კონკრეტული გადამზადების პროცესია დღეს რომ ეს ადამიანი მუშაობს ერთ საქმეზე და ხედავთ რომ ხვალ შენ შრომით ბაზარზე რეალურად არ გაქვს სპეციალობა რა სპეციალობითაც ეს ადამიანი არის დასაქმებული გარკვეულწილად ჩარევა ესე ვთქვათ ამბულატორიული თუ ქირურგიული როგორც გინდათ ესე დავარქვათ რომ ეს ადამიანი მოვამზადოთ შრომითი ბაზრისთვის და იმ გამოწვევებისთვის რაც დაუშვათ მაგალითისთვის გეტყვით საგზაო სექტორში დაახლოებით 4000 ადამიანი უნდა დასაქმდეს მაგრამ ახალ წლამდეც და ახალი წლის შემდეგაც სპორტის სამინისტროდან სავარაუდოდ განთავისუფლებულ ადამიანს წარმოდგენაც კი არა აქვს და ინფორმაციასაც კი არავინ არ აძლევს რომ მან შეიძლება დამატებით შეიძინოს რაღაც სპეციალობა და დღეს რომ დაკარგავს სპორტის სამინისტროში ადგილს დაუშვათ გადავიდეს იმ სექტორში სადაც რეალურად გამოწვევა აქვს მუშახელთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ ვამბობ განათლებული მუშახელის გარეშე ამ სოციალური და განსაკუთრებით შრომითი სტანდარტების დემპინგით საქართველოს არ გახლავთ მრავალრიცხოვანი ესე ვთქვათ ქვეყანა და
ვერ გაუწევს კონკურენციას დიდ ქვეყნებს, ვერც ინდოეთს, ვერც ჩინეთს, სადაც ერთ მუჭა ბრინჯზეა ხალხი მზად რომ დაუშვათ იმუშავოს. უკვე იქაც აღარ არის, მაგრამ ზოგადად ვამბობ, ხო? აქ ამითი ვერ ხდება. ერთადერთი რისი შანსი ჩვენ გვაქვს, ეს არის განათლება და კიდევ უფრო მეტი განათლება პროფესიების კუთხით, უმაღლესის კუთხით და ამითი მომხიბვლელი გავხადოთ ჯეოსელი თუ ჯეოსელის დაუშვათ მსგავსი ორგანიზაციები და უფრო მეცაც გეტყვით, როგორ შეიძლება ჩვენ ვიცოდეთ ხალხზე უკეთესად რა უნდა ხალხს. ხალხი თulis რომ ეს პრობლემაა. როგორ შეიძლება ჩვენ ვიცოდეთ იმაზე უკეთესად დაუშვათ რა არის ჩვენთვის კარგი, როდესაც Nike, Adidas, Puma, Reebok გეუბნება პირდაპირ წერილი არის ამ 4 უმსხვილესი კომპანიის და თქვენი ეთერით გაგვიშუქებია, რომ სანამ შრომის ინსპექცია და მინიმალური ხელფასის საკითხი არ იქნება ამ ქვეყანაში გადაწყვეტილი და დადგენილი, მე საშუალება არ მაქვს რომ ჩამოვიდე და ამ ქვეყანაში განვახორციელო დიდი ინვესტიციები, იმიტომ რომ ჩემს მიერ შექმნილი პროდუქციით, სადაც მე მაქვს გარკვეულწილად კორპორატიული ვალდებულება, სოციალური პასუხისმგებლობა და ესეთი ფირმები ვართ ჩვენო, ვერ გაუწევთ კონკურენციას, თქვენთან ველურ გარემოში და შუა საუკუნეობრივ პირობებში ბიზნესი რომ ესე ვთქვათ ფეტიშობსო. აი პირდაპირ ამ სიტყვებით. ხო, ფეტიშობს არ წერია, მაგრამ ხო, ბაირამობს სხვა. არა, ეს არის ნარჩენები, რაც ვეტეოდან ჩვენ გვაქვს თურქული, თურქეთს რაც აქვს, ესე ვთქვათ, სოფლიო საოჭრო, ესე ვთქვათ, ორგანიზაციაში კვოტა, ეს არის ნარჩენები, რაც აქ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ მოდის, რომ თურქულ მუშახელზე უფრო იაფი მუშახელია და უფრო ველური გარემოა ბიზნესისთვის, ანუ როგორც გინდა ისე მოიქეცი, ადამ ნაკლები სოციალური პასუხისმგებლობა და ამიტომ ეს ნარჩენები არის, რომელსაც უშუალოდ კონტრაქტის ამღები თურქები თუ ბერძნები დაუშვათ საქართველოში გადმოკაჩავენ. მხოლოდ ეს და არა ის რომ კომპანიას და კორპორაციას აქვს დაუშვათ ისეთი დიდი ამბიციები, როგორც დაუშვათ სხვა ქვეყნებში. გიორგი, თქვენი კომენტარი. ხო, ანუ მე ბოლო ნაწილს ცოტა ვერ ხვდები, მე ვერ ხვდები Nike ან Adidas თუ საქართველოს შეცდებს იაფად აწარმოოს პროდუქცია იაფად, ამითი ის არაკონკურენტული რატო ხდება? ხა დარწმუნებულია რომ Nike საქართველოში ქარხანას თუ გახსნის, არა იმიტომ რომ ქართველებს შეაცვლას. ერთ წუთში აგიხსნათ ქართულ პირობებში, აი დღეს რაც არის, მაგალითად არსებობს. ეხლავე აგიხსნით, აი მაგალითად რომ ესე ვთქვათ, ზოგადად არ ვისაუბროთ, მაგალითად არსებობს ორი კომპანია საქართველოში, ერთი არსებობს რუსთავის ფოლადი, მეორე არსებობს ჯეოსტილი. ისიც რუსთავში მდებარეობს. რუსთავის ფოლადს აქვს გარკვეული სოციალური პასუხისმგებლობები დასაქმებულ ადამიანებთან მიმართებაში, ჯეოსტილს აქვს ესე ვთქვათ, სპეცტანსაცმლიდან დაწყებული გარემოთი დამთავრებული ლილოს ბაზრობაზე ნაყიდი და უშუალოდ იმითი ამუშავებს ადამიანებს და არანაირი პასუხისმგებლობა არ აქვს. რუსთავის ფოლადის მიერ ნაწარმოები პროდუქცია რეალურად ვერ გაუწევს კონკურენციას ჯეოსტილის პროდუქციას, იმიტომ რომ იქ არაფერი არ არის გარდა პროდუქციის შექმნისა, დამატებით რა ხარჯებსაც უბრალოდ ეხლა მოვიწყე ეს ინფორმაცია და არა Nike-ს და Reebok-ს ვთქვათ, ეს ვთქვათ FLA-ის, ესე იგი ამერიკის სამართლიანი შრომის ასოციაცია, რომლის წევრებიც არიან სხვადასხვა კომპანიები. არა, კონკრეტული ხელმოწერები არა, სხვადასხვა კომპანიები კი არ არიან, ზუსტად ეს კომპანიები არიან და აი ამ გადაცემის ეთერში მე ეს წერილი და ასოციაცია მოუწოდებს და ეს არ ნიშნავს, რომ Nike ამას ამბობს, ან Adidas-ი ამას ამბობს. გარდა Nike-ისა და Adidas-ისა, პლუს ამას ამბობენ ექსპერტები, რომლებიც ევროპასთან დაახლოებას უწყობენ ხელს, მათ შორის ერთ-ერთი ყოფილი კომისარია, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს ეკონომიკური ზრდის კუთხით მინიმუმ 2-დან 4%-მდე კარგავს საბოლოო ჯამში აი ამ სფეროს დერეგულაციით, რაც ხდება შრომით სექტორში და მოულოდნელობის ეგრეთ წოდებული ეფექტით. იმიტომ რომ ბიზნესმენს, პატიოსან ბიზნესმენს გრძელვადიანი პროგნოზებით აუცილებლად შეაშინებს ეს უუფლებო გარემო და სულაც არ უნდა რომ ხვალის ელოდებოდეს გრძელვადიან გაფიცვებს და დესტაბილიზაციებს თავის კომპანიებში. ასოციაციამ რომელიც ვიწრო ალბათ დარგობრივი ასოციაცია თქვა რომ ხო არის შრომის დარგობრივი ასოციაცია არ მგონია შეესწავლოთ ახლა რეალურად მე გეთანხმებით რომ აბსოლუტურად საავადმყოფო მდგომარეობაშია და ადამიანის ჯანმრთელობა პირველ რიგში უზრუნველყოფილი უნდა იყოს, მაგრამ არ მგონია რომ შრომის ინსპექცია ამის ერთადერთი მექანიზმი იყოს და წინა გამოსვლელმაც ეს თქვა რომ სასამართლო შეიძლება გამოდგეს ამის სასამართლოსთან დაკავშირებით 3 წლიანი პროცესი უწევს
სამსახურ დაკარგულ ადამიანს სასამართლოებით რო იდაოს. კითხეთ თქვენს კოლეგებს, ჩვენი ჩართულობით აქ იმასაც ვამბობ, რომ სასამართლო ცუდად მუშაობს. ხო, ნუ მაშინ ხო და მაშინ რა გარანტია გვაქვს, რომ ინსპექცია კარგად იმუშაობს, ერთი მექანიზმი კარგად იმუშაობს და მეორე ინსპექციას რა უფლებამოსილება, თუ ინსპექცია იქნება ერთი უწყების ხელში და ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების ხელში, მეც ისეთივე კითხვის ნიშნები გამიჩნდება, როგორც თქვენს წინა სტუმარს უჩნდება. მაგრამ აქ თუ იქნება დამსაქმებლები ჩართული, აქ თუ იქნება ჩართული და უშუალოდ დასაქმებული ადამიანები მის ადმინისტრირებაში, ამ უწყების ადმინისტრირებაში, რომლებიც ერთმანეთთან ბუნებრივია, მუდმივად იქნებიან და უშუალოდ გარკვეულწილად, ვერ შეთანხმდებიან, ხო? მაშინ ეს იქნება ძალიან გამჭვირვალე ორგანო, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ პრევენციას მოახდენს იმისას, რომ ბიზნესს უთხრას, რომ კონკრეტულად იმ საკანონმდებლო სივრცეს, იმ ნორმებს, იმ სტანდარტებს არღვევ, რაც ამ ქვეყანაშია შექმნილი. არავინ არ ფიქრობს, რომ ჩამოახჩოს, დააჯარიმოს, ჯიბეში ხელი ჩაუყოს და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ბიზნესი არღვევს იმ საკანონმდებლო სივრცეს, რაც ქვეყანაშია შექმნილი, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ეს ხალხი დაიხოცა, რომ შევადაროთ ციფრებით ამერიკასა და საქართველოში და უშუალოდ რამდენი ადამიანი გარდაიცვალა შახტებში და მაღაროებში, 9 არის ამერიკაში და 34-ია საქართველოში. იმ ეკონომიკის პირობებში რაც ჩვენ გარემოს პრობლემა შეგვიძლია იგივე ვთქვათ, ანუ ჩვენ საუბრობთ დიდარ ქვეყანას ვადარებთ ღარიბ ქვეყანას, უბრალოდ გარემოთი რამდენი გარდაიცვალა, მაშინ იგივე ვთქვათ, ანუ ზოგადად სხვადასხვა რაღაცეებით რამდენი გარდაიცვალა. ანუ დიდარი და ღარიბი შორის როგორც ჩილეში და ჰაიტიში ხო თითქმის ერთდროულად იყო მიწისძვრა, ჩილეში უფრო ძლიერი მიწისძვრა იყო, მაგრამ უფრო ცოტა ადამიანი დაიღუპა, ვიდრე ჰაიტიში, სადაც შედარებით სუსტი მიწისძვრა იყო, უფრო მეტი, იმიტომ რომ ეკონომიკური მდგომარეობა ამ ქვეყნების განსხვავებული და ყველა ფენომენს აქვს განსხვავებული შედეგი ღარიბ ქვეყანაში და მდიდარ ქვეყანაში. სიცოცხლისთვის აუცილებელი სტანდარტები, რომლის ქვემოთაც არის ან ბიზნესის ბანკროტი, ან დასაქმებული ადამიანის უუფლებობა და იწყება ან მონობა და ან გაკოტრება ბიზნესის, აი ეს მინიმალური სტანდარტი უნდა შექმნას სახელმწიფომ, კონსტიტუციით გარანტირებული სიცოცხლის უფლების არ უნდა ემუქრებოდეს რისკი მოქალაქეს და იმის ზემოთ დიახ ბიზნესმა და დასაქმებულმა უნდა ილაპარაკოს თავისუფლად და ბუნებრივია სახელმწიფო არ უნდა ჩამყვეს კუბოს ფიცრამდე და უშუალოდ რა გავაკეთო და როგორ მოიქცე და რა ნაბიჯი გადავდგა ყოველდღიურად სამსახურში. ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ ეს მინიმალური გარანტიები არ არის შექმნილი აქ ამ სახელმწიფოში. მიცეთ 2 წუთი შეჯამებისთვის, როგორ შეიძლება მოვიქცეთ ისე, რომ ერთის მხრივ უზრუნველყოთ უსაფრთხო გარემო და მეორეს მხრივ არ დავაზიანოთ თქვენ რა შეიძლება. ანუ რამოდენიმე რაღაცას მოკლედ ძალიან მოკლედ ვეცდები შევეხო. პირველი Nike იქნება Adidas-ი საქართველოს პროდუქციის წარმოებას თუ გადაწყვეტს, იმიტომ არა რომ საქართველოში გაყიდოს პროდუქცია. ჩვენი კონკურენტი მე ანუ ამ შემთხვევაში ვამბობ უბრალოდ ჩემს საზრებას, რომ თუ საქართველოში გადაწყვეტს რომელიმე არა იმიტომ რომ შეჯიბროს ლილოს ბაზრობაზე გაყიდულ პროდუქციას, იმიტომ რომ ჯობს საქართველოში უფრო იაფად აწარმოოს პროდუქცია და შემდეგ იგივე თქვათ ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა გამოიყენოს და გაყიდოს თქვათ. ანუ მათი მოზიდვა არ არის ადგილობრივ კონკურენტებთან შეჯიბრი პროდუქციის წარმოებაში, იმიტომ რომ საქართველოში დღეს პროდუქციას ამ მიმართულებით, რომელიც რაღაც ექსპორტზე კონკურენციას ან ევროპა-კავშირის ბაზარზე კონკურენციას გაუწევს რომელიმე ამ ფირმას, რეალურად არ აქვს. ისიც რაც შეეხება იგივე თქვათ, ყველაზე მტკივნეული საკითხი რაც არის მუშების გაზრდილი სტატისტიკა. ჩვენ გვაქვს მაგალითი ამერიკიდან, სადაც გამკაცრდა მსგავსი ღონისძიებები და ამას რაიმე კარდინალური ცვლილება სიკვდილიანობის კუთხით არ გამოუწევია მშენებლობებს. რაც შეეხება იმას, რომ ანუ საბოლოო ჯამში ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლეს ქვეყანაში აქვს კონკრეტული ფასი. ვიცი რომ არაპოპულარული გადაწყვეტილება, მაგრამ ეს ასე თუ არ არის, მაშინ ტრასებზე უნდა დავდიოდეთ ჩვენ 20-ით და არ უნდა იყოს ლიმიტი 100, იმიტომ რომ 100-ით რომ მივდივართ, რისკი იმისა რომ გარდავიცვლებით გაცილებით მაღალია. საბოლოო ჯამში ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლეს ქვეყანაში აქვს ფასი. თუ თვლით რომ ეს შეუფასებელია, მაშინ საერთოდ სახლიდან არ უნდა აუგრძალოთ ადამიანებს გამოსვლა, ქუჩაში არავინ არ უნდა დადიოდეს, მანქანაში არავინ არ უნდა ჯდებოდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ნებისმიერი რეგულაცია, რომელსაც ჩვენ შემოვიღებთ, ის უნდა აუწონოთ დადებითი და უარყოფითი მხარეების მიხედვით და ჩემი გადმოსახედიდან ერთადერთი გამოსავალი იმისთვის რომ რისკიან პირობებში ადამიანები არ მუშაობდნენ არის მათ ჰქონდეთ ღირსეული ალტერნატივა. თუ ქვეყანაში იქნება ეკონომიკური განვითარება, მაშინ იმ ადამიანებს, რომელსაც ახლა სიცოცხლის რისკის ფასად უღირთ, რომ კონკრეტული დასაქმება მიიღონ, ამ ალტერნატივის ხარჯზე ამ ნაბიჯს აღარ გადადგამენ და არ იმუშაობენ იმ პირობებში, რომელ პირობებშიც დღეს მუშაობენ. ხოლო ის რომ თითქოს 2-4% შრომის ინსპექცია არარსებობა გვიმცირებს ეკონომიკურ ზრდას, ეს ჩემი გადმოსახედიდან არის სრულიად არაზუსტი
ინფორმაცია წარმოუდგენელია, რომ ქვეყანაში, რომელშიც 2%-ით ვიზრდებოდეთ, ვამბობდეთ, რომ შრომის ინსპექცია თუ გვექნება 4%-ით მეტი ეკონომიკური ზრდა გვექნება. ესეთი აკადემიურთან მიახლოებული ნაშრომიც კი წარმოუდგენელია, რომ საქართველოს მაგალითზე ვინმეს გაეკეთებინა. მოდი დავუხმეთ, იცი, დავგეგმოთ ეთერი, სადაც ქეთი კვარცხალაც იქნება, იმიტომ რომ სასამართლოს თემა მნიშვნელოვანია, როგორც ბატონი ირაკლისგან გავიგე, მასაც მოსაზრებები აქვს იგივე უპასუხო კიდეც ბოლო გამონათქვამებთან დაკავშირებით და გავაფართოვოთ წრე და თუ უზრუნველყოფ ამასთან ამ დღეებში მხოლოდ დაგვავალ. დიდი მადლობა. და ასევე მოვიძიოთ FLA-ის ეს წერილი, იმიტომ რომ საკმაოდ აგერ ირაკლი მოგახმარება. სერგეენკომ გაახმოვანა, მაგრამ ეს არის FLA-ის წერილი და არა Adidas-ის, New Balance-ის, Nike-ის და Puma-ის, მიუხედავად იმისა, რომ ისინი უბრალოდ უნდა მენდოთ, რომ ეს ესია და დანარჩენი თქვენს არქივში შეგიძლიათ ნახოთ, რომ არა, ამ კომპანიებს აქვს განცხადებული. ჩვენ არქივში არა ის განცხადება უნდა ვნახოთ, რომ არქივში ვის გავლით მოხდა საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების ინფორმაცია. აუცილებლად კიდევ იმ ექსპერტის დასვენებსაც, სადაც საუბარია იმაზე, რომ საქართველო კარგავს დაახლოებით 2-დან 4%-მდე, ესე ვთქვათ, იმ დროს ექსპერტია ხვალ მას უნდა გადავარქვათ სახელი, რომელიც ამბობს, რომ ეს ამბიცია მუდმივად გვაქვს, რომ ხალხზე უკეთესად ვიცით და უშუალოდ ნარკომანი კრიმინალია თუ არა კრიმინალი. პირიქით, ხალხმა უკეთ იცის, სად უნდა დასაქმება. ის ადამიანი, რომ მიდის და იმის გარეშე ჩამოკიდებული არ არის და მუშაობს, იმან უკეთ იცის, როგორ უნდა დასაქმება. იმან არ იცის, მე თვითონ ის და ის შევქმნით უწყებას, რომელმაც უკეთ იცის, რა პირობებში უნდა ადამიანს მუშაობა. მაგას გეთანხმებით, ანუ ამოცანა ის კი არა, რომ ნახშირის საბადოში ვიღაცა მუშაობდეს და უფრო დაცული იყოს. ნახშირის საბადოში აღარავინ აღარ უნდა, რაღა დროს ნახშირის საბადოებია. ამაზეა საუბარი. ნახშირის საბადო არ უნდა, ნახშირის შახტაში ქართველი და არც არავინ დღეს ვიცით რომ თელ სოფლიოში იკეტება ეს ინდუსტრია, დარჩა ინდოეთში, ჩინეთში, სადაც მართლა ძალიან იაფიანი მუშახელია და დიდ ნაწილს იქ მოიპოვებენ. საქმე იმაში რომ აქ მუშაობა აღარავის აღარ უნდა ჭირდებოდეს ნახშირის შახტაში. ბედნიერი პილულები რომ არ ჭირდებოდეს. კარგი, გავაგზავნებთ ამ თემას. სტატიას მადლობა ჩაფიჩაძეს, ასევე მადლობა ირაკლი პეტრიაშვილს, საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარეს, მადლობა გიორგი პაპავას, ილეონის ბიზნესის სკოლის ასოცირებულ პროფესორს. ცოტა ხანი დაგველოდეთ, საკმაოდ საინტერესო სიახლეებია ხალხ ბანკში და გავაგზავნებთ რამდენიმე წუთში საუბარს. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დალბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ, რომ მოგიყვეთ, ნაცარ ქექია გინდათ თუ კომბლე? თბილი ზღაპარი გინდა. წითელ ქუდა? ყველაზე თბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ბაზდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყაროს სახლებურად. ეს არის ჩვენი გარემო. წყლის რესურსი ამოუწურავია. დედამიწის 3/4 წყლით არის დაფარული. მაგრამ სოფლიოში 9-დან 1 ადამიანს ხელი არ მიუწვდება სასმელ წყალს. სასმელად ვარგისი წყალი დედამიწის მთელი წყლის მარაგის 1%-ზე ნაკლებია. მე, შენ
და ყველანი ყოველ დღეს მოქმედებს გარემოზე. ახსოვდეს, არასწორი მოხმარება წყალს ჩვენთვის და ჩვენი გარემოსთვის უარდის და მომავალში აუცილებლად მივიღეთ შესაბამის შედეგს. დაზოგადო წყალი გავფრთხილდი გარემოს. ჩვენ ვუფრთხილდებით. ჩვენ ვუფრთხილდებით. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ხალიქ ბანკი საქართველოს კლიენტთა სტიმულირების სამთვიანი აქციის გამარჯვებულები გამოავლინა. ღონისძიება 26 იანვარს ბანკის ერთ-ერთ ფილიალში შედგა. აქციის მიზანი ყველაზე მეტი საბარათე გადახდის მიმღები სავაჭრო ობიექტების გამოვლენა იყო. მოდი ვნახოთ სიუჟეტი, რომელზეც ლევან თაღიაშვილმა და გიორგი დვალმა იმუშავეს და შემდეგ უკვე ჩვენი სტუმრებიც. iPhone 7, iPad და Watch 2K. ხალიქ ბანკ საქართველოს ამ საჩუქრებით აქციაში ჩართული 3 კომპანია დააჯილდოვა, რომლებმაც 3 თვის განმავლობაში ყველაზე მეტი საბარათე გადახდა განახორციელეს. გამარჯვებულებს შორის არიან შპს Toyota ცენტრი თბილისი, შპს სოფლიდან და კომპანია NMT. კომპანია სოფლიდანჯის, რომელიც სოფლის პროდუქტების ონლაინ რეალიზაციას ბაზარზე უკვე რამდენიმე წელი ახორციელებს, საჩუქრად iPad-ი ერგო. კომპანიის დამფუძნებელი აცხადებს, რომ დაარსების დღიდან ხალიქ ბანკ საქართველოს აქტიური პარტნიორები არიან. ხალიქ ბანკი 3 წლის წინ პირველი იყო, ვინც ეს ტექნოლოგია შემოიტანა, სწორედ მაშინ უერთდებოდა სოფლიდანჯი ონლაინ გაყიდვებს. ამიტომაც დაუკავშირდით, დავიწყეთ თანამშრომლობა. ეს არის ძალიან მოხერხებული ტექნოლოგია. იქიდან გამომდინარე, რომ კლიენტს არ უწევს ხურდაზე ფიქრი, კლიენტს არ უწევს გაქეშების თემაზე ფიქრი. ხალიქ ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის თქმით, ტექნოლოგიური პროგრესი მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. რა თქმა უნდა, ჩვენი ბანკისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს მომხმარებელს და შესაბამისად დღეს სწორედ აღვნიშნეთ ის, რომ გამოვარჩიეთ ჩვენი ლოიალური პარტნიორები, ყველაზე აქტიური სავაჭრო პარტნიორები, რომლებმაც არაჩვეულებრივად გამოიყენეს ჩვენი ინოვაციური ტექნოლოგიები, რომლებიც დავნერგეთ ქართულ ბაზარზე. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, ხალიქ ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესის ახალისებას და კლიენტებისთვის სხვადასხვა ტექნოლოგიური სიახლეების შეთავაზებას მომავალშიც გააგრძელებს. ლევონის სიუჟეტიდან ერთ-ერთი ჩვენთან ერთად არის შპს სოფლიდან ხელმძღვანელი ნათიანი ნიკელაშვილი, მემოს მივესალმები, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ცხადია ჩვენთან ერთად არის ხალიქ ბანკის წარმომადგენელი, სეგი საბანკო ბარათების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ მაია ხელაძე. მაია, დილამშვიდობის. ცოტა ისე დავიწყებ უცნაურად. რატომ უნდა მოგვბაძოთ ბიზნესმა, რომელიც უნდა იყოს ჩართული ხალიქ ბანკის ამ სერვისში, რომელსაც ონლაინ ქვია? თქვენ დეტალურად რამდენიმე მნიშვნელოვანი თემა ახსენეთ, რომელიც მნიშვნელოვანია კომპანიის ყოველდღიური operational comfort-ისთვის. არის თუ არა სხვა კიდევ ბენეფიტები, რაც სიუჟეტს მიღმა დარჩა. სიუჟეტი როგორც წესი ყველაფერს ვერ იტევს. სოფლიდანჯი როგორც დაჯილდოებაზეც აღნიშნე პირველივე დღეებიდან ჩაერთო. მე ამ ჯილდოს გილოცავ. მადლობა.
ეს გამოწვეული იყო იმით, რომ აუცილებელი იყო ჩვენი მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა კომფორტული გადახდის სერვისები. სოფლიდან ჯი მომხმარებელს აძლევს საშუალებას იყიდოს როგორც პირდაპირ საიტიდან, ასევე ქეშითაც გადაიხადოს და ასევე მივეწით აი ამ ტექნოლოგიით საშუალება რომ ადგილზე ბარათითაც გადაიხადოს. აი ამ 3 წლის განმავლობაში რაც ვაკვირდებით, მუდმივად იზრდებოდა იმ მომხმარებელთა რიცხვი, რომელიც უპირატესობას ანიჭებდა აი ასე ბარათით გადახდას. ეს გამოწვეული იყო პირველ რიგში იმით, რომ მომხმარებელს განსაკუთრებით ახალ კლიენტს აქვს სურვილი, რომ ჯერ მიიღოს პროდუქტი, ნახოს ის და მერე გადაიხადოს. აი ამის კომფორტი, რომ კიდე ქეში არ დატოვოს სახლში აძლევს სწორედ აი ეს ემპოსის საშუალებას. ეს არის ძალიან მოხერხებული და პატარა, ასე ვთქვათ, მოწყობილობა, რომელიც ინტერნეტით უკავშირდება smartphones და ძალიან მარტივად კურიერისთვისაც ძალიან დიდი კომფორტია, იმიტომ რომ არ ატარებს რაღაც დიდ მოწყობილობას, ესეც კომფორტულია და მომხმარებელი იქვე ნახულობს პროდუქტს, ბარათი თან აქვს, შეუძლია დაუტოვოს ოჯახის წევრს ეს ბარათი და არ იზრუნოს რაღაც ქეშის დატოვებაზე. ხურდის პრობლემაც მოხსნილია, კი ბატონო. რაც დავაკვირდით, ანუ როგორც გითხარით, იზრდება ეს თანდათან იზრდებოდა ჩვენი მომხმარებლის დაინტერესება ამ ტექნოლოგიის მიმართ და დღეს უკვე ჩვენი ბრუნვის თითქმის ნახევარს შეადგენს სწორედ ემბოსით გადახდილი, კი ბატონო. თან მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს გინდა თუ არა, მაია იყოს სეგმენტი მცირე ან საშუალო ბიზნესის. არა იმიტომ, რომ დაჯილდოებულთაგან, თქვათ, ერთ-ერთი ვინც ნათი აქ არის, მეორე თუ არ ვშტები არის Toyota საქართველოს ტაქსი, რომელიც არის საკმაოდ დიდი კომპანიის ერთ-ერთი სერვისთაგანი და ნაწილი. ფაქტია, რომ მათაც არ ექნებოდათ ნაკლები სათქმელი, თუნდაც იგივე არგუმენტები, რაც ნათიამ მოიყვანა. ნებისმიერ ტიპის ბიზნესისთვის განსაკუთრებული კომფორტის მატარებელია. კი, რა თქმა უნდა, ემპოსი არის მობილური ტერმინალი, რომელიც ტექნოლოგიურად უფრო წინ წავიდა ვიდრე ჩვეულებრივი სავაჭრო ტერმინალი, რომელიც ჩვეულებრივ მაღაზიებში ბარათით გადახდის საშუალებას აძლევს. ემპოსი არის ისეთი მოწყობილობა, რომელიც ღირებულებით თუნდაც ტექნოლოგიური შესაძლებლობებით ჩამორჩება პოსტერმინალების ტექნოლოგიას იმ მხრივ, რომ ყველა შესაძლებლობას არ იძლევა. ანუ ფასი მისი იმდენად მისაღებია საშუალო და დაბალი კლასის ბიზნესისთვის, თუ ბანკებს უჭირთ ყველა მაღაზიაში განათავსონ პოსტერმინალი, თუნდაც ტაქსებში, რომ მიიღონ ტაქსის მძღოლებმა ბარათით გადახდეს. ემპოსის ფასი საშუალებას იძლევა იმისას, რომ ის ხელმისაწვდომი იყოს ბანკისთვის, რომ თქვა თავისი ხარჯით განათავსოს სავაჭრო ობიექტებში, ან თუნდაც სავაჭრო ობიექტებისთვის თვითონ შეიძინონ, თუ ესეთი სურვილი ექნება და განათავსონ ის ბარათებით მიღების შესაძლებლობისთვის. მაია, მისი დაინტერესების თქვენ როგორ ატოვებთ? სიუჟეტშიც იყო და ნათიამაც ახსენა, რომ 2015-ში ხალიქ ბანკმა პირველად საქართველოში შემოიტანა ეს ტექნოლოგია, თუმცა ეს ტექნოლოგია მხოლოდ ხალიქ ბანკის არ არის. ჩვენი დედა კომპანია, რომელიც ამით უკვე რამდენიმე წელია დაკავებულია და ამ სფეროს აქტიური მომხმარებელია, გაყიდვების თვალსაზრისით ჩვენ იქიდან წამოვიღეთ ეს ტექნოლოგია. იდეა იმისა, რომ მაშინ, როდესაც შევდიოდით სავაჭრო ობიექტების მომსახურების ბაზარზე, მაშინ, როდესაც უკვე კონკურენცია დიდია და დიდი მოთამაშეები უკვე დაკავებული ჰქონდათ ეს სეგმენტი, ჩვენ გადავწყვიტეთ ისეთ სეგმენტში შესვლა, სადაც აქტუალური იყო ბარათით გადახდები, მზარდი რაოდენობიდან გამომდინარე, დინამიურად და შემოვიტანეთ ის ტექნოლოგია, რომელიც ქართველებს ძალიან გვიყვარს საქართველოს ბაზარზე. ეს არის უკონტაქტოდ გადახდის მიღება, რომელიც აღმოჩნდა ის კონკურენტული უპირატესობა, რამაც გაამართლა. გამოგვარჩიათ ყველაზე. გამოგვარჩია, შეიძლება ითქვას, რომ 2015 წლიდან დღემდე ეს ტექნოლოგია არა მხოლოდ შენარჩუნებული, არამედ დინამიურად ვითარდება, მზარდია და მე მგონია, რომ აქტიური მონაწილე ბაზრის ამ სეგმენტზე მხოლოდ ხალიქ ბანკი რჩება. დედა კომპანიის თემა არ დაივიწყო, მაია მაგაზის დაგიბრუნდები. რა ხდება? თქვენ არა გაქვთ ხოლმე თქვენს კლიენტებთან ურთიერთობა, თქვენ უამრავ თქვენს კოლეგებთან გაქვთ ურთიერთობა, სხვა ბიზნესებთან, რომელიც პროფილურად შეიძლება განსხვავებული იყოს. რამდენად უზიარებთ ამ გამოცდილებას და თქვენს გარშემო რამდენად ინერგებოდა ანალოგიური სერვისები, ამ ბოლო დროს საკმაოდ აქტიურები გავხდით ქართველები ახალი ტექნოლოგიების მიმართ, მაგრამ ის რომელიც განსაკუთრებულ კომფორტს გიქმნის, თან ძალიან ბევრი მიმართულებით მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში კონკრეტულად რა სფეროს წარმოადგენს, რამდენად გახდა ეს სწრაფად ადაპტირებადი თქვენს გარშემო გულისხმობ უკვე საქმიანი სფეროს წარმომადგენლებს. როგორც სტარტაპის დამფუძნებელი, ერთ-ერთი სტარტაპის დამფუძნებელი, ძალიან მართლაც როგორც აღნიშნეთ, მჭიდრო ურთიერთობა მაქვს თვითონ სხვა სტარტაპის დამფუძნებლებს.
ბოლო წლებში ძალიან აქტუალური გახდა ცოტა ისეთი ინოვაციური სტარტაპები, რომელიც ონლაინ გაყიდვებს ეხება, რომელიც ეხება delivery service, განსაკუთრებით delivery service-ისთვის ვფიქრობ, რომ ეს ტექნოლოგია არის ძალიან მოსახერხებელი, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად სალარო აპარატიც კი არა გვაქვს ადგილზე ფიქსირებული, ანუ სალარო აპარატიც მოძრავი გვაქვს, ესე გვაქვს დაფიქსირებული. შესაბამისად, delivery როცა ხდება და ადგილზე გაყიდვა არ ხდება, აი ამ ემპოსის გარეშე ვერც წარმომიდგენია, როგორ შეიძლება რომელიმე ბიზნესი, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებდეს. ასევე მე ხშირად უზიარებ ჩემს აი ამ სტარტაპის წრეებიდან ჩემს ასე ვთქვათ კოლეგებს იმის შესახებ რომელ ბანკთან თანამშრომლობ და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ბექის თემა. ანუ ერთია რომ რომელიმე ბანკის სერვისი გქონდეს და მეორეა იმის უკან რა დგას და რანაირად საპორტი როგორ ხდება, რამდენად დახვეწილია ეს თემა. ამ კუთხითაც მე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან კომფორტულად ვართ ხალიქთან. ყველანაირი ეს არის ინფორმაციის გაცვლა, ეს არის ტრანზაქციები, ანალიტიკა, ყველანაირად ჩართულები არიან ყოველდღიურ რეჟიმში და შესაბამისად ძალიან კომფორტულია. მოდის ხოლმე რესპონდენტი, რომელიც იმიტომ კი არ მოდის რომ მოყვეს, რომ მე რა მაგარი სერვისია, რაღაც ყובה, გარშემო, აი, როგორი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. ოღონდ არ ვიცი ხა რამდენად დედა კომპანია, შეიძლება მამაც არის. მე ამაში დარწმუნებული არ ვარ. ხო, სავარაუდოდ ისეთი მშობელია, ყაზახეთის სახალხო ბანკი ამ შემთხვევაში უმსხვილესი კომერციული სტრუქტურა მაქვს რა Forbes-დან და ჩემი სხვა მედია აქტივებიდან გამომდინარე ამ ქვეყანასთან აქტიური შეხება. შემიძლია ვივარაუდო, რომ შარშანდელი ზედმეტი გააქტიურება ხალიკის წელსაც გაგრძელდება და თუ რაიმეს დავცინწლავ ეხა მაიას და ვეტყვის 2018 წლის გეგმებზე მხოლოდ მადლობელი დაგრჩებით. არც თუ წარუმატებელი წელი, რბილად რომ ვთქვა 2017 ხალიკ ბანკისთვის და გეგმები 2018-თან დაკავშირებით მაიათში შეიძლება. თქვენ სავარაუდოდ მთლიანად ხალიკის ჯგუფს გულისხმობთ, ნამდვილად წარმატებული წელი იყო, არა მხოლოდ ეს, ეს წელი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენი ბანკის გამსხვილების კუთხით. საქართველოში ჩვენი ბანკი 100%-ით დედახალიკის შვილობილი ბანკია. გვაქვს საქართველოშიც კარგი შედეგები, იმ ზომის შესაძლებლობები ცხადია აქ არ არის და არც სურვილი შესაბამისად ალბათ, მაგრამ ის რაც გვაქვს ვცდილობთ რომ გქონდეს ხარისხიანი. დაწყებული კლიენტებიდან ჩვენი პრიორიტეტი არის ჩვენი კლიენტი და ხარისხიანი სერვისი, რასაც ვცდილობთ ყოველდღიურ ცხოვრებაში დავნერგოთ. მომავალი ჩვენი სტრატეგიაც ზუსტად ამას უკავშირდება, რომ დავნერგოთ ხარისხიანი და ტექნოლოგიური სერვისები, იმიტომ რომ რაღაცა ახლის გაკეთება ნიშნავს იმას, რომ უფრო ახლოს მიხვიდე შენი კლიენტურის სურვილებთან და მოლოდინებთან. ამიტომ ჩვენ ვსწავლობთ იმ ბაზარს, რომელიც არის არა მხოლოდ იურიდიული პირების მოთხოვნების და საცალო გაყიდვების მოთხოვნილებების ბაზარი, არამედ ჩვენი მომხმარებლების, ფიზიკური პირების მოთხოვნილებების ბაზარი და მინდა შევთავაზოთ ამის შემდეგაც, თქვენ იცით ჩვენი ინოვაციური პროდუქტების შესახებ, რომ ჩვენ გვაქვს საგადახდო ინსტრუმენტების ფართო სპექტრი, საგადახდო საათი, რომელიც ასევე პირველად დავნერგეთ. თუ გავითვალისწინებთ იმ ტენდენციას, რომ საქართველოს მსოფლიოში ლიდერ პოზიციებს იკავებს უკონტაქტო გადახდების თვალსაზრისით, ალბათ ამ მიმართულებას გავაგრძელებთ და რაც შეეხება დისტანციურ სერვისებს, ფილიალების გახსნა არ არის ჩვენი ძირითადი მიმართულება, კი ჩვენ ვცდილობთ, რომ ზომიერად შევიდეთ ბაზარზე და ვთქვა წელიწადში ერთი ფილიალი შევმატოთ ჩვენს პორტფელს, მაგრამ ძირითადად დისტანციური სერვისები, რაც ცხადია ძალიან მსხვილ და სერიოზულ ტექნოლოგიურ პლატფორმებს. თანამედროვე ტექნოლოგიები მხოლოდ ძირითადად. ის რაც ჭირდებათ ჩვენ კლიენტებს. წარმატებები ხალიკ ბანკს. ჩემი საუკეთესო მოკითხვები ბატონო ანო ახტანგიშვილს და ნიკა გეგუჩაძეს. წარმატებები ყველას თქვენ აქედანაც უთვლი. ძალიან დიდი მადლობა კარგი რესპონდენტობისთვის ნათიანი ნიკელაშვილს. შპს სოფლიდან დაიმახსოვრეთ კიდევ ერთხელ და მადლობელი ვარ რომ გაგვანდო მაინც მიუხედავად ძაფრი კონკურენციისა დარჩენილ 16 ბანკს შორის არა 15-ს მე 16 აგერა. ხალიკ ბანკის საბანკო ბარათების დეპარტამენტის უფროსი მაია ხელაძე. წარმატებულ დღეს გისურვებ. დავასრულოთ ამით საქმე ინდილა, ეხლა შემოგვივარდება ბანცალაღიძე და მუსორს გაგვავლებს ისეთი საინტერესო ქალების ნარატივი გველის, გემოვნებიანი ქალბატონებით. 11 საათზე დაიწყება ზუსტად 8-5 წუთში ქალების ნარატივი, 3 საათზე ბეკაბაციკაძეს დაელოდეთ ძალიან საინტერესო ამბები საქმის კურსში ჩაგაყენებთ განსაკუთრებით 153 მილიონიანი გარიგება, რომელიც სავარაუდოდ პირველ კვარტალში სინქრენსა და ფინტურ შორის, ანუ ჯეოსელის თემაზე დაიდება. დროებით, ხვალამდე. უი, მუსრიკა.